მშვიდობის საქმეს არ ვეშვებით და საქმიან დილას ვიწყებთ ადრიანად დავაპირველზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. სადა რომელი ქალაქებია იუნიკორნებისათვის ყველაზე საინტერესო, პერსპექტიული და აქტუალური მომავლის ბიზნესებს და სტარტაპებს არ ვაკლებთ საქმიან ეთერში ყურადღებას. ანუკა ჯოხაძე მსოფლიო ამბებს გადახედავს და მასპინძლობს სტარტაპ გრაინდ თბილისის გამარჯვებულებს, ფაბერის დამფუძნებლებს გიორგი ჩუგოშვილს და ანანო დოლაბერიძეს. მომავალზე ორიენტირებული ბიზნესისათვის მიმდინარე ეკონომიკური სიახლეებით საინტერესო უნდა იყოს. ტრადიციული კვალიფიციური ანალიტიკა მოგვიმზადა გალტენ ტაგარტმა BMG-ის მაყურებლისათვის საქსტატის ახალ მეთოდოლოგიას, მის მნიშვნელობას და შედეგებს ევა ბოჭორიშვილთან ერთად გავშლით. როგორ ვიშოვოთ ნაგვით ფული და ვის მოუწევს დამატებითი ხარჯების გაწევა. მორიგი რეგულაცია ბიზნესისათვის, რომელიც ძალაში დეკემბრიდან უნდა შევიდეს, თუმცა კერძო სექტორთან კონსულტაციები ჯერ დასრულებული არ არის. 2019 წლის დეკემბრიდან კერძო სექტორს საკუთარ სპეციფიურ ნარჩენებზე თავადვე მოუწევს იზრუნოს, რა ეტაპზეა ნარჩენების მართვის კოდექსი და როგორ ხვდებიან ბენეფიციარები მას. სალომე მეცხვარეშვილთან ერთად გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე სოლომონ პავლეაშვილი ერთება საქმიანი დილის სტუდიაში. საქართველოს პარლამენტთან მიმდინარე პროტესტ და დაპაუზებულ საკანონმდებლო საქმიანობას გამოვეხმაურებით ყოველკვირეული რუბრიკით დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელთან ერთად ეკა ციმაკურიძე და ბექა ბაციკაძე გაგვაცნობენ იმ დეპუტატებს, რომელთა ამბოხად მონათულმა ქმედებამაც საკონსტიტუციო ცვლილებები ჩააგდო. ვინ არიან ისინი და როგორ გამოიყურება მათი სადეპუტატო აქტიურობის პორტფელი? საქმიან დილაში ვისაუბრებთ. რუსთაველი კვლავ აქციის ეპიცენტრია, იმედია ეს ტურისტებისთვისაც სანახაობა იქნება და მეტი სხვა არაფერი. პირველად შტაბ-ბიძგება კი მათ თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან ექნებათ, სადაც უკვე ამუშავდა ტავრ-ჯორჯიას და ბენ ექსკლუზივ შორის შეთანხმება, რომელიც გამართულ, კომფორტულ ტაქსომომსახურებას გულისხმობს. მარიამ ადამია, მაია სიდამოინც და თეა ზაქარაძე საქმიანი დილის ბოლო ბლოკში საჭირო და საქმიანი დეტალებით გვერდებიან. ხელისუფლებისთვის გუშინდელი დღე რუსთაველის გათავისუფლება და ამის საზეიმოდ გამოცხადება დაცლილი პარლამენტის ბიუროს ჰქონათა დარბაზში, სადაც ბევრი ღირსეული პარლამენტარი ახსოვთ საზეპირო კითხვებით და დაზეპირებული გამოსვლით გამეცადინებული პარტაქტივის გარეშე, პრინციპული მაჟორიტარების თანხლებით. ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებაზე ზრუნვის გარდა, რომელსაც ჯერჯერობით ვერცვერავინ ვერაფერს შველის, ექიმი ვაჟა რომ დაუბრუნდება ოჯახში სამსახურში და სამსახურს ეს ყველას მთელი საზოგადოების დამსახურება იქნება გარდა პარლამენტის ბიუროში შეკრებილთა. მოკლედ ამ სუბიექტთა და მათ პოლიტიკურ მენტორს, რომელიც პერიოდულად ალაღსემაღლიდან გვევლინება, გამორჩა ხანძარი, რომელიც 10 ჰექტრამდე ტყე შეიწირა მესტიაში, ცხუმარისა და ეცერში, 4 ჰექტარი ტყე სრულად არის განადგურებული ცხუმარში, ხოლო 6 ჰექტრამდე ტყე დაიწვა ეცერში. 45 მაშველი და მეხანძრე ცდილობდა ამ ხანძრის ლოკალიზებას, რომელთანაც გამკლავება ეს გამხმარ ფოთლებს არის საკიდებული და ცეცხლთან გამკლავდება რთულდება უმძიმესი გეოგრაფიული მდებარეობის და რელიეფის გამო. მე რამდენიმე კვირის წინ გულწრფელად ვისაუბრე და დღესაც იმ აზრზე ვარ, რომ ჰიმალაის ჭრელი ვეფხვების გადარჩენა შეწირავ ამაზონის ტყეებს თუ პლანეტის ფილტვებს, ეს ცხადია კონკრეტული შემწირველის თემაა. მაგრამ მაშინ როცა იბუგება საქართველოს ფილტვები და ამისთვის არ იცლებ ხელისუფლება რო ქვია და რადგან დაკავებული ხარ მარტივად და გასაგებად ხელისუფლებაში ყოფნის დროებით განხანგრძლივებით, ამას გამართლება არ აქვს. სამწუხაროდ არც ბორჯომში არც ეწერის თუ ცხუმარის ტყეების აღდგენა სწრაფად ვერ მოხდება, მაგრამ ზრუნვა გაცილებით მეტად შესაძლოა ჩვენ საკუთარ ფილტვებზე ყოფილიყო საქმით, ვიდრე სიტყვით ამაზონის ჯუნგლებზე, რომელიც ასევე თქვენი საქმეა და ღმერთმა ამაშიც ხელი მოგივართოთ. როგორ გამოიყურება ამ წუთებში რუსთაველის გამზირი, ახლა შეგვეძლება რომ ის ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, რა ვითარება მთავარ გამზირზე და როგორი არის იქ მდგომარეობა, რას აკეთებენ აქციის მონაწილეები და რა ვითარება შეიქმნა. თუმცა ამას გაჩვენებთ სულ რამდენიმე წუთში, სადაც აქციის მონაწილეები კვლავ რჩებიან, იქვე არის საპატრულო პოლიციის თანამშრომელთა ნაწილიც. საქართველოს პარლამენტის მუშაობა კი გუშინ 19 საათსა და 30 წუთზე განახლდა. არჩილ თალაკვაძის და კიდევ რამდენიმე ქართული ოცნების წევრი დეპუტატების რუსთაველის 5 ნომერში მისასვლელად აქციის მონაწილეების პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიიდან გაყვანა ზუსტად 16 საათსა და 57 წუთზე დაიწყო. მანამდე რუსთაველის გამზირის მიმდებარე ქუჩებზე მობილიზაცია
მობილიზებული სპეცნაზი უკვე ცალსახასურად იძლეოდა, რომ საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორია აქციის მონაწილეების მიერ მოწყობილი ბარიკადებისაგან გასუფთავდებოდა. ამის ცხადი ნიშანი იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს გამაფრთხილებელი განცხადებაც, როცა პროტესტის მონაწილეებს ტერიტორიის კარობისაგან დაცლა მოსთხოვეს. განცხადებიდან 45 წუთში რესპუბლიკის მოედნიდან სპეცნაზმელებით სავსე ავტობუსები და სპეციალური ტექნიკა დაიძრა. სპეცოპერაცია კონკრეტული გეგმით ჩატარდა. ჯერ პარლამენტის საშტო ბიუროს მიმდებარე ტერიტორია გაიწმინდა, შემდეგ ჩიტაძის და მისი პარალელური ქუჩა და რუსთაველის გამზირზე ჩამოსულ სპეცნაზს იქვე შეუერთდა ძალოვანი უწყების ის ქვედანაყოფი, რომელიც ოპერის და ბალეტის თეატრის მხრიდან მოემართებოდა. კადრები მრავალფეროვანი იყო, წყლის ჭავლით და გამაფრთხილებელი სირენებით გაფორმებული. პროცესში შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით დაკავებული იყო 18 მონაწილე, დღეს კი 13 რჩება საპატიმროში, რომლებიც მოვლენების ეპიცენტრიდან სამართალდამცველებმა გაიყვანეს და მათი პროცესები დღეს არის ჩანიშნული. ზუსტად 1 საათი და 1 წუთი დასჭირდა სამართალდამცველთა დანაყოფებს იმისთვის, რომ ყველა სავალი ნაწილი პარლამენტის შენობის 4-ვე მხარეს ავტომობილებისათვის გათავისუფლებულიყო. დაშლილიყო ყველა კარავი და ბარიკადი, რომელთაც პროტესტის მონაწილეები საკუთარი პოზიციის გამოხატვას ცდილობდნენ და ამ ფორმით აპროტესტებდნენ მმართველი გუნდის ლიდერის შეუსრულებელ დაპირებას. პოზიციები არ შეცვლილა. ოპოზიციური გაერთიანების მოთხოვნა უცვლელი დარჩა. პრინციპული პროპორციული არჩევნები, რომელთაც ხელისუფლება უნდა შეიცვალოს, მაგრამ გუშინ საღამოს 6 საათისათვის შეცვლილი იყო მათი მდებარეობა რუსთაველის გამზირზე. აქციის მონაწილეები 5 ნომერში ტროტუარზე განთავსდნენ. ამასობაში ელვის სისწრაფით მოასუფთავა ყველა ქუჩა თბილისის მერიის დასუფთავების შესაბამისმა სამსახურმა და საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა გაიმყარეს პოზიციები ტროტუარების გასწვრივ და მივიღეთ ასეთი სურათი. შეუსრულებელი დაპირება, უცვლელი მოთხოვნა, კარობისგან გათავისუფლებული პარლამენტის შენობის მიმდებარე ქუჩები, მორიცხილი ავტომობილების სავალი გზა და ბიუროს სხდომა პარლამენტში. ოღონდ ჟურნალისტების გარეშე. განსახილველი თემა მომავალი წლის ბიუჯეტიც იყო, როგორც ხელისუფლება ამბობს, მოქალაქეზე ორიენტირებული ბიუჯეტი. პარლამენტმა განაახლა მუშაობა და საქმიანობა, გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც საქართველოში 2024 წელს უნდა ჩატარდეს პროპორციული არჩევნები, რჩება არის ახლანდელ კონსტიტუციაში და ეს არის იმ საკონსტიტუციო რეფორმის შედეგი, რომელიც საქართველოს პარლამენტმა ჩაატარა. მე მინდა გითხრათ, რომ გუშინ საღამოს მე დავუკავშირდი საპარლამენტო ოპოზიციის ლიდერებს. პირადად მე მქონდა თითოეულ მათგანთან საუბარი და მათ ვთხოვე დაბრუნებულიყვნენ კანონის და კონსტიტუციის ფარგლებში. ასევე შევთავაზე მათ, რომ პარლამენტში გადაგვეტანა დისკუსია, დაგვებრუნებინა პოლიტიკური პროცესი. აი ასე, მოქალაქეზე ორიენტირებული ბიუჯეტის პროექტის გადარჩენის სახელით ხელისუფლებამ გუშინ ჯერ მშვიდობიანი მომიტინგეების პროტესტის ფორმა აღკვეთა და დიახ, აუცილებლად ისიც აღსანიშნია, რომ ოპერაცია, რომელიც სამართალდამცველებმა ჩაატარეს, საკმაოდ კარგად იყო ორგანიზებული და როგორც იტყვიან, სუფთად შესრულებული. ოღონდ ვერაფრით გავიზიარებთ პარლამენტში შესულ ქართული ოცნების ქებადიდებას, როცა ისინი სპეცოპერაციის დამგეგმავებს და შემსრულებლებს აკეთებდნენ. პოლიცია თავის საქმეს აკეთებდა, მაგრამ რატომ არაფერი ითქვა გადაწყვეტილების მიმღებებზე, ანუ მათზე, ვინც მათ შორის ბიუროს ოთახში იჯდა, რომელთაც სპეცნაზის დახმარება დასჭირდათ იმისთვის, რომ პარლამენტში შესულიყვნენ. ესაუბრათ მოქალაქეების კეთილდღეობაზე, როგორც თავად ამბობენ და ესაუბრათ მედიის გარეშე. ხალხის მიერ არჩეულები ხალხის სახელით გუშინ ჟურნალისტებთან კომუნიკაციასაც ერიდებოდნენ. მე მინდა მადლობა გადაგიხდეს გამოხატავდნენ გარკვეული გადაწყვეტილების გამო. რა თქმა უნდა, კონსტიტუცია. მე მინდა საზოგადოებას შევახსენო, ვინ არიან ეს ადამიანები. ეს არიან ის ადამიანები, ვინც თავის დროზე ბოქლომი დაადეს ადამიანის უფლებებს. ეს არიან ის ადამიანები, ვინც თავის დროზე ბოქლომი დაადეს მედიას, ბოქლომი დაადეს კერძო საკუთრებას, ბოქლომი დაადეს ინსტიტუტებს და ქვეყნის თავისუფლების იდეას. და ამ ყველაფერს ისინი თარგმნიდნენ და მონოპოლიზებული მედიის საშუალებით საზოგადოებას არწმუნებდნენ, რომ ეს იყო თავისუფლება და ეს იყო დემოკრატია. ისინი დღეს ცდილობენ იგივეს. დღეს ცდილობდნენ ისინი იგივეს, რომ ბოქლომი დაედოთ საქართველოს პარლამენტზე, ამიტომ მე მინდა მათ სამახსოვროდ გადავცე და დაუბრუნო სიმბოლურად ის გაჭრილი ჯაჭვი და ბოქლომი, რომელიც სიმბოლურად გამოხატავს მათ მიდგომას და მათ ღირებულებებს მოქალაქეების, სახელმწიფოს და ღირებულებების მიმართ.
ოპოზიცია არჩილ თალაკვაძისგან არც ამ საჩუქარს და არც დიალოგზე შეთავაზებას იღებს. საღამოს 8 საათისათვის ასეთი სურათი იყო. ოპოზიციისთვის შეთავაზებული დიალოგი და ჯერჯერობით მათგან უარი ამ დიალოგზე. გზავნილი ოპოზიციამ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ მედიის საშუალებით გააკეთა. საღამოს უკვე ქართული ოცნების წევრები პარლამენტში აბოხებულ დეპუტატებთან ერთად ოპოზიცია რუსთაველის გამზირდა და იქვე ისევ ოპოზიციის ნაწილი საელჩოების წარმომადგენლებსა და საერთაშორისო პარტნიორების წარმომადგენლებთან შეხვედრას მართავდნენ. დღის ბოლოს იტალიის ელჩი შეფასებაც მოვისმინეთ. ანტონიო ბარტოლი ამბობს, რომ პროპორციულ სისტემაზე გადასვლის შეფერხება იწვევს იმედგაცრუებასა და უნდობლობას, თუმცა ითქვა ისიც, რომ ამ შეხვედრაზე აღინიშნა, რომ ოპოზიციის ქმედებები უნდა დარჩეს კანონის ჩარჩოებში. როიტერი, ABC News, Associated Press, რადიო თავისუფლება, Deutsche Welle და ასე შემდეგ. საერთაშორისო მედია კვლავ საქართველოზე წერს, ოღონდ ამჯერად საქმიანი დილის მიუხედავად, ვერაფერს მოგიყვებით ახალ ინვესტიციებზე, ახალ პარტნიორებზე ან გასაოცარ რეფორმაზე. მთავარი თემა აქციებია. მოკლედ თავი გამოვიჩინეთ სამწუხაროდ ისევ ამ ფორმით. თბილისში მიმდინარე მოვლენები მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში ხვდება და საქართველოში მიმდინარე პროტესტ პარლამენტთან შეერთებული შტატები და ევროკავშირი მხარს უჭერენ. სტატია კი ამ სათაურით France 24-მა გამოაქვეყნა. გამოცემა წერს, რომ მიმდინარე აქციები ბოლო წლების მანძილზე ყველაზე მასშტაბური ანტისამთავრობო გამოსვლებია დედაქალაქში. პოლიციამ პროტესტანტთა წინააღმდეგ წყლის ჭავლი და ცრემლსადენი გაზი გამოიყენა. ეს როიტერის შეტყობინება არის მსოფლიოსათვის. გამოცემის ცნობით დაახლოებით 20,000 ადამიანი თბილისის ქუჩებში რიგარეშე საპარლამენტო არჩევნებს ითხოვს. საპროტესტო აქციებზე წერს ასევე ისეთი გავლენიანი გამოცემები, როგორიც არის Associated Press, New York Times და Washington Post. მათი ინფორმაციით კი პოლიციამ მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ ასევე ცრემლსადენსა და წყლის ჭალს იყენებს და წერენ, რომ ქვეყანაში კანონმდებლობის მიერ საარჩევნო კანონმდებლობის სრულების ჩაგდებას მოყვა პროტესტი. დღეს ახალ გამოხმაურებებს უნდა დავუვადოთ. იქამდე როიტერმა შეატყობინა ასევე მსოფლიოს, რომ საქართველოს დედაქალაქში ათობით 1000 ადამიანი პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის მოთხოვნით არის ქუჩაში გამოსული. ოპოზიციონერ პოლიტიკოს გიორგი ვაშაძეს ციტირებენ და ის ამბობს, რომ დადგა დრო დასრულდეს ირონიშვილის რეჟიმი საქართველოში. როიტერის ცნობით, ყოფილ საბჭოთა კავშირის 3,700,000-იან ქვეყანაში საპროტესტო აქციებს ყველა ძირითადი ოპოზიციური პარტია შეუერთდა. ABC News-ი კი იტყობინება, რომ პარტია ქართულმა ოცნებამ, რომელიც ფლობს უმრავლესობას საკანონმდებლო ორგანოში, საკონსტიტუციო ცვლილებების პირობა დადო, თუმცა ის არ შეასრულა. გამოცემის ცნობით, თბილისში პარლამენტის წინ შეკრებილი 10,000-ობით ადამიანი ვადამდელი არჩევნების ჩატარებას ითხოვს. თავის მხრივ საინფორმაციო სააგენტომ Associated Press-მა დაწერა, რომ ქართული ოცნების მიერ დაპირების არ შესრულებამ 1000-ობით ადამიანი გამოიყვანა ქუჩებში. რადიო თავისუფლების შეფასებით კი 17 ნოემბერს თბილისში ჩატარებულ მანიფესტაციაზე, სადაც მოქალაქეები საქართველოს ნატოს და ევროკავშირის დროშებს აფრიალებდნენ, ძალადობრივი შემთხვევა არ იყო დაფიქსირებული. ეს 17 ნოემბრის მონაცემებია. Deutsche Welle აღნიშნავს, რომ მართველი პარტიის მიერ ცვლილების ჩაგდება მოქალაქეები გააბრაზა და ქუჩაში გამოიყვანა. გავლენიანი გერმანული გამოცემის ინფორმაციითვე დედაქალაქში პარლამენტთან 20,000-ზე მეტი დემონსტრანტი იყო შეკრებილი. შეფასებები ჯერ კიდევ აქციის დაშლამდე ბიზნესისგანაც მოვისმინეთ და მაყურებელს ალბათ ყველაზე ზუსტ პასუხს, რომ გიყვებით, რატომ გიყვებით დილიდან გუშინდელ აქციაზე, ჩვენივე რესპონდენტის ციტატით გავცემთ. ასე თუ გაგრძელდა ვითარება დაძაბულ რეჟიმში, პირდაპირ გეტყვით ბიზნესზე საუბრის თავი აღარავის ექნება. ეს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალურმა მდივანმა ზვიად ჭუმბურიძემ თქვა. ის ამბობს, რომ ხელისუფლება ოპოზიციასთან უნდა დაჯდეს და შექმნილ ვითარებაში გამოსავალი მოძებნოს. მისივე თქმით, ასეთ ვითარებაში ქვეყანაში ინვესტირებას არც ერთი ბიზნესმენი მოინდომებს. რა არის ეს 30 წელიწადი უწყვეტი მიტინგის ციკლი. შეიძლება ესე იცხოვროს ქვეყანა. წარმოუდგენელია. ამიტომ პირველ რიგში აი ჩემი ორგანიზაციის და ჩემი პირადი მიმართვა არის ხელისუფლებისადმი, რომ როგორ შეიძლება რომ საერთო ენა საზოგადოებასთან და თუნდაც ოპოზიციასთან ვერ მონახო. დასხდნენ, ნება იბოძონ, ხალხის არჩეულმა ამ შემთხვევაში ხელისუფლებამ დასხდნენ ოპოზიციონერებთან ერთად. ეს არის საათების და დღეების ამ შემთხვევაში ძალიან მოკლე პერიოდში უნდა გადაწყვიტონ, რა შეიძლება გაკეთდეს, რომ არ დამძიმდეს ვითარება. წარმოუდგენელია ესეთ რეჟიმში ჩვენ ვისაუბრობთ ბიზნესის განვითარებაზე, ინვესტორების მოზიდვაზე. ამ 40 დეპუტატიდან უმრავლესობამ როგორი ცხოვრებითაც იცხოვრა, ისეთი გადაწყვეტილება მიიღო ეს ბიზნესმენ თემურ ჭყონიას შეფასება ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ ვითარებასა და საპროტესტო აქციებზე, რომელიც ქართული ოცნების 40 დეპუტატის მიერ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის კანონპროექტისათვის მხარის არ დაჭერას მოჰყვა და მათგან 36 პარლამენტარი უშუალოდ პროექტის ინიციატორი იყო, მაგრამ მათ პოზიცია შეცვალეს. BMG-სთან ინტერვიუში ბიზნესმენი მიმდინარე პროცესს არალოგიკურს უწოდებს. 40 კაცი
წყვეტს ქვეყანაში ყველაფერს, 40 კაცი იღუპავს ქვეყანას და ვინ არიან ისინი? ხარისხობრივად ყველაზე დაბალი დონის 40 პარლამენტარი თავისი შინაარსით, წარსულით, პოლიტიკური ისტორიით, პარტიების მონაცვლეობით 12-მა მოციქულმა ვერ შეცვალა მსოფლიო და 40-მა ადამიანმა შეცვალა საქართველოს პოლიტიკური რეალობა. ეს ხომ საშინელებაა? 40-მა ადამიანმა გამოიწვია ეს პროცესები ქვეყანაში, ამბობს ჭყონია. იზღუდება გამოხატვის თავისუფლება, მიმართავთ მშვიდობიან პროტესტს. ასეთი იყო განცხადება და საღამოს გავიგეთ, რომ ფრესკო 24 საათით მუშაობას წყვეტს. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პირველი ვიცე-პრეზიდენტი ლაშე პაპაშვილი კი ამბობს, რომ ხელისუფლება ვალდებულია პოლიტიკური ვითარების მკვეთრი პოლარიზება არ დაუშვას და ამისთვის შესაბამისი ნაბიჯები გადაიდგას. მისივე თქმით, არსებულ სიტუაციაში ერთ-ერთი გამოსავალი შესაძლოა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებიც იყოს. პაპაშვილი ამბობს, რომ ის იურიდიულ ასპექტზე ვერ ისაუბრებს, თუმცა კარგი იქნება თუ პროპორციულ სისტემაზე გადასვლის ინიციატივა მეორე მოსმენითაც დადგება. დიდ ბრიტანეთში 60 მილიონიან ერში არის ვადამდელი არჩევნები. საქართველოსაც ხომ ჰქონდა ვადამდელი არჩევნების ჩატარების პრაქტიკა. სიტუაციიდან გამოსავლისთვის ესეც შეიძლება იყოს გამოყენებული. მე ჯამებ და ვიტყვი, რომ მთავრობის უპირველესი ვალდებულებაა, რომ ამგვარი პოლარიზება არ მოხდეს, ამბობს ლაშა პაპაშვილი BMG-სთან საუბრისას. დიალოგის ნაცვლად კი ვიხილეთ გუშინ ის, რაც ვიხილეთ. კარგი, გადავიდეთ შემდგომ ნაწილზე. დღეიდან ლარი დოლართან მიმართებაში 2.97 იქნება და არის უკვე დადგენილი 36,000-ით. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად, დღევანდელი ვაჭრობის შედეგად დოლარის ღირებულებამ სწორედ შეადგინა კურსი, რომელიც დღეს მოქმედებს ევროსთან დაკავშირებით არის ლართან მიმართებაში 3.28 ლარი 1 ევრო. აქ დიდი ცვლილება არ არის არანაირად. ეს არის ყველაფერი გუშინ დადგენილი ვაჭრობის შედეგად და შესაბამისად ის რაც შევიდა უკვე ძალაში და დღეიდან ეს კურსები იმოქმედებს. აქ პრობლემატური ის არის, რომ არანაირი გამყარებისკენ წასვლა იმის ფონზე, რომ ავრორას გასროლის გარდა თითქმის ყველაფერი გამოიყენა საქართველოს ეროვნულმა ბანკმა და საქართველოს მთავრობამ ბოლო პერიოდში არ არის. ეს არის ფაქტიურად ახალი ნიშნული ლარის დოლართან და ლარის ევროსთან მიმართებაში. მეტიც ის კბილებით არის დაჭერილი, რომ მან ახალი ფსიქოლოგიური ზღვარი არ დაალაშოს. ამაზე ოდნავ მოგვიანებით გუშინ რამდენიმე ბიზნესმენმა გააკეთა BMG-სთან განცხადება რთულ პოლიტიკურ ვითარებასთან დაკავშირებით, რომელიც სრულად ისახება ქვეყანაში არსებულ ეკონომიკაზე. საკმარისზე მეტი გამოცდილება მაქვს, ვიცნობდე ქართველი ბიზნესმენების ზნეს, მოდმას, მორალს და ღირებულებებს. ეს არის ის, რაც გუშინ მოისმინეთ და შეგეძლოთ წაგეკითხათ რეალურად BMG-ზე. ფაქტია, რომ ისინი საუბრობენ და საუბრობენ საკმაოდ ემოციურადაც. სხვა თემა არის გაცილებით მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. თავად ეკონომიკის ერთ-ერთი ბარომეტრთაგანი, ეს არის ლარი, რომელიც როგორც გითხარით, ახალი ფსიქოლოგიური ზღვარის 1 დოლარი 3 ლართან მიმართებაში პორტირებს ბოლო პერიოდია. აქ ცხადია არ იქნება არაფერი გასაკვირი, რომ არა, როგორც გითხარით, საქართველოს მთავრობის და ეროვნული ბანკის თითქმის სრულად გამოყენებული მათი არსენალიდან ყველა რესურსი ლარის გაუფასურების შესაკავებლად. ფაქტია, რომ რეზერვების დახარჯვამ სავალუტო რეზერვების ლიმიტის შემცირებამ ეკონომიკისთვის 700 თუ 800 მილიონი დოლარის ბოძებით დამატების ათვისების მიმართულებით ჯერჯერობით ვერანაირი შედეგი ვერ დადო და მოსალოდნელი იყო, რომ ვერც დადებდა. ხელისუფლებას მოუწევს სრულად პასუხის გაცემა, როგორ მოახერხეს 2012 წლიდან დღემდე 1.66 ლარი დოლართან მიმართებაში კურსის პირობებში გადაებარებინათ პირსისხლიანი სააკაშვილის ხელისუფლება, როდესაც საპარლამენტო არჩევნებამდე 1 წლით ადრე თითქმის 2-ჯერ მეტად გაუფასურებული კურსით და უფრო მეტად რამდენჯერმე დაქვეითებული მოსახლეობის მსყიდველობითი უნარიანობით ხვდებით. ვინ აგებს პასუხს დედოლარიზაციის, ლარიზაციის, რეგულაციების კასკადზე და უპასუხისმგებლო რეფორმებზე იმ უგუნური ეკონომიკური პოლიტიკის თანხლებით, რამაც გაანახევრა საქართველოში ინვესტიციები და ეკონომიკური გუნდის მეტყველი ნაწილი საერთოდ უარს ამბობს არგუმენტირებული ახსნა მოუძებნოს უმძიმეს ეკონომიკურ კრიზისს და ამას ადგილობრივი ინვესტორების გააქტიურებით კონტრარგუმენტირებს. თუმცა აქაც როგორც ყოველთვის თვლა ეშლება.
ეშლება არანაირ მრავლობირჩი. ადგილობრივი ინვესტორები ნაკლებად არსებობენ. არსებობს მხოლოდ ერთი ინვესტორი, მე მას სრულად ვეთანხმები. ჩვენ ყველანი სოფელში ცხოვრობთ, ის კი ჩვენი სოფლის თავმჯდომარეა და მისი ინვესტიციების გარდა სამწუხაროდ ვერ ნახავთ შაურს მანეთად მოზიდულს სხვას. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა და ვიცე-სპიკერმა გიორგი ვოლსკიმ წინა დღეებში გამოთქვა ეჭვი ემან ბიუჯეტთან დაკავშირებით რაიმე ხომარი გეგმება ობსტრუქციულიო. არ ამგონია, არც ასეთი ჭეშმარიტად პრინციპულები არიან ქართული ოცნების დეპუტაცია და მაჟორიტართა კორპუსის უდიდესი ნაწილი. ამის შანსი ნაკლებად არის, თუმცა ბატონ ვიცე-სპიკერს იგივე ბატონ ვოლსკის ცხადია შეუძლია იყოს ეჭვების ამარა, რომ ემან რაიმე ხომ არ ხდება. ხდება ბატონ გიორგი და მე როგორ არ ხდება, რამდენიც გენებოთ, იმდენი ხდება. პირველი ამბავი არის იმ ისტორიიდან, რომ სახელის გატეხვას თავის გატეხვა გიჯობდესო. აი ასეა დღეს სამწუხაროდ ქართული ოცნების ამბავი, რომელიც ცდილობს გადაფაროს ორკესტრირებული საცირკო სანახაობა მაჟორიტარი დეპუტატების პრინციპულობით 2019 წლის გიორგობის თვეს. ეს უშანსო ამბავია, სრულიად უშანსო. მეორე ამბავი კიდევ ის არის, რომ ქართული ოცნება ძირითადად დატოვა პარლამენტართა იმ ნაწილმა, რომელთათვის საღი შეხედულებები განვითარებასთან დაკავშირებით დასავლურ ფასეულობებთან ერთად გაცილებით მნიშვნელოვანი და თამდევი იყო. ეხლა არც ეს ხალხი აღარ არის, რომელთაც საკმაოდ ხშირად ვაკრიტიკებდით და ვინ რჩება მაშინ? რჩება რიცხობრივი პოლიტიკური უმრავლესობა, რომელიც კიდევ შეივსება ანალოგიური პარლამენტარებით, რომლებიც ჯამში თითქმის გამორიცხულია, რომ რაიმე ღირებული და განვითარებაზე ორიენტირებული შექმნა. და ამის მიზეზი რამდენიმეა, უპირველეს ყოვლისა ეს არის დრო, ფიზიკურად ვერ მოასწრებენ არჩევნებამდე სერიოზული ნაბიჯების გადადგმას, მაგრამ მაინც მიუყვეთ თანამიმდევრობით. პირველი უნარები, უпростоრად აი ამ უნარების არ ქონა. მეორე განათლება, უпростоრად შესაბამისი განათლების არ ქონა. ღირებულებები, უпростоრად აი ამ ღირებულებების არ ქონა და ბოლოს არც დრო აქვთ, როგორც გითხარით, რაიმე სერიოზული რეფორმა ჩაატარონ და დადონ შედეგი. დანარჩენი უკვე ჩვენი მუშნის ოვინები იქნება და არც მაგაზე დავიხეთ უკან. პროპორციულ სისტემაზე უარის თქმა ყველა თავმოყარე პარლამენტარს ფასეულობებს თუ არა სიტყვის კაცობა შეახსენებდა, რომელიც საზოგადოებას დაპირებად რამდენიმე თვის წინ დაუდეს და შემდეგ ურცხვად წაიღეს უკან. დანარჩენზე საქმიანად და საქმიანად სულ რამდენიმე წუთში. ჩვენ ვცდილობთ, რომ საქმეს არ გამოვაკლოთ და ალბათ ეს საჭირო არის და თანაც აუცილებელი. გამზირი თავისუფალი აქციის პარალელურად დიალოგის შეთავაზება მმართველი გუნდისაგან ბიუროს ხდომის მიმდინარეობისას გუშინ გაისმა, რომელზეც ქართული ოცნების წევრები სპეცნაზის დახმარებით შევიდნენ და პასუხი ოპოზიციისაგან უარყოფითი დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან შეხვედრის დასრულების შემდეგ მიიღეს.
ბლოკირებული პარლამენტის პარალელურად ბრიუსხდომა ჩატარდა მართველი გუნდის სახელით. კახაკალაძემ კი ოპოზიცია დესტრუქციაში დაადანაშაულა და თქვა, რომ დემოკრატიული სახელმწიფო კანონის ფარგლებში სიტყვის და გამოხატვის თავისუფლებას უზრუნველყოფს. ეროვნულმა ვალუტამ ერთთვის მინიმუმი აჩვენა გუშინ 1 დოლარის ფასი 2 ლარი და 97 თეთრი, ევროს ღირებულება კი 3 ლარი და 29 თეთრი გახდა. პოლონეთის საელჩო თბილისში მყოფ საკუთარ მოქალაქეებს სიფრთხილისაკენ მოუწოდებს და ამასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კი გამოთქვა მზადყოფნა პარლამენტთან აქციის დაშლის დროს დაკავებულებს იურიდიული დახმარება გაუწიოს. თავისუფლება ვაჟა გაფრინდაშვილს თეთრხალათიანების აქციამ ვაჟა ექიმის ოკუპირებულ ტერიტორიაზე საპრობილეში ყოფნა კიდევ ერთხელ გააპროტესტა და გააერთიანა სრულიად ქვეყანა მთელი საქართველოს მასშტაბით თეთრი ხალათით სამედიცინო სფეროს და არა მხოლოდ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები ვაჟა გაფრინდაშვილის ვაჟა ექიმის გათავისუფლება სწორედ აი ესეთი ფორმით მოითხოვეს. თავისუფლება ვაჟა გაფრინდაშვილს. არა ოკუპაციას რუსეთი ოკუპანტია. იმედი გვაქვს ბატონი ვაჟა მალე დაუბრუნდება თავის ოჯახს, სამსახურს და თავის მეგობრებს. თემი 9 დღე რაც ხდება, ეს არის ეროვნული გმირის ბატონი ვაჟა გაფრინდაშვილის უკანონო დატყვევების შესახებ. ვაჟას სახით უწოდეთ ნამდვილი გმირი. ის გმირი, რომელზეც იდგა მთელი საქართველო საუკუნეების განმავლობაში. და აქ მოვედით იმისათვის, რომ ხარი დაუჭიროთ კიდევ ერთხელ შევაბურლიანოთ და მომავალი თაობებისთვის, აი ამ პატარა გოგო ბიჭებისათვის, პრობლემაც არც ისეთი ხანია, თეთრი ხალათი ჩაიწვეს ვაჟას მოქალაქეობრივი წამსი. ვაჟა გაფრინდაშვილი ამ დრომდე ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის საპრობილეში რჩება, მიუხედავად იმისა, რომ მთავრობამ თუ არ ვთქვი იყო საუბარი რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრზე, დაახლოებით 48 საათის წინ ბრძანა, რომ ვაჟა ექიმი მალე გათავისუფლდებოდა. დაზუსტებით, როდის მოხდება ეს ყველაფერი, ჯერ არავინ იცის. რუსულ საოკუპაციო ძალებს თბილისის ცენტრალური საავადმყოფოს ტრავმატოლოგ ორტოპედი ვაჟა გაფრინდაშვილი უკვე 9 დღეა, ოღონდ მარტო რუსულს არა, ეს საუბარია ოს სეპარატისტებზეც იმავდროულად. უკვე 9 დღეა მათ გატაცებული ყავთ ვაჟა გაფრინდაშვილი, ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ გაფრინდაშვილს 15 ნოემბერს ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. გაფრინდაშვილი ოკუპირებული ცხინვალის დე-ფაქტო სამართალდამცავების მიერ წარდგენილ ბრალს საზღვრით უკანონო გადალახვის შესახებ არ აღიარებს, ან რა აქვს ასაღიარებელი მას არც არაფერი და გასაკეთებელი კი გაცილებით მეტი აქვს საქართველოს ხელისუფლება საიმისოდ, რომ საერთაშორისო თანამეგობრობის და პარტნიორების ზეწოლით ვაჟა ექიმი ოჯახს რაც შეიძლება მალე დაუბრუნდეს. კომუნიკაციამ საერთაშორისო ორგანიზაციებთან გამოიღო შედეგი, წითელი ჯვრიდან მედიას აცნობეს, რომ ვაჟა გაფრინდაშვილის ოჯახი დაუკავშირდა მათ 14 ნოემბერს და მოქმედებდა რა საკუთარი საერთაშორისო ჰუმანიტარული სტანდარტების ფარგლებში ორგანიზაცია წითელი ჯვარი მათ მოითხოვეს ციხეში ვაჟა გაფრინდაშვილის მონახულება, შესაძლებლობა და ეს დაორგანიზება ამ ორგანიზაციის დელეგატებმა ეს ყველაფერი სწორედ გუშინ მოახერხეს. მოკლედ წითელი ჯვრის წარმომადგენლებმა ვაჟა გაფრინდაშვილი გუშინ ცხინვალის იზოლატორში მოინახულეს. ვიზიტის დროს ვაჟა გაფრინდაშვილს გადაეცა ოჯახის წერილი, რაზეც მან წერილობითვე უპასუხა. წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტმა ვიზიტის შესახებ ცხადია აცნობა და გადასცა წერილი ვაჟა გაფრინდაშვილის ოჯახს. მიმდინარე პროცესებს მიუბრუნდებით, ეხლა და ესეთი ისტორია მინდა მოგიყვეთ და გაგიზიაროთ კიდევ ერთი ოკუპირებული რეგიონიდან ამბებს ოკუპირებულ აფხაზეთში ერთ კვირაზე მეტია უშედეგოდ ცდილობენ მაღალმთიანი სოფლის ფსუს ტყიდან დაწყებული ხანძრის ჩაქრობას. დე-ფაქტო ხელისუფლებამ ცეცხლის კერები პირველად 10 ნოემბერს აღმოაჩინა და რუსეთს ავიაციით დახმარება სთხოვა
რუსეთის საგანგებო სიტუაციების სამინისტროს ვეთფრენი Mi-8 აფხაზეთში მხოლოდ 16 ნოემბერს გაგზავნეს და როგორც სააგენტო ტასის იუწყება 17 ნოემბერს დონის როსტოვიდან აფხაზეთში ჩავიდა ეს თვითმფრინავი ამფიბია B200. რუსული და აფხაზური საინფორმაციო სააგენტოების ცნობით ამჟამად ცეცხლი მოდებულია 11,000 ჰექტარზე, მათ შორის მსხუგუმისტის ნაკრძალში. მთიდან წამოსული კვამლით პერიოდულად დგება და იფარება მათ შორის სოხუმი, გაგრაც და ტყვარჩელიც. ამის თაობაზე და აფხაზეთის მთებში და აფხაზეთის სხვა ლოკაციებზე გაჩენილ ხანძრებზე ინფორმაციას რადიო თავისუფლება ავრცელებს. ხანძრები პრობლემურია და მე მგონი მნიშვნელოვანი თემა არის, რასაც გამოხმაურება ჭირდება მათ შორის ხელისუფლების მხრიდან, კონტროლირება ტერიტორიაზე იქნება ეს თუ ოკუპირებულ აფხაზეთში. დავიდრე ბიზნეს სიახლეებში გადავალთ. სამედიცინო თემას გავაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერში. შესაძლოა ჩვენო მაყურებელმა შენიშნა კიდეც, რომ წელს გასული წლებისგან განსხვავებით ამ სტუდიაში არც აცრა ჩაგვიტარებია, არც თუ თაგვიცრი, არა და ოჯახში მატება გვაქვს და ამის მიუხედავად არც განსაკუთრებით გვიაქტიური ამ მიმართულებით თუნდაც მოწოდების დონეზე. ეს სულაც არ ნიშნავს, რომ წელს სეზონური აცრები აღარ გჭირდება და გაცეების პრევენცია ყველა მხრივ უკვე ჩატარებული გვაქვს. წელს ამ მიმართულებით როგორც ჩანს ამ დრომდე გადაუწყვეტელი პრობლემები რჩება. ქვეყანაში გრიპის სეზონი დაიწყო, თუმცა კომერციულ სექტორში ვაქცინა ჯერ შემოტანილი არ არის. შესაბამისი ჯგუფებისთვის ვაქცინის შემოტანა დაგვიანდა სახელმწიფოს მხრიდანაც, რომელმაც ნაცვლად ოქტომბრის დასაწყისისა 100,000 დოზა გრიპის საწინააღმდეგო 4 კომპონენტიანი ვაქცინისა რეგიონში 29 ოქტომბრის შემდგომ გადაანაწილა. რა გახდა შეფერხების მიზეზი და რამდენად არის მოსაოდნელი მიმდინარე სეზონზე გრიპის ეპიდემიური საშიშროება? ამის გარკვევას თათია ჩაფიჩაძე ცდილობდა. ქვეყანაში გრიპის სეზონი დაწყებულია, მისი საწინააღმდეგო ვაქცინა კი მსურველების ნაწილისთვის ამ დრომდე დეფიციტურია. მიუხედავად იმისა, რომ კომერციულ სექტორში ვაქცინის შემოტანის თარიღად სექტემბრის ბოლო ოქტომბრის დასაწყისი იყო დასახელებული, სამედიცინო დაწესებულებებში მათთვის 4 კომპონენტიანი ვაქცინა 26 ნოემბრამდე არ იქნება. ექიმები აცხადებენ, რომ გრიპის საწინააღმდეგო აცრების გაკეთება ოქტომბრის თვიდანაა რეკომენდირებული. შესაბამისად, პროცესი უკვე გვიანდება, მით უმეტეს იმ ფონზე, როცა აცრის გაკეთებიდან მის მოქმედებამდე პერიოდი 2 კვირაა. მიუხედავად ამისა სამედიცინო დაწესებულებებში აცხადებენ, რომ გაზაფხულამდე პერიოდში ვაქცინის გაკეთება გრიპის ვირუსებთან საბრძოლველად უმნიშვნელოვანესი კომპონენტია. ეხლა რა თქმა უნდა ვაქცინა გვიანდება და შესაძლოა კიდეც დაიწყოს დაავადება გრიპით, მაგრამ მაშინ როცა გრიპით დაავადებულების რაოდენობა გაზრდილი იქნება, თუნდაც იმ დროს ვაქცინაციის ჩატარება არის მიზანშეწონილი. ვაქცინა რა თქმა უნდა მაშინვე იწყებს მოქმედებას, აცრისთანავე უბრალოდ სრული იმუნიტეტის ჩამოყალიბება დაახლოებით 2 კვირაში ხდება. ამიტომ სრული იმუნიტეტის ჩამოყალიბების შემდეგ მიმღებლობაც ნაკლებია და გართულებების რისკიც, მაგრამ სწორედ მას უსმევ ხას, რომ თუნდაც აცრილი იყოს და მეორე დღეს დაემართოს, ესეც კი დაიცავს. სასურველი პერიოდი, რა თქმა უნდა, უკვე აღნიშნული, რომ არის ოქტომბრის დასაწყისი, იმიტომ რომ ვაქცინის შემუშავება და წარმოება შესაბამისი ვირუსების შესწავლით, მოსალოდნელი ვირუსების შტამების მიხედვით ხდება, ამიტომ ძველი ვაქცინების განადგურება ხდება ზაფხულში და სადღაც სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრისთვის უკვე შემოდის ახალი შტამების შემცველი გრიპი. ამიტომ სასურველია შემოსვლისთანავე დავიწყოთ. კომერციული სექტორის მსგავსად დათქმულზე გვიან 29 ოქტომბერს მოახერხა სახელმწიფომ 100,000 დოზა გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინის შემოტანა, რომელიც ამ დროისთვის რეგიონებში უკვე განაწილებულია. შესაბამისი გეგმის მიხედვით პირველ რიგში მაღალი რისკის მქონე ადამიანები იცრებიან, რომელთა შორის არიან ბავშვთა სახლებში მყოფი ბავშვები, მოხუცთა თავშესაფარში მყოფი მოხუცები, დიაბეტიანი ბავშვები, ორსული ქალები, დიალიზზე მყოფი პირები, C ჰეპატიტისა და HIV ინფექციის მქონე პირები. ასევე რისკ ჯგუფებში შედიან სამედიცინო მუშაკები. სამედიცინო დაწესებულებებში აცხადებენ, რომ ამ დროისთვის გრიპის ერთეული შემთხვევები უკვე დაფიქსირდა. უახლოეს მომავალში კი მისი ზრდა მოსალოდნელია. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია ირწმუნება, რომ ვაქცინის შემოტანა არ დაგვიანებულა და ამ მიზეზით რაიმე ტიპის ეპიდემია ქვეყანაში მოსალოდნელი არ არის. ოქტომბრიდან იანვრის და თებერვლის ჩათვლითაც ვაქცინაცია ყოველთვის შეიძლება შესრულდეს, ანუ არასდროს არ არის ეს გვიან.
თავისი პასუხი შეიძლება ყოველ ამ ეტაპზე განხორციელდეს. ამჟამად აქტიურად ხორციელდება ვაქცინაცია მაღალი რისკის ჯგუფებისთვის იმ ვაქცინით, რომელიც შემოიტანა სახელმწიფომ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი უზრუნველყოფს ამ ვაქცინების განაწილებას მაღალი რისკის ჯგუფებში, ასევე ველოდებით კომერციული გზით ვაქცინების დამატებას. სტრატეგიული მარაგებიც გვაქვს იმისთვის, რომ თუ მოიმატებს შემთხვევების რაოდენობა, მერე კიდე ახალი ტალღა დავიწყოთ ვაქცინაციის, ამდენად არც ერთ შემთხვევაში არ არის რაღაცა მომენტის გაშვებაზე საუბარი, ან იმაზე, რომ აი დავაგვიანეთ და ეხლა თუ ჩატარდა ვაქცინაცია, ვეღარ დაგვიცავს გრიპისგან. კომერციულ სექტორში ვაქცინის შემომტან კომპანია GPC-ში კი აცხადებენ, რომ დაგვიანების მიზეზი ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მხრიდან 2019-2020 წლის გრიპის ვირუსის საპროგნოზო შტამების დადგენის ვადების დაგვიანება გახდა, რის გამოც წარმოების პროცესმა და მიწოდების ვადებმა გადაიწია. ხოლო იმის გათვალისწინებით, რომ წარმოებელი კომპანიები ჯერ სახელმწიფო დაკვეთებს ახორციელებენ და შემდგომ გადადიან კომერციულ შეკვეთებზე, დაგვიანება მათი მტკიცებით ყველა ქვეყნის კომერციულ შეკვეთებში იყო. GPA-ის ოფიციალურ კომენტარში წერია, რომ 10,000 ვაქცინის შემოსვლას კომპანია 25-26 ნოემბერს ელოდება, თუმცა რა იქნება მისი ღირებულება, ეს ევროს კურსზე იქნება დამოკიდებული. ძალიან ცუდია, რომ ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზებით საჭირო ვაქცინამ საქართველოს ბაზარზე დაგვიანებით შემოაღწია. ერთი კი, როცა სულ გაუთავებლად ვსაუბრობთ საყოველთაო დაზღვევის ხარჯზე, ჯანდაცვის სამინისტრო სულ და გაუთავებლად გვახსენებს, რომ თავადაც პრიორიტეტულ საკითხად ნუსხაში აქვს პრევენციული ჯანდაცვა, არის მნიშვნელოვანი ეს პრობლემაც როგორ მოვაგვაროთ და ვიდრე 4 კომპონენტიანი ვაქცინა იქნება ყველასთვის ხელმისაწვდომი და ყველა აიცრება, მაინც 3 კომპონენტიანით მაინც უნდა ავიცრეთ და ჯანმრთელობა შევინარჩუნოთ. ახლა კი მოდით მიმდინარე სიახლეებს გადავხოთ საქართველოსა და მსოფლიოში. საქართველოს პორტებს ტვირთბრუნვა გაეზარდა 9 თვის მონაცემებით საზღვაო ნავსადგურებმა 12,600,000 ტონა ტვირთი გადაამუშავეს, 1,400,000-ით მეტი, ვიდრე გასული წლის იმავე პერიოდში. 2019 წლის იანვარ-ოქტომბერში ქვეყანაში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტი 2,1%-ით არის შემცირებული, ყველაზე მსხვილ მომწოდებლად კი კვლავ რუსეთი რჩება. 2 მილიონი ევროს ინვესტიცია აგრონეტი საქართველოში კაკლის გადამამუშავებელ საწარმოს ააშენებს. აჭარაში ნარინჯისფერი რთველისთვის სამზადისი გრძელდება. საკოორდინაციო შტაბი ჯერ კიდევ ოქტომბერში შეიქმნა და წინასწარი პროგნოზით დაახლოებით 55,000 ტონამდე მოსავალს ველოდებით. რა რეალობაა 19 ნოემბრის მდგომარეობით? პირდაპირ ეთერში გავაახლებთ ინფორმაცია. საქმიანი დილის ეთერს აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრი ტიტე აროშიძე უერთდება. მოგესალმებით ბატონო ტიტე, მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან ხაზზე. პირველ რიგში მინდა კითხოთ დღევანდელი დღის მდგომარეობით, 19 ნოემბრის მდგომარეობით, როდისთვის დაიწყება ოფიციალურად ნარინჯისფერი რთველი? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ნარინჯისფერი რთველი უკვე ძალაში შევიდა, თუმცა აქტიურ ფაზაში არ გადასულა. ეს გამოიწვია უშუალოდ კარგმა და თბილმა ამინდებმა ალბათ მთელ საქართველოში. გამომდინარე იქედან, რომ ნარინჯისფერ რთველს აუცილებლად ესაჭიროება ცოტათი ცივი ამინდები, ანუ ხინვის ამინდები, რომ შემდგომ მოხდეს მისი გამოიწლება და მოკრეფა, ესე ვთქვათ, ბოლომდე აქტიური ფაზა ჯერ ჩამოყალიბებული არ არის. ამიტომ ჩვენ ველოდებით დაახლოებით ნოემბრის ბოლოდან უკვე დაიწყება ნარინჯისფერი რთველი და უკვე შემდგომში უკვე მოხდება, რა თქმა უნდა, მისი ექსპორტირება სხვადასხვა მხარეს. თუმცა ნაწილობრივ უკვე შეიძლება ითქვას, რომ დაწყებულია მანდარინის რთველი და ნაწილი უკვე როგორც ადგილზე, ასევე საექსპორტოდ რეალიზებულია. ჩვენ ველოდებით წელს სადღაც 55,000. ანუ პროგნოზები არ გადახედილა რეალურად, რაც იყო ოქტომბრის დასაწყისში. არა, პროგნოზს ჩვენ ვაკეთებთ, ესე ვთქვათ, წინასწარ და ეს პროგნოზი არ იცვლება, რა თქმა უნდა, შემდგომ ზუსტდება უბრალოდ პროგნოზი, როდესაც სრულდება ნარინჯისფერი რთველი, დასრულებისთანავე გვაქვს უკვე სწორი პროგნოზი და მინდა გითხრათ, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში პროგნოზი იმდენად ზუსტია, რომ დაახლოებით 10-15% არის ხოლმე სწორდება. როგორი ხარისხის მოსავალს ველოდებით წელს? ამაზე ჩვენ გქონდა პრინციპში საუბარი, რომ შედარებით უკეთესი მდგომარეობა იგივე ფაროსანასთან მიმართებით, მაგრამ აი ამ მონაცემებით, როცა უკვე შეიძლება ითქვას, რომ უახლოვდებით რთველის პიკურ ნაწილს. დღეს რამდენად არის, თქვათ, მოსავლის ხარისხთან დაკავშირებით შეფასებები დამაკმაყოფილებელი? შეიძლება ითქვას, რომ ისე თბილმა ამინდებმა გამოიწვია ის, რომ მოსავალი
რა თქმა უნდა კარგია მანდარინის ნაყოფის შეესაბამება იმ სტანდარტებს რომელზე მოთხოვნაც საერთაშორისო ბაზრებზე არსებობს და ამიტომ ვფიქრობ რომ წერტი იქნება საკმაოდ მაღალი ხარისხის მოსავალი რაც ჯერჯერობით ჩანს და რასაც ველოდებით ესე ვთქვათ თუმცა რა თქმა უნდა არის გარკვეული ლოკაციები სადაც სხვადასხვა დაავადებებმა მანდარინის ნაყოფის სარეალიზაციო სახე ესე ვთქვათ შელახა მაგრამ საერთო ჯამში შეიძლება ითქვას რომ ძალიან მაღალია ხარისხი წლევანდელი ციტრუსის, ამიტომ მოთხოვნა საკმაოდ მაღალი იქნება, გამომდინარე იქიდან რომ ნაკლებია შაშამბელთან შედარებით მოსავალი, შედარებით ნაკლებია შაშამბელთან შედარებით მოსავალი, ვფიქრობ რომ მაღალი მოთხოვნა განაპირობებს იმას, რომ ჩვენ აჭარაში ციტრუსი დეფიციტურ პროდუქტად იქცევა. რაც ფასზეც მოახდენს სავარაუდოდ გავლენას. ფასზე რა თქმა უნდა მოახდენს გავლენას, მე მინდა გითხრათ სტატისტიკა შარშან აღნიშნული პერიოდისათვის ციტრუსი 1 კილოგრამი ანუ მანდარინზე არის სამწუხაროდ საუბარი ხილდა 40 თეთრიდან იწყებოდა წელს 60 თეთრიდან იწყება ციტრუსის ფასი ან მანდარინის ფასი და ვფიქრობ რომ ეს ტენდენცია გაგრძელდება და საკმაოდ მაღალი იქნება ხარისხიან პროდუქტზე მოთხოვნაც და ხარისხიან პროდუქტზე ფასი საკმაოდ მაღალი იქნება. სანამ სარეალიზაციო ბაზრების თემაზე გადავალ, თქვენი პირადი მოსაზრებით, აჭარის მთავრობის პოზიცია მაინტერესებს. 20 თეთრიანი სხვაობა მხოლოდ და მხოლოდ ბატონ ტიტე გამოიწვია მოთხოვნის ზრდამ თუ ამაში შედის ის ინფლაციური მომენტები, რაც ბოლო პერიოდში არის განხორციელებული საქართველოში ლარის კურსთან მიმართებაში. იცით რა არის, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ფასზე, ანუ მე მინდა გითხრათ, რომ შარშამბელთან შედარებით, რადგან ჩვენ ინფლაციას გავითვალისწინებთ, არის რა თქმა უნდა გარკვეული ცვლილებები, მაგრამ ეს რადგან საერთაშორისო ბაზრებზე გასატანი ფასი გახავთ, ანუ შესაძლებელი ფასი გახავთ, აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ინფლაციურ მომენტებს უფრო ნაკლები ყურადღება უნდა მივაქციოთ, ამ შემთხვევაში უფრო მოთხოვნა არის განზრდილი და შესაბამისად საომხარებლო ბაზრები, რომელზეც გადის ჩვენი ციტრუსი, მოთხოვნიდან გამომდინარე განზრდილი არის ფასი. ამიტომ თუკი ჩვენ ინფლაციასაც ჩვენ გადავხედეთ, რა თქმა უნდა და ეს არის იმდენ მნიშვნელოვანი, მაშინ უნდა განზრდილი იყოს დაახლოებით 5-6 თეთრით და არა 20 თეთრით. ამიტომ მე ვფიქრობ, ეს არის უკვე საომხარებლო ბაზრის მოთხოვნა, ასევე მოთხოვნა მიწოდებიდან გამომდინარე, მოთხოვნა მიწოდების ესე ვთქვათ დინამიკიდან გამომდინარე გახვალთ ფასი განზრდილი. სად არის ეს სარეალიზაციო ბაზრები? თქვენ ცალკეული შეხვედრები გქონდათ მათ შორის ბელორუსეთშიც ამ თემასთან დაკავშირებით ბელორუსელ შემწყიდველებთან არის თუ არა გააქტიურებული ადგილობრივი მეურნეობები საიმისოთ რომ დამოუკიდებლად დაიწყონ ამ შემთხვევაში ურთიერთობა ექსპორტიორებთან თუ ისევ შეყურებენ მთავრობას რომელიც მათ მოუგვარებს ამ თემას. მოდესა ჩვენი ესე ვთქვათ როლი ამ შემთხვევაში გახავთ ის რომ ის ბაზრები რომელი ბაზრების ტრადიციულია პირველ რიგში გააქტიურდეს ჩვენ მოვაგვაროთ ის პრობლემები რომელი პრობლემები საზღვარზე არსებობს რომელი პრობლემები ლოგისტიკასთან დაკავშირებით არსებობს თუმცა იგივე როდესაც ჩვენ საუბრობთ სხვადასხვა ახალ ბაზრებთან დაკავშირებით, თუნდაც იგივე ბელორუსულ ბაზრებთან დაკავშირებით, ეს ახალი ბაზარი არ გახლავთ, თუმცა ლოგისტიკის მხრივ ოდნავ გართულებულია პრობლემა ჩვენ, ესე ვთქვათ, ქონდა მოლაპარაკება ჩვენ ბელორუსიას და საქართველოს შორის არსებობს ეკონომიკური კავშირები და მასში მონაწილეობს საქართველოს ხელისუფლება და ბელორუსიის ხელისუფლება და მე ვფიქრობ, რომ წლევანდელი მოლაპარაკება, რომელიც დავმართეთ როგორც საქართველოს გარემოსდაცვა და სოფლის სამინისტროს და ჩვენი მონაწილეობით ვფიქრობ, რომ იქნება წარმატებული, გამომდინარე იქიდან, რომ შეხვედრა ჰქონდა ჩვენ როგორც ბელორუსის ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ასევე რაიონული მაგილიოვის ოლქის წარმომადგენლებთან, ვფიქრობ, რომ წარმატებული იქნება და ჩვენ მოვახერხებთ იმას, რომ გავგზავნოთ. ტულით, თქვათ, გადაწყვეტა შეგიძლიათ გითხრათ, რას შეიძლება უკავშირდებოდეს ამ შეხვედრებიდან შედეგი, ანუ რაში გამოიხატება ეს, თქვათ, დადებითი კომუნიკაცია, რასაც თქვენ აღნიშნავთ ახლა?
დადებითი კომუნიკაცია გამოიხატება თუნდაც იმაში, რომ ჩვენ გვქონდა ცენტრალური ხელისუფლების უმაღლესი სახელმწიფო წარმომადგენლობით ორგანოებთან შეხვედრა და პირებთან შეხვედრა, ასევე გვქონდა ბიზნეს რეებთან შეხვედრა და ჩვენ ჩამოყალიბდით, რომ თუ კი ჩვენ მივაწოდებთ ხარისხიან პროდუქციას, ამ შემთხვევაში ბელარუსის ბაზარი მიიღებს და მოახდენს ჩვენი პროდუქციის რეალიზაციას. მე მინდა გითხრათ, რომ შარშან და შარშანძი ძალიან მცირე იყო ბელარუსიაში ჩვენი პროდუქტის წარმოდგენილი, დაახლოებით შარშან 173 ტონა იყო, ეს გახავთ ესე ვთქვათ 2-3 მაღაზიის რამოდენიმე დღის მარაგი და ესევე იყო შარშანძი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ საკმაოდ გაავზრდით წელს ბელარუსის ბაზარზე შეღწევადობის მაჩვენებელს და უკვე მივიღებთ ესე ვთქვათ საკმაოდ მნიშვნელოვან ტოპ 3 ქვეყანა, სადაც მანდარის ექსპორტი განხორციელდება ყველაზე დიდი მოცულობით, წინასწარი პროგნოზი რა შეგიძლიათ გითხრათ, რომელი ქვეყნები იქნება, იცვლება თუ არა რამე ამ სამეულში? საერთოდ სოფლიოში ციტრუსის ბაზარი ეს არის ესე ვთქვათ სტანდარტული მაჩვენებლის ბაზარი და ესე ვთქვათ არ იცვლება ბაზრების წილი და ბაზრების ადგილმდებარეობა. შესაბამისად ჩვენს ძირითადი მაჩვენებლები სავარაუდოდ გვექნება ყოფილი პოსტსაბჭოთა ქვეყნების მიმართულებით, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მოვახდინეთ შარშან ევროპაში, ბალტიისპირეთში მცირეოდენობით გატანა, ასევე აღმოსავლეთ ევროპის ნაწილში ეს პოლონეთი გახდათ ძალიან მცირეოდენობით წელს ვფიქრობთ, რომ გაავზრდით მაჩვენებელს როგორც აღმოსავლეთ ევროპის მიმართულებით, ასევე დასავლეთ ევროპის მიმართულებით და ეს ესე ვთქვათ იქნება სიახლე ბატონო რეზუმირებისთვის, ესე იგი როგორც გავიგე ინფლაციასთან დაკავშირებით გავიგე თქვენი დამოკიდებულება, მოთხოვნის ზრდასთან დაკავშირებითაც მიღებულია მოსავალი როგორც ვზანეთ იქნება მაღალი ხარისხის დაახლოებით 55000 ტონის ფარგლებში, თუმცა შესაძლოა ეს იყოს ნაკლები ვიდრე იყო შარშან. რეალური ციტრუსის რთველი იწყება გიორგობისთვის ბოლოს. ნაადრევი მანდარინი რაც იყო, ის შედარებით უკვე დაწყებულია მისათვისება და ერთ-ერთი სიახლე რაც იქნება, რომ შეეცდებით შედარებით აქტიურად აითვისოთ ბელორუსეთის ბაზარი. რაიმე ხო არ გამოგჩა? ფიქრის ყველაფერი კარგად ჩამოვაყალიბეთ, ერთადერთი მინდა ვთქვა, რომ მოსახლეობაც და ხელისუფლებაც ორივე ერთად ჩავერთვებით, რა თქმა უნდა, ნარიჯის ვერცხელში და წელსაც ძალიან კარგად ჩავატარებთ ნარიჯის ვერცხელში. წარმატებებს გისურვებთ თქვენს და აჭარის მოსახლეობასაც და ასევე გურულებსაც, რომლებიც დაკავებულნი არიან ამ მომენტში. თველის პროცესში და მის მიწურულს აუცილებლად მოვიკითხავთ მათ შორის შედეგებსაც და რა თქმა უნდა სამეწარმეო მანდარინის ჩაბარების ტემპებსაც, რომელიც აჭარაში და მიმდებარე რეგიონებში სწორედ ციტრუსის თქვათ მიმართულებით არის. მადლობა აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრს ტიტი აროშიძეს, რომელიც პირდაპირ ეთერში საუბრობდა. ღვინის ხარისხის კონტროლი კი ახალ ეტაპზეა გადასასვლელი. ეს თბილვინოს დამფუძნებელმა ზურაბ მარგველაშვილმა თქვა BMG-სთან საუბრისას. ის აღნიშნავს, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყანაში ღვინის ექსპორტი იზრდება, არსებული კონტროლის მექანიზმები ვეღარ უმკლავდება ბაზარს. შესაბამისად, მისი თქმით, რეგულაციები უნდა გამკაცრდეს და ის შეეხოს როგორც ფოთლის, ისე ჩამოსასხმელ ღვინოს. ხარისხის კონტროლი, ასე ვთქვათ, დღეს უკვე ახალ ეტაპზე არის გადასასვლელი, იმიტომ რომ ბოლო 3 წლის განმავლობაში გაორმაგდა ქართული ღვინის ექსპორტი, რაც ცალსახად დადებითი არის, მაგრამ ამავდროულად არსებობს ის რისკები და ცდუნებები, რომ პრაქტიკულად თითოეული ბოთლი უნდა იყოს გარანტირებულად შემოწმებული. რისკები გაზრდილია და სანამ ეს გაზრდილი რისკები ჩვენ ასე ვთქვათ მტკივნეულად დაგვარტყავს, გვინდა რომ აქამდე არ მივიდეს ასე ვთქვათ საკითხი. ჰონკონგში ქართული ღვინის ფესტივალი გაიმართა, რომელსაც ღვინის ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორი მარკეტინგული კომპანია მართავდა. ღვინის მაგისტრი დებრა მეიბურგი გაუძღვა ამ ღონისძიებას და მასზე სტუმრებთან ერთად წარმოდგენილი იყვნენ ასევე ღვინის მოყვარულები და დეგუსტატორები. კომპანია ბადაგი პლუსმა კი წნორში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი ხილის გადამამუშავებელი საწარმო აშენა. საწარმო ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში ამოქმედა და მის ასაშენებლად 877,000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 438,000 ლარი ბენეფიციერმა შეღავათიანი აგროკრედიტით მიიღო, 350,000 ლარი კი სახელმწიფო გრანტია. 2020 წელს სახელმწიფო საწარმოს სურსათის უნებლობის საერთაშორისო სტანდარტის ISO 22000-ის დანერგვაში დაეხმარება ამ კომპანიასაც და ბადაგი პლუსში
სექტორში წელიწადში საშუალოდ დაახლოებით 11,000 ტონა ჩირი და ტყლაპი იწარმოება, საწარმოში კი 10 ადგილობრივია დასაქმებული. საუდის არაბეთის სახელმწიფო ნავთობ კომპანია საუდი არამკომ აქციების პირველადი განთავსებისათვის ინვესტორთა განაცხადების მიღება დაიწყო და განთავსების ფასის დიაპაზონი დაახლოებით 30-32 რეალი, ანუ $8.5. ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით თავად კომპანიამ გამოაქვეყნა საკუთარ ვებგვერდზე. საუდის არაბეთის ბირჟა კომპანიის აქციების 1.5%-ს გაიტანს გასაყიდად, საბოლოო ფასი კი 5 დეკემბერს გახდება ცნობილი. თუ განთავსების საბოლოო ფასი დიაპაზონის ზედა ზღვარზე დაბალი იქნება, საცალო ინვესტორებს სხვაობა დაუბრუნდებათ, როგორც სააგენტო როიტერი აღნიშნავს, კომპანიის ღირებულება $1.7 ტრილიარდს უტოლდება ამ დროისთვის. ჩინეთისა და შტატების წარმომადგენლებმა კი სავაჭრო შეთანხმების პირველი ნაწილის საკვანძო საკითხებზე იმსჯელეს. ამასთან დაკავშირებით ჩინეთის ვაჭრობის სამინისტრომ გაავრცელა მედიისათვის ინფორმაცია და აღნიშნეს, რომ მხარეებმა კონსტრუქციულ გარემოში სავაჭრო შეთანხმების პირველ ნაწილზე გამართეს მოლაპარაკება და მომავალში ამ მოლაპარაკების გაგრძელებაზეც შეთანხმდნენ. 2019 წელი ავიაკომპანიებისათვის საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა GIVT-ის მონაცემებით. ევროპაში ფრენების რაოდენობა მიმდინარე წლის 3 კვარტალში გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 100,000-ით არის გაზრდილი. შემცირდა შეფერხებული ფრენების რაოდენობაც. საავიაციო სექტორის წარმომადგენლები გარკვეული წვლილის შეტანაზე საუბრობენ 2018 წლის შემდეგ ფასების შემცირებასთან დაკავშირებითაც საავიაციო საწვავზე და ავიაკომპანიები აღნიშნავენ, რომ გაუმკლავდნენ პილოტების დეფიციტს და შედარებით ნაკლები იყო ასევე პერსონალის გაფიცვებიც. Yahoo Japanis მფლობელი კორპორაცია Z Holdings-ი და სამხრეთ კორეული Nevercorp-ი, რომელიც Messenger Line-ის აქციების საკონტროლო პაკეტს ფლობენ, გაერთიანებაზე შეთანხმდნენ. ინფორმაცია Associated Press-მა გაავრცელა. მოლაპარაკებები მათივე წყაროს ინფორმაციით გაერთიანების შესახებ ჯერ კიდევ ივნისში დაიწყო. კომპანიების განცხადებით გაერთიანების პროცედურა დეკემბერში დასრულდება და შეიქმნება უმსხვილესი ონლაინ კომპანია, რომელიც საცალო ვაჭრობის, რეკლამის და მობილური სერვისების სფეროში იმუშავებს. გახსოვთ ალბათ საქმიანი დილის ეთერში გასული იტალიური სახლების შესახებ ისტორია, რომლის შეძენაც უცხოელებს 1 ევროთ შეუძლია, თუ კი არ გინახავთ, მოკლედ გეტყვით, რომ იტალიაში, კონკრეტულად კი სიცილიის კუნძულზე რამდენიმე სოფელი ადამიანებისგან ცარიელდება და ადგილობრივი ხელისუფლება იღებს გადაწყვეტილებას 1 ევროიანი სახლების გაყიდვით დააინტერესონ ადამიანები და ტერიტორიას ახალი სიცოცხლე შესძინონ. როგორც ჩანს, ამ შეთავაზებით ბევრი ადამიანია დაინტერესებული, მათ შორის გვწერენ ჩვენს Facebook გვერდზე, რა პროცედურების გავლა უწევთ მათ და როგორ არის ამ სახლების შეძენა შესაძლებელი. ამიტომაც მოვიძიეთ კონკრეტული ადამიანები, რომლის მაგალითზეც მოგიყვებით, რა ხდება 1 ევროიანი იტალიური სახლის შეძენის შემდეგ. მარიამ ადამიანი მუშაობდა ჩვეულად ამ თემაზე. ახალი სახლი, ახალი ურთიერთობები და ახალი შესაძლებლობები მზიან იტალიაში 1 ევროდ ბევრისთვის, როგორც ჩანს, ცხოვრების ნულიდან დაწყების მიზეზი გახდა. ეს ფაქტი განაპირობა იმანაც, რომ განსაკუთრებით ბოლო 1 წლის განმავლობაში უცხოურ მედიაში გახშირდა იმ სტატიების რაოდენობა, რომლებიც 1 ევროიანი ან სულაც უფასო იტალიური სახლების შესახებ გვიყვებიან. შემდეგ ინფორმაცია მთელი მსოფლიოს მასშტაბით ზიარდება და მილიონობით ადამიანის ინტერესის ობიექტი ხდება. ამიტომაც ჩნდება უამრავი კითხვა, რამდენად რეალურია ეს ინფორმაცია, იყიდა თუ არა ვინმემ, რა ხდება ყიდვის შემდეგ, პრობლემა არის თუ არა ენის ბარიერი და ღირს თუ არა ამის გარისკვა. ამ ყველაფრის გასაკოვად და კითხვებზე პასუხების მისაღებად CNN Travel-მა იპოვა ადამიანები, რომლებმაც რეალურად შეიძინეს 1 ევროიანი სახლები იტალიაში, მათ შორის კი არის ფრანგი წყვილი, რომელმაც იყიდა, გაარემონტა და გააცოცხლა მიტოვებული შენობა. დღევანდელი მდგომარეობით 50 კვადრატული მეტრის ოროთახიანი სახლის რესტავრაცია დასრულებულია, რისთვისაც ფინანსური ხარჯი თავად გასწიეს. თუმცა სამუშაოების უმრავლესობა თავისი ხელით აქვთ გაკეთებული. მინიმალიზმისა და გემოვნების სინთეზით კი მიტოვებული შენობა ხელახლა გაცოცხლდა და სასიამოვნო შესახედიც გახდა, თავისი პანორამული 15 კვადრატულ მეტრიანი ტერასით. თუმცა მთავარი არის ის ფაქტი, რომ წყვილი აქ საცხოვრებლად არ გადმოდის. ეს მათთვის მშობლების სახლი აგარაკი იქნება, სადაც ზაფხულის ან საშობაო არდედეგების დროს ბავშვებთან ერთად დაისვენებენ. წყვილმა იტალიაში ინვესტირება სწორედ დაბალი ფასის გამო გადაწყვიტა, რადგან საფრანგეთში აგარაკის ტიპის უძრავი ქონების შეძენა იმდენად ძვირი ღირს, ალბათ ამას ვერასდროს შეძლებდნენ. იტალიაში კი მარტივად იაფად და ხარისხიანად მეორე სახლის მფლობელები გახდნენ.
ხოლო სტუმართმოყვარე ადგილობრივები ძველი ვიწრო ქუჩების სიმშვიდე და ულამაზესი პანორამული ხედები იყო ის მთავარი გადამწყვეტი ფაქტორები, რის გამოც გარისკეს. კიდევ ერთი დადებითი ფაქტორი კი არის ის, რომ ტერიტორია ახლოს მდებარეობს სიცილიის ტურისტულად აქტიურ ადგილებთან და არ არის იზოლირებული. ანუ აქ განთავსებულია მაღაზიები, სუპერმარკეტები, სკოლები, ბაღები და ზოგადად ყველაფერი, რაც ყოველდღიური ცხოვრებისთვის საჭიროა და აუცილებელი. რაც შეეხება სახლის გადაფორმებას, როგორც ამბობენ, უძრავ სააგენტოში დასაქმებული გუნდი მაქსიმალურად არის ჩართული პროცესებში და ეხმარებიან კლიენტებს, რომ დროულად და გართულებების გარეშე მოხდეს დოკუმენტაციის გადაფორმება, ხოლო თავად სახლები დანგრეული არ არის, როგორიც წარმოდგენაც აქვთ ხოლმე მედიიდან, პირიქით საცხოვრებლად სრულად უსაფრთხოა და მხოლოდ გასარემონტებელი და გასალამაზებელია ისინი. თუმცა თუ კი ეს ინფორმაცია თქვენთვის გახდება მოტივატორი, რომ ქვეყანა სამუდამოდ დატოვოთ და ცხოვრება ნულიდან იტალიაში დაიწყოთ, არც ისე კარგი იდეაა. ხოლო თუ კი აგარაკს ეძებთ და თანაც ნაჩუქარ ფასად, სადაც შვებულების პერიოდში დაისვენებთ, ამ შემთხვევაში მგონი ღირს სიცილიაში გამგზავრება და იტალიური უძრავი ქონების გადათვალიერება. საფრანგეთის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, საქართველო განსხვავებული აპლიკაციები და ერთი იდეა მობილური აპლიკაცია, სადაც ტანსაცმლის, ფეხსაცმლის და აქსესუარების ყიდვა-გაყიდვა შესაძლებელია ფაბერის მორი გამარჯვებაზე და საომავლო გეგმებზე გვექმევთ საუბარს რამდენიმე წუთში. რეკლამის შემდეგ შემოგვიერთებიან ჩვენი კორესპონდენტებიც ანუკა ჯოხაძე იუნიკორნების სამოთხეებზე მოგვიყვება და ლევან თაღიაშვილი და მარიამ ადამია მილენიალის ჩვევებს ტელეფონთან კავშირზე გადახედავენ. რომელ ქვეყანაშია ყველაზე მეტი იუნიკორნი? ამ კითხვაზე პასუხის ძიებაში მივაკლიეთ ჩინური კვლევითი ინსტიტუტის ახალ რეიტინგს, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა, გააერთიანა ყველა ის ქვეყანა, სადაც ასეთი სტარტაპები მრავლად არის წარმოდგენილი. კვლევაში ასევე ვკითხულობთ, რომ 2019 წელს მსოფლიოს მასშტაბით 494 იუნიკორნია, რომელთა საერთო ღირებულება $1,670 მილიარდ აღემატება. რატომ ირჩევენ სტარტაპები ამა თუ იმ ქვეყანას და რა განაპირობებს მათ წარმატებას? ამას მოგვიყვება ანუკა ჯოხაძე, რომელიც 2019 წლის Harn Global Unicorns რეიტინგს გაეცნო. მე ბოლომდე ისიც ვერ მოვახერხე, რომ იუნიკორნი მეთარგმნა ქართულ ენაზე პირდაპირ და ამის შესატყვისი მომეძებნა და იმედია Harn Global-ის სპელინგი მაინც სწორად გავაკეთე. დანარჩენი ყველაფრისთვის უკვე ანუკა ჯოხაძეა. დილამშვიდობის ანუკა. დილამშვიდობისა გიორგი ანა. ბევრს გვსმენია კომპანიებზე, რომლებსაც ეძახიან იუნიკორნებს, ანუ იმ კომპანიებს, რომელთა კაპიტალიზაციამ უჩვეულოდ სწრაფად მიაღწია $1 მილიარდ. ყველაზე მეტი ასეთი სტარტაპები მაღალი ტექნოლოგიების სექტორში გვხვდება და მათ ამისთვის უწევთ, რომ მომხმარებლებს ინოვაციური პროდუქტი ან მომსახურება შესთავაზონ. ანგარიშის მიხედვით ყველაზე მეტი მსგავსი ტიპის სტარტაპ კომპანია მსოფლიოს მასშტაბით 24 ქვეყანაში 118 ქალაქში გვხვდება. საინტერესოა, რომ წელს ასეთი სტარტაპების რაოდენობით ჩინეთმა ამერიკას გადაუსწრო. შესაბამისად, პირველი ადგილი 206 სწრაფად მზარდი სტარტაპ კომპანიით ჩინეთმა დაიკავა. აქვე შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ჩინეთს 4 სპეციალური ეკონომიკური, 14 თავისუფალი სავაჭრო,
53 ახალი ტექნოლოგიების ზონა აქვს, სადაც არაერთ საინტერესო სტარტაპს შეხვდებით. ახლა რაც შეეხება ამერიკას. ქვეყანა წელს მხოლოდ მეორე ადგილს დასჯერდა. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის მოსახლეობა გლობალური მოსახლეობის მხოლოდ 4.3%-ში ადგენს, უცხო არავისთვის არ არის ის, რომ ამერიკელები მსოფლიოს მთლიანი სიმდიდრის 40%-ს ფლობენ. ქვეყანაში 2019 წელს 203 უნიკორნი დაფიქსირდა. მესამე ადგილი კი ინდოეთს ერგო, სადაც 21 სწრაფად მზარდი კომპანია ფიქსირდება. მათ შორის ისეთები, როგორიცაა 197 Communications-ი 10 მილიარდი ამერიკული დოლარის კაპიტალიზაციით, ასევე Quebec Aggregator, Ola Caps-ი და Online Educator BU 6 მილიარდი ამერიკული დოლარის ღირებულებით. ანუკა, შენ ახსენე კონკრეტული კომპანიები და საინტერესო არის ამ მიმართულებით ყველაზე მაღალი კაპიტალიზაცია რომელ სტარტაპებს აქვს და რომელ ქვეყანაში არიან ისინი წარმოდგენილებით, რა განსაკუთრებულ მომსახურებას თავაზობენ მომხმარებელს. ანა, არც ის არის გასაკვირი, რომ საერთო რეიტინგში მოხვედრილი სწრაფად მზარდი სტარტაპების პირველი ათეულიდან ყველა ამერიკული და ჩინური წარმომავლობისაა. საბაზრო კაპიტალიზაციით მსოფლიოში პირველი ასეთი Ant Financial-ია, რომლის საბაზრო ღირებულება 150 მილიარდი ამერიკული დოლარია. უფრო მეტი სიცხადისთვის კომპანია ყველასთვის ცნობილი სავაჭრო გიგანტის Alibaba-ს შვილობილია და საბაზრო წილით ისეთ ბანკებს უსწრებს, როგორებიცაა Goldman Sachs-ი და Morgan Stanley. რეიტინგში მეორე ადგილს ისევ ჩინური 75 მილიარდი ამერიკული დოლარის ღირებულების ტექნოლოგიური კომპანია ByteDance იკავებს, რომელიც სხვადასხვა მედია პლატფორმებს აერთიანებს. სტარტაპის მომხმარებელთა რაოდენობა დღის განმავლობაში 120 მილიონ ადამიანს აღწევს. მესამე ყველაზე მსხვილი სტარტაპი 56 მილიარდი საბაზრო ღირებულებით სატრანსპორტო მომსახურების კომპანია დიდი ჩუსინგია. კომპანიის მომსახურებით დაახლოებით 450 მილიონი მომხმარებელი სარგებლობს. როგორც ექსპერტები ამბობენ, კომპანიის მთავარი კონკურენტი სწორედ Uber-ია, რომელმაც შესაძლოა ჩინურ სტარტაპს სხვადასხვა ქვეყნების ბაზრების დატოვებისკენაც უბიძგოს. მე მაინც მაინტერესებს ყველაზე სწრაფად მზარდი სტარტაპები, აკეთებენ თუ არა რაიმე კონკრეტულ სფეროზე გათვლას, როგორც ვიცი, წინასწარ შენგან ეს თემებიც გააერთიანა ამ კვლევამ. დიახ, გიორგი, სამი ყველაზე მსხვილი სფერო, სადაც ყველაზე მეტი სწრაფად მზარდი სტარტაპი გვხვდება, არის ელექტრონული ვაჭრობა, ფინტეკი და ღრუბლოვანი, ეგრეთ წოდებული cloud ინდუსტრია. მიუხედავად იმისა, რომ ელექტრონული ვაჭრობის სფეროში წამყვან როლს გიგანტი კომპანია Amazon-ი თამაშობს, ბაზარზე არაერთი წარმატებული სტარტაპია, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ მას ღირსეულ კონკურენციას უწევს. ელექტრონული ვაჭრობის ინდუსტრიაში ჩართული კომპანიების საერთო ღირებულება 157 მილიარდ 500 მილიონ ამერიკულ დოლარს აჭარბებს. შემდეგია ფინტეკ კომპანიები, რომლებიც საფინანსო სექტორში ოპერირებენ და შეიძლება ითქვას, ბოლო წლებია ბანკებს სიმშვიდეს ურღვევენ. ამ მიმართულებით ლიდერი მსოფლიოში, როგორც ჩვენ მანამდე ვახსენეთ, Ant Financial-ია. ფინტეკ კომპანიების საერთო საბაზრო კაპიტალიზაცია მსოფლიოში 376 მილიარდი ამერიკული დოლარია და ბოლოს პოპულარული მიმართულებაა ღრუბლოვანი იგივე cloud ინდუსტრია, სადაც სტარტაპები 7% ოპერირებს. ამ ინდუსტრიაში მოღვაწე კომპანიები ძირითადად ამერიკული წარმომავლობისაა. მათი საერთო ღირებულება კი 116 მილიარდ ამერიკულ დოლარს შეადგენს. მადლობა ანუკას, ფაქტია რომ top 3-ში ხვდებიან შემდეგი ჩვენი სტუმარი და მისი კომპანია სტარტაპ მექაში სოციალური შოპინგის ქართულ ონლაინ პლატფორმის დაფუძნებლებს სულ ცოტა ხანში უნდა ელოდონ. იქამდე თბილისში შექმნილმა სტარტაპმა სახელით Faber ჯერ GTA's გრანტი მიიღო და სულ ცოტა ხნის წინ უკვე სტარტაპ გრაინდის ფარგლებში გამართულ გამოფენაზე პირველი ადგილიც მოიპოვეს. Faber-ს ჩვენი მაყურებელი უკვე იცნობს, თუმცა ვიდრე სტუმართან საუბარს დავიწყობდე, მოკლედ მაინც გეტყვით, რომ Faber-ი ეს არის ონლაინ პლატფორმა, რომლის საშუალებითაც ყველა შეუძლია იყიდოს ან გაყიდოს ტანსაცმელი, აქსესუარები, ფეხსაცმელი და ასე შემდეგ. ანა დოლაბერიძეს Faber-ის თანადამფუძნებელს მასპინძლობ საქმიანი დილის ეთერში. ანა, მოგესალმებით. მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად და გამარჯვება სტარტაპ გრაინდზე. მახსოვს თავიდან მოვიწყებდით თქვენთან ერთ-ერთი პირველი ვიყავით და ასე ვთქვათ, ჩვენი გეგმების შესახებ მოგიყევით და მოდი გავაახლოთ ეს გეგმები. როგორც ვიცი, რამდენიმე კვირაში უნდა გაემგზავროთ შეერთებულ შტატებში. მივდივართ სამთებერვალს ამერიკის შეერთებულ შტატებში, კონკრეტულად სან-ფრანცისკოში, Silicon Valley-ში უნდა გავიაროთ აქსელერაციის პროგრამა და სულ რაღაც ერთი კვირის წინ შევიტყვეთ, რომ გამარჯვების შედეგად, რადგან გავედით ასე ვთქვათ, პირველ ადგილზე Startup Grind-ის showcase-ში, ასევე მივიღებთ Startup Global-ში მონაწილეობას, ასე ვთქვათ, shortlist-ში ვართ და ძალიან გვიხარია ეს შესაძლებლობები, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ შესაძლებელია, როცა საქართველოში ცხოვრობ, ვფიქრობ, რომ რაღაცა მაინც სხვაგან არის, ასე ვთქვათ,
ესეთი ძალიან ჯანსაღი გარემო და ყველანაირი შესაძლებლობა, თუმცა ჩვენ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ძალიან გაგვიმართლა, იმიტომ რომ ფაქტიურად სტარტაპების ეპიცენტრში ხვდებით და გვაქვს შესაძლებლობა ჩვენი მაქსიმუმი გავაკეთოთ და რა თქმა უნდა საქართველოს ვასახელოთ. მე ვახსენე, რომ Faber-ის ქართულ რეალობაში შექმნილი პლატფორმა, რომელიც აპლიკაციით ნებისმიერ ადამიანს აძლევს ერთგვარ ბიზნესში ჩართვის შესაძლებლობას, მაგრამ ის ანალოგები მსოფლიოში რამდენიმე არსებობს და ისეთი ცნობილები, როგორც არის მაგალითად ბრიტანეთში შეერთებულ შტატებში და ძალიან ბევრი არის. თქვენ აი იგივე ამერიკაში როცა წახვალთ და გექნება შესაძლებლობა, რომ ამ გარემოში წარმოადგენთ თქვენი თავი. რა განსხვავებული შეგიძლიათ შესთავაზოთ, რა პროგრესი აჩვენა Faber-მა ამ დროის განმავლობაში, თუნდაც იმ გამოცდილებით, როცა მომხმარებლები უკვე აქტიურები არიან. ჩვენ ზოგადად ვფიქრობ, რომ ძალიან მოკლე პერიოდში შევძელით ის, რომ ძალიან ბევრ ადამიანს მივაწვდინეთ ხმა. ამით იმის თქმა მინდა, რომ რა თქმა უნდა, როცა სტარტაპს იწყებს, გაგვთ თავიდან გათვლები, რა პერიოდში რა მოლოდინი გექნება. ვფიქრობ, რომ ჩვენი გუნდის დაუღალავმა შრომამ დღევანდელ დღემდე მოგვიყვანა იმით, რომ საქართველოში და თბილისში განსაკუთრებით ძალიან ბევრი ადამიანი ყოველთვის Faber-ზე მესაუბრება, სადაც არ უნდა მოხვდე და ჩვენთვის გასაოცრად და სასიხარულოდ ყველა ის ინვესტორი, რომელიც ჩამოსული იყო მაგალითად ჯიტას საგრანტო პროგრამის დროს, როგორც ტრენერები და შემდეგ ინვესტორები, ასევე სტარტაპ გრაინდის დროს, აბსოლუტურად ყველა, ასე ვთქვათ, ერთმანეთ აღნიშნავდა, ძალიან ისე გამომივა, მაგრამ ყველა ერთმანეთ აღნიშნავდა, რომ ძალიან ისეთი საინვესტიციო სტარტაპია და თვითონ პირიქით, ასე ვთქვათ, გვაწვებოდნენ და გვაძლევდნენ იმის мотиваციას, რომ ამერიკაში ჩვენ შევძლებთ, რომ ჩვენი სათქმელი ვთქვათ. დღევანდელი მონაცემებით ვიცით, რომ ყოველი დღე გაწერილია სან-ფრანცისკოში და ძალიან დიდ, ასე ვთქვათ, ინვესტორებთან გვაქვს დაგეგმილი შეხვედრები. ვფიქრობ, მათ მოწონთ ჩვენი მიდგომა პირველ რიგში მომხმარებელთან. ჩვენ არ ვმუშაობთ ისე, რომ რაღაცა დეტალები არ იყოს ჩვენთვის მნიშვნელოვანი და მარტო ესეთ გეგმები გქონდეს. ჩვენ უშუალოდ დამფუძნებლებით თითოეულ მომხმარებელთან ვართ კომუნიკაციაში და ყოველდღიურად ვცდილობთ მათი ფიდბექი მივიღოთ, ეს ყველაფერი გამოვასწოროთ, გამოვიყენოთ ჩვენივე კომპანიის ზრდისთვის და ასევე ვფიქრობ ძალიან დიდი შედეგი ამ ყველაფრისა მოიტანა იმან, რომ ფაქტიურად, სტატისტიკურად ყოველი მეოთხე ადამიანი თავისი სურვილით ყველანაირი ჩვენი დაძალების, სხვადასხვა кэшბექების და ზედმეტი ესე ვთქვათ ბენეფიტების შეთავაზების გარეშე ძალიან დიდი სიხარულით აშიარებს და აზიარებს სოციალურ მედიაში მათ Faber-ის შენაძენს. არ დაგავიწყდეთ, ან ეს არის მეორადი ნივთი, რომელზეც საქართველოში თავიდან ქონდა კიდევაც შიში, რომ ქართველები ვერ გაიგებდნენ, ან რაღაცა რისკი ექნებოდათ, მაგრამ პირიქით. გენდერულ დისბალანსში რამე გარდატეხის ნიშნები ჩანს. ჯერჯერობით ისე 99% აქტიური ქალბატონი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეხლა მამაკაცებმაც დაიწყეს აქტიურად გამოყენება, მაგალითად გუშინ პირველის წუთებზე მამაკაცმა შეიძინეს სუნამო, გთხოვა რომ მიგვეტანა და პირველის წუთებზე მიუტანოთ, იმიტომ რომ ძალიან სჭირდებოდა. კი, ღამით პირველის წუთებზე, ესეთ დროს ასევე მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ჩვენს მომხმარებლებს მოვერგოთ და გავახაროთ, იმიტომ რომ ვფიქრობ, თითოეული ის ემოცია განსაზღვრავს შემდეგ კომპანიის წარმატებას, რომელიც ადამიანებში, ასე ვთქვათ, შეგვიძლია თუ რა რამე ანალიტიკაზე ვისაუბროთ მომხმარებლებისა, რომელიც დღეს Faber-ს აქტიურად იყენებენ, რა კატეგორიის ადამიანები ჩამოყალიბდნენ Faber-ის მომხმარებლებად და ვთქვათ, რამდენად აქტიურები არიან ისინი, ეს არის ერთჯერადი მომხმარება Faber-ის თუ აი მუდმივ ზოგადად ამ ეტაპისთვის უკვე საქართველოში 30000-ზე მეტი მომხმარებელი ყავს, უბრალოდ დარეგისტრირებული ადამიანი და რაც შეეხება უშუალოდ მომხმარებელს, 1000-ზე მეტი აქტიური ადამიანია, რომელიც მინიმუმ ორჯერ მაინც იყენებს აპლიკაციას, მე გულისხმობ, ვინც ყიდულობს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მომხმარებელი ითვლება ის, ვინც ასე ვთქვათ, თანხას იხდის შენ სერვისში. და ფაქტიურად რაოდენობა იმ ადამიანებისა, რომლებიც ერთხელ შეიძინეს და ძალიან მოკლე პერიოდში მეორეჯერვე არ განახორციელეს Faber-ზე შეძენა, ძალიან ცოტა ესეთი ადამიანების მინიმუმ ორჯერ, სამჯერ და ფაქტიურად არიან მომხმარებლები, რომლებიც ასე ვთქვათ ნონ-სტოპ ყოველდღე დღეში რამდენჯერმე იყენებენ. ესეც ვფიქრობ, რომ სერვისის დამსახურება, იმიტომ რომ ჩვენ მაქსიმალურად ორიენტირებულები ვართ მომხმარებელზე, ვცდილობთ, რომ ყველანაირი დეტალი საქმის კურსში ჩავაყენოთ, ვცდილობთ, რომ გავახაროთ და Faber-ის ყუთის გახსნისას შეგრძნებები დაეუფლოთ და ვფიქრობ, რომ აი ეს დამოკიდებულება თითოეულ მომხმარებელთან, როგორც უნიკალურ მომხმარებელთან, არის ასე ვთქვათ იმის მიზეზი, რომ დღეს თუნდაც Faber-ი წარმატებული შეიძლება იყოს. ანუ ჩვენ ახლა Faber-დან გამომდინარე ვემზადებით იდეაში სტარტაპების მეკისთვის, ეხა ხო, მთავარი გამოწვევა. და ბოლო კითხვა, იუნიკორნების თარგმანში მართლა ხო ვერ დამეხმარება, რა არის ყველაზე მიახლოებული თარგმანი? თუმცა ჯერ კიდევ შოთა დიღმელაშვილი ჩვენთან იყო, მას ფასკუნჯები დავარქვით, იმიტომ რომ
რაღაცა ხატოვანი გვინდოდა მე მგონია რომ არის ისეთი სიტყვები რომელსაც უბრალოდ ვეთარგმნი და ჩვენს შემთხვევაშიც მაგალითად გვაქვს სიტყვები რომელიც ჩვენ თვითონ შევქმნით მაგალითად სელერი იმიტომ რომ გამყიდველი ცოტა არა ტექნოლოგიურად ჟღერს და არა საინტერესოდ და იგივე ავთენტური ნივთით თუ სხვა გვიწევს რა დღევანდელ თანამედროვე ასე ვთქვათ ცხოვრებაში და მით უმეტეს დიჯიტალ სივრცეში და დიჯიტალ ცხოვრებაში რომ რაღაცები დავნერგოთ იმისთვის რომ სწორად მივიტანოთ მესეჯი მომხმარებელთან. მადლობა დიდი. წარმატებები Fabers, წარმატებები ანანუ დოლაბერიძეს, იგი კომპანია Fabers-ის დამფუძნებელია და კიდევ ერთი თემა. მაინც რატომ ზულთ მილენიალებს სატელეფონო ზარები. თემაზე დაინტერესა და ვრცელი სტატია ამერიკულმა Forbes-მა გამოაქვეყნა, მიზეზებიც ახსნა თუ რატომ ანიჭებს უპირატესობას ეს თაობა ელექტრონულ პოსტას საკომუნიკაციოდ, ვიდრე ვთქვათ ტელეფონს, რატომ თვლიან რომ ეს დროის ფუჭი კარგვაა და როგორ არის შესაძლებელი კონტაქტების დამყარება. თემაში უფრო ღრმად მარიამ ადამიანმა და ლევან თაღიაშვილმა ჩაიხედეს. ისინი უკვე სწორედ იმ თაობის წარმომადგენლები არიან, რომელზეც Forbes-ის ამერიკული გამოცემა წერდა და ისინი მოგვიყვებიან ამდენად თანხwebdriverშია. უცხოეთში არსებული გამოწვევები ადგილობრივ ვითარებასთან და რამდენად იზიარებენ Forbes-ის ძირითად აქცენტებს სტატიიდან გამომდინარე. დილომშვიდობის მარიამ ლევანის გიორგი, ალბათ დამეთანხმები რომ ყველა თაობას თავისი ჩვევები, წესები და ხშირად უჩვეულობები ახასიათებს, შესაბამისად არც მილენიალები ვართ გამონაკლისები. ისინი ვერ ატარებენ სატელეფონო, ვერ იტანენ სატელეფონო ზარებს და ხშირად თავსაც არიდებენ ხოლმე. ეს არის ბოლო თაობა, რომელსაც ემახსოვრება ინტერნეტობა და რომელიც ციფრული ეპოქის განვითარების პარალელურად გაიზარდა ამ პროცესებში კი თავადაც იყვნენ, რა თქმა უნდა, ჩართულები, ამიტომაც ისე როგორც არც ერთ თაობაზე მილენიალების განვითარებასა და ჩამოყალიბებაზე განსაკუთრებული გავლენა სწორედ ტექნოლოგიებმა იქონია. განვითარებული ტექნოლოგიური უნარჩვევები მილენიალებს საშუალებას აძლევთ გამოიყენონ ახლებური მიდგომები სამუშაო პროცესებში და ზოგადად მისი დახმარებით ცდილობენ გაიმარტივონ ცხოვრება. ციფრულმა ტექნოლოგიებმა წარმოუდგენლად გამარტივებული წვდომა მისცა ამ თაობის წარმომადგენლებს მიმდინარე გლობალურ მოვლენებსა თუ ადამიანებთან კავშირზე მსოფლიოს გარშემო. ამ შესაძლებლობებმა კი თაობის წარმომადგენლებს არაცნობიერად ჩამოუყალიბა მაღალი მიმღებლობა მრავალფეროვნების მიმართ. როგორც Forbes-ი წერს, სატელეფონო ზარები იმიტომაა მილენიალებისთვის მიუღებელი, რომ ყისიერ პასუხს და დროის დათმობას ითხოვს. ახალგაზრდებს კი ურჩევნიათ კარგად მოიფიქრონ პასუხი და საკუთარი სურვილის მიხედვით დაამყარონ ადრესატთან ურთიერთობა. გარდა ამისა, ეს ძალიან კარგი საშუალებაა არასასურველი ზარებისა და შეხვედრების თავიდან ასაცილებლად, რადგან ზარს აუცილებლად უნდა უპასუხო ელექტრონული პოსტის უყურადღებო დატოვება კი ბევრად მარტივია. შეიძლება ეს ზოგიერთისთვის უხერხული მომენტია, მაგრამ მილენიალებისთვის პრობლემას ნამდვილად არ წარმოადგენს. სატელეფონო ზარებისგან განსხვავებით, საკომუნიკაციოდ ყველაზე ხშირად მილენიალები ელექტრონულ პოსტას იყენებენ, თუ კი მეილის გაგზავნა არის შესაძლებელი, სათქმელს ყოველთვის ამ ფორმით აბობენ. მილენიალების სტანდარტების თანახმად ასე გაცილებით ეფექტიანია და სწრაფია კომუნიკაცია. სატელეფონო საუბრები კი მეტ დროს მოითხოვს ჩვენგან, ანუ 15 წუთიანი სატელეფონო საუბარი ორი წინადადების გადასაცემად არის დროის ფუჭი ხარჯვა. თანაც თქვენს საუბარს სამსახურში შეეძლოა სხვა ისმენდეს და რაც მთავარია, წერილობით გადაცემული და მიღებული ინფორმაცია უფრო მარტივად აღსაქმელია ადამიანის ამიტომაც გაურბიან მილენიალები სატელეფონო ზარებს. ნამდვილად ასეა. ელექტრონული პოსტით კომუნიკაცია ორგანიზაციისთვის ბევრად მოსახერხებელია, ასე თვლიან მილენიალები. ლაპარაკის დროს ხშირად აზრი იკარგება, რთულია კონსტრუქციულად მიყვე მას და თან იმეილის ოფიციალურ დოკუმენტად ქცევა ბევრად მარტივია. ინსტრუქციების გაცემაც მილენიალებს ელექტრონული პოსტის მეშვეობით ურჩევნიათ, რაც ისევ და ისევ ზედმეტ სატელეფონო ზარებს არიდებთ თავიდან. ერთი მნიშვნელოვანი სტერეოტიპი, რომლის თანახმადაც სატელეფონო ზარები აუმჯობესებენ კავშირებსა და ურთიერთობებს, უნდა გითხრათ, რომ სიცრუეა, რადგან ხშირ შემთხვევაში უხერხული და მცირე საუბარი ტელეფონზე ვერ გაამყარებს თქვენ კავშირებს და თუ კი რეალურად ეს თქვენი მიზანია, კავშირების გამყარება, მაშინ დანიშნეთ შეხვედრა ყავაზე ან ლანჩზე, რაც პირდაპირ ურთიერთობების საშუალებას მოგცემთ, დანარჩენ შემთხვევაში კი ურთიერთობისთვის და საჭირო ინფორმაციის გაზიარებისთვის საუკეთესო საშუალება ელექტრონული პოსტა რჩება, რომელიც ზრდის პროდუქტიულობას სამუშაო პროცესებში, რაც შეეხება ქართველ მილენიალებს. ჩვენ ცხოვრების შეგნებული წლების გატარება დამოუკიდებელ ქვეყანაში დავიწყეთ და აქტიურად ჩავერთეთ სასწავლო გაცვლით პროგრამებში ევროპასა და ამერიკაში. გაჩნდა ჩვენთვის გარემოებები, რომლებიც იძლევა საფუძველს ვივარაუდოთ, რომ ქართველი მილენიალების ღირებულება და სისტემა მსოფლმხედველობა და შრომითი ღირებულებები განსხვავებული იქნება წინა თაობებისგან. ლევან, ამიტომაც მაინტერესებს და მოდი შენ კითხავ, რამდენად თანხwebdriverშია, როგორ ფიქრობ, საერთაშორისო დონეზე არსებული გამოწვევები ადგილობრივ ვითარებასთან? მარიამ, მინდა გითხრა, რომ ჩემმა ძალიან ბევრმა მეგობრმა
მეგობარმა გააზიარა Forbes-ის ეს სიახლე და თავადაც ადასტურებენ მსგავს პრობლემას და დამოკიდებულებას. ზოგადად ვფიქრობ, რომ ინტერნეტის წყალობით მსოფლიოს ტენდენციებს ჩვენი თაობა ზედმიწევნით მიჰყვება და როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი მხარეები საქართველოში არსებულ გარემოზე პირდაპირ აისახება განსაკუთრებით მილენიალების თაობაში. რამდენად კარგი ან ცუდია სატელეფონო ზარების მიმართ მსგავსი დამოკიდებულება არ ვიცი, თუმცა ჩემთვის პირადად პრობლემის მოგორება სატელეფონო ზარით ბევრად მარტივია, მაგრამ ყოველდღიური საქმიანობა იმდენად მრავალფეროვანია, რომ ელექტრონული პოსტის გამოყენება და წერილობითი კომუნიკაცია ბევრ თავის ტყილს გვარიდებს თავი და რაც არის რეალობა. მადლობა მარიამს და ლევანს საინტერესო მიმოხილვისათვის და მე მგონი მაყურებელსაც შეუძლია რომ გამოგვეხმაროს და საკუთარი მოსაზრება დააფიქსიროს, რამდენად ეთანხმებიან ან არ ეთანხმებიან ამ შეფასებას მილენიალების მსგავს დამოკიდებულებთან დაკავშირებით, ან მათთვის რამდენად კომფორტული არის ასეთი კომუნიკაცია. ჩვენ კი სარეკლამო პაუზისთვის ვემზადებით, იქამდე შემდეგი ბლოკის მთავარ სიახლეებს გეტყვით, რა შეცვალა საქსტრის განახლებულმა მთლიანში და პროდუქტის გაანგარიშებამ, როგორ და რის საფუძველზე გაიზარდა GDP, რომელიც ახალი მონაცემებით გვეუბნება, რომ ერთ სულზე არის $4,722 საქართველოში და გაანგარიშებამდე ეს მაჩვენებელს $376 აღემატება. ლარში კი $11,968 უტოლდება. გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის უფროსი ევა ბოჭორიშვილი შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში. ხელისუფლება ვალდებულია პოლიტიკური ვითარების მკვეთრი პოლარიზება არ დაუშვეს და ამისთვის შესაბამისი ნაბიჯები გადადგას. ასეთი იყო მლაშა პაპაშვილის შეფასება ქვეყანაში შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით და ის ამბობს, რომ არსებულ სიტუაციაში ერთ-ერთი გამოსავალია შესაძლო ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები იყოს. კომპანია კულას დირექტორის ვანე გოგლიძის შეფასებით ქვეყანაში არასტაბილური სიტუაცია, რაც ბიზნესზე უარყოფითად დაისახება. 40 დეპუტატიდან უმრავლესობამ როგორც ცხოვრებითაც იცხოვრა, ისეთი გადაწყვეტილება მიიღო, ასეთ იყო ბიზნესმენ თემურ ჭყონიას შეფასება ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ ვითარებაზე და საპროტესტო აქციებზე, რომელიც ქართული ოცნების 40 დეპუტატის მიერ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის კანონპროექტისათვის მხარდაჭერის არ გამოცხადებას მოჰყვა. ამასობაში დედაქალაქის კიდევ ერთი საბავშვო ბაღი შეემატა 230 ახსაზრდელზე გათვლილი 91 სკოლამდელ აღზრდის დაწესებულებას. თბილისის მერმა კახა კალაძემ სტუმრობდა ის ადგილზე მართვის ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელთან ერთად მივიდა. კალაძემ გუშინ ისიც თქვა, რომ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებული რაიმე ახალი ინიციატივის განხილვა აღარ იგეგმება და ეს იყო პასუხი ოპოზიციის მხრიდან მართველი გუნდისათვის შეთავაზებულ ეგრეთ წოდებულ გერმანულ მოდელთან დაკავშირებით. მთავრობა საგზაო მოძრაობისა და უსაფრთხოების კუთხით მიდგომების გამკაცრებას ქვეითების მიმართ აანონსებს. ამასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადებულ კანონპროექტში არის აღნიშნული, რომლის ინიცირებად პარლამენტში უახლოეს მომავალში იგეგმება. პროექტის თანახმად ქვეითის მიერ მოძრაობის წესების დარღვევისათვის პასუხისმგებლობის ზომად გათვალისწინებული ჯარიმა გაორმაგდება და არსებული 10 ლარის ნაცვლად ის 20 ლარით განისაზღვრება. დიზელის საწვავის იმპორტი გაიზარდა, საწვავის ყველაზე დიდი მომწოდებელი კი კვლავ რუსეთი რჩება. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის განცხადებით 2019 წლის იანვარ-ოქტომბრის თვეების განმავლობაში ქვეყანაში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტმა 890,19 ტონას შეადგინა, რაც 19,3 ტონით, ანუ 2,1%-ით ნაკლები არის გასული წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. ქვეყნების მიხედვით 10 თვის განმავლობაში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა რუსეთიდან არის განხორციელებული და ის მთლიანი იმპორტის 30,8% შეადგენს. შემდეგ მოჰყვება მას რუმინეთი, აზერბაიჯანი, თურქმენეთი, ბულგარეთი, საბერძნეთი, თურქეთი და ასე შემდეგ. მიმდინარე წლის იანვარ-სექტემბერში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა 2018 წლის ამავე პერიოდთან შედარებით 500,000 ტონით გაიზარდა. 2019 წლის იანვარ-სექტემბერში გადაზიდული ტვირთების რაოდენობამ 30,600,000 ტონა შეადგინა. სატრანსპორტო დარგების მიერ გადაყვანილი მგზავრების რაოდენობა კი გასულ წელთან შედარებით 8,9 მილიონი მგზავრით არის გაზრდილი. იანვარ-სექტემბერში 317,400,000 მგზავრის გადაყვანა მოხდა. 2018 წლის იანვარ-სექტემბერში კი ეს მაჩვენებელი იყო 308,900,000.
კომპანია აგრონეტი საქართველოში კაკლის გადამამუშავებელ ორ საწარმოს ააშენებს. კომპანია აგრონეტის დამფუძნებელი ამბობს, რომ პროექტში 2 მილიონი ევროს ჩადება 2 წლის განმავლობაში კახეთში და მარნეულში იგეგმება. კომპანიას კაკლის ბაღები თავადაც აქვს და ნერგებსაც ყიდის. როგორც ის ამბობს, კაკლის მოსავალი წვრილ ფერმერებსაც აქვთ, რომლებსაც ისინი ვერ გადაამუშავებენ და სწორედ ამიტომ მსგავსი ქარხნის ამოქმედება აუცილებელია. საქართველოში მოყვანილი კაკლის გასაღების ბაზრად აგრონეტის დამფუძნებელი თურქეთს მოიაზრებს, რამდენადაც ამ კულტურას მეზობელი ქვეყანა პრაქტიკულად სრულად სხვა ქვეყნებიდან ყიდულობს. კომპანია 13 წელია, რაც საქართველოში ოპერირებს და მათი ძირითადი მიმართულება სოფლის მეურნეობაა. აქვთ სანერგე მეურნეობა, აგროტექნიკა და ვაჭრობს სასუქებით, ასევე ჰოლდინგში შედის კომპანია ჯეოლაივი, რომელიც თავის მხრივ ფლობს ზეთისხილის ბაღებს კახეთში და ქართული ზეითუნის ზეთსაწარმოებს. თავად კომპანია აგრონეტის დამფუძნებელი მიიჩნევს, რომ უცხოელებზე სასოფლო-სამეურნეო მიწების მიყიდვის აკრძალვა სექტორის განვითარებისათვის შემაფერხებელია. ბიზნესმენი ამბობს, რომ არაერთი ინვესტორი იყო დაინტერესებული საქართველოში სოფლის მეურნეობაში თანხების ჩადებით, მაგრამ კანონმდებლობამ მათ ხელი შეუშალა. ის აღნიშნავს, რომ უცხოური ინვესტიციები ქვეყანაში არა მხოლოდ დამატებით თანხებს, არამედ ინოვაციებისა და სიახლეების დანერგვასაც ნიშნავს, ამიტომ მთავრობამ ის უნდა გაითვალისწინოს და დაინტერესებულ პირებს რაიმე სახით გარანტია მისცეს, რომ მათ ქვეყანაში შემოსვლა უღირდეთ. სულ რო უცხოელებსა ესეთი კარგი ხარისხიანი მიწები ახლა ეს საქართველოსთვის თავრობისთვის კარგი თემა არ არის, მაგრამ მეორე პრობლემა არის, რომ ახლა თუ შენ მოქალაქეს შენ თემამოს უჭირს და ვერ ამუშავებს ამ მიზას, მეორე გზა აუცილებლად უნდა იყოს, რომ ინვესტორი რო შემოდის, რაც გარანტია უნდა, რის მიხედვით გააკეთოს ნაკ. ძალიან ბევრი ხალხის იყვნენ დაინტერესებული იმის, რომ ჩვენ ახლა პროექტებს რომ ნახულობენ, ყველას უნდათ, მაგრამ ეს ცოტა პატარა პრობლემა ჩანს და არის. საქართველოში იაპონური კომპანია კონიკა მინულტას ოფიციალურმა ოფისმა მუშაობა უკვე დაიწყო. ერთ-ერთი უმსხვილესი ტექნოლოგიური კომპანია საქართველოს თავის პროდუქციას წლებია პარტნიორების დახმარებით აწვდის, თუმცა ამჯერად შეფასე კონიკა მინულტა ბიზნეს სოლუშენ ჯორჯია კავკასიის ბაზარს მიეწვის გადაწყვეტილებებს სამრეწველო, პროდუქტიული და საოფისე ბეჭდვისათვის. ასევე კავკასიის რეგიონის ქვეყნებში ელექტრონული დოკუმენტაციის მართვის პროცესებს გაუწევს უზრუნველყოფას. კონიკა მინულტას ქვეყანაში შემოსვლის შესახებ სააგენტო აწარმოეს საქართველოს ხელმძღვანელმა მიხეილ ხიდურელმა კიდევ რამდენიმე თვის წინ განაცხადა ჩვენთან საუბარში, რომელიც ამ პროცესში, როგორც თავად ამბობს, აქტიურად იყო ჩართული და ახლად გახსნილ ოფისს, რა თქმა უნდა, ჩვენც ვესტუმრეთ და თავად კომპანიის წარმომადგენლებისგან მოვისმინეთ კონიკა მინულტას გეგმებზე და მოლოდინის შესახებ, რომელიც მათ საქართველოს ბაზრისგან აქვთ. 2003 წელს ორი კომპანიის გაერთიანების შედეგად ბაზარზე ახალი იაპონური ბრენდი კონიკა მინულტა გამოჩნდა, რომელმაც მალევე შეიცვალა საქმიანობის სფერო და ფოტოაპარატების წარმოებიდან პრინტერებისა და პროგრამული უზრუნველყოფის სექტორში გადაინაცვლა. მას შემდეგ დაახლოებით 16 წელი გავიდა და დღეს კონიკა მინულტა მსოფლიოს 100-მდე ქვეყანაშია წარმოდგენილი. მისი წლიური ბრუნვა კი 6 მილიარდ 300 მილიონ ევროს აჭარბებს. ბრენდის პროდუქციას არც საქართველოს ბაზარზე მოვისაკლისებთ, რომელიც კავკასიის რეგიონში წლების განმავლობაში პარტნიორების საშუალებით შემოდიოდა. საპარტნიორო არხის წარმატებამ კი იაპონელ ინვესტორებს უბიძგა, რომ კავკასიის რეგიონში, კერძოდ კი საქართველოში ოფიციალური ოფისი გაეხსნა. ადგილზე გავხსენით ჩვენ საწყობი, საიდანაც ამ საწყობიდან ხდება დისტრიბუცია სამ ქვეყანაში, პირდაპირ საქართველოში, სომხეთში და აზერბაიჯანში. ძირითადი საქმიანობა მაინც კონიკა მინულტას არის პრინტერებით უზრუნველყოფა და საბეჭდი ინფრასტრუქტურაში შესვლა. ეს არის ჩვენ ძირითადი საქმიანობის სფერო და წელს იქნება ზუსტად მიმართული ამისკენ. ასევე გვაქვს საინტერესო პროექტი აუთსორსინგთან დაკავშირებით, როდესაც კომპანიებს არ უწევთ პრინტერების ყიდვა, იღებენ აუთსორსინგში ჩვენგან და ამ მომენტში პრინტერში თანხას არ იხდიან, იხდიან მხოლოდ ყოველი ანაბეჭდიდან. პლუს S+M კონტრაქტები იქნება, რომელიც ვისაც აქვს უკვე გააჩნია კონიკა მინულტას დანადგარები, მათ მომსახურებით სერვისულად.
კონიკა მინოლტა საქართველოს ბაზარს პირველ ეტაპზე ბეჭდვისა და დოკუმენტ ბრუნვის სერვისებს შესთავაზებს. ასევე კლიენტები ისარგებლებენ პროგრამული უზრუნველყოფის ისეთი მომსახურებებით, რომელიც ბიზნესებს გაუმარტივებს კომპანიაში გარკვეული პროცესების მართვას. როგორც ამბობენ, ყოველი დანადგარი, რომელიც მათი ბრენდის ქვეშ ქართულ ბაზარზე იქნება წარმოდგენილი, ქართულ ენაზე იქნება ადაპტირებული, რაც მის გამოყენებას ბიზნეს სუბიექტებისთვის უფრო მოქნილსა და მარტივს გახდის. პროგრამულ უზრუნველყოფას შეუძლია რომ დაასკანიროს ნებისმიერი ანუ ხელით ნაწერი, გარდაქმნას იგი ელექტრონულ დოკუმენტად და დაახარისხოს ფაილებში. ეს არის მაგალითად უნივერსიტეტებისთვის ძალიან საინტერესო არის, როდესაც სტუდენტის ნაშრომი შეიძლება დასკანირდეს და აიტვირთოს ზუსტად სტუდენტის ანგარიშზე, პირად ანგარიშზე, იგივე არის ზუსტად სამედიცინო სფეროში, რომ პაციენტის ბარათი შეიძლება აიტვირთოს და პაციენტს ელექტრონულად ხელმისაწვდომი გაუხდეს თავისი ბარათი. ასევე უნივერსიტეტებისთვის გვაქვს სხვადასხვა პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც არის თვითმომსახურების ტერმინალების დაყენება და ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ახალი თაობის დაანადგარები ყველა იქნება ქართულ ენაზე წარმოდგენილი. და მაინც, რატომ საქართველოს ბაზარი? რა არის ის მთავარი უპირატესობები, რის გამოც იაპონური ბრენდი ქართული ბაზრით დაინტერესდა? კითხვაზე კომპანიაში გვპასუხობენ, რომ ბაზარს ყველაზე მიმზიდველს მოქნილი საგადასახადო სისტემა და კორუფციის არარსებობა ქმნის. კომპანიის წარმომადგენლების თქმით, მნიშვნელოვანი როლი ამ პროცესებში სააგენტო აწარმოე საქართველოს ჰქონდა, რომელთა წარმომადგენლებიც კონიკა მინოლტას მენეჯმენტს იაპონიაში შეხვდნენ. აწარმოე საქართველოს ძალიან საინტერესოდ ჩაერთო ამ პროექტში საერთოდ, იმიტომ რომ კონიკა მინოლტამ როდესაც გადაწყვიტა კავკასიის რეგიონში ოფისის გახსნა, შეხვდნენ ზუსტად სწორი დრო იყო მაგ მომენტში, როდესაც შეხვდნენ იაპონიაში ან კონიკა მინოლტას და შესთავაზეს საქართველოში გახსნა. გეოგრაფიული მდებარეობიდან და გამჭვირვალე სისტემიდან გამომდინარე, საქართველოს ძალიან მიმზიდველი არის და ეს ყოველთვის უწყობს ხოლმე ხელს განვითარებაში საქართველოს და ასევე აწარმოე საქართველოს, როდესაც ხვდება უცხოელ პარტნიორებს და სთავაზობს აქ ოფისის გახსნას ან წარმოების გახსნას, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ როლს თამაშობენ ამით. ამ ეტაპზე კონიკა მინოლტა Business Solution ჯორჯიაში 6 ადამიანია დასაქმებული. გამოწვევებს შორის სწორედ კადრების ნაკლებობა სახელდება. კომპანიაში დამატებით 2 ადამიანს ეძებენ, რომლებიც კონიკა მინოლტას გუნდს შეუერთდებიან. ამ პროცესებში კი აქტიურად არის ჩართული უკრაინის ოფისი. მომდევნო წლიდან კონიკა მინოლტა გეგმავს უფრო აქტიურად შემოვიდეს ბაზარზე მაღალი წარმადობის დანადგარებითა და საოფისე ტექნიკით. ასევე მათ გეგმაშია პირდაპირი გაყიდვებისა და საპარტნიორო ქსელების განვითარებაც. შესაბამისად, მომავალში მათი მხრიდან ქვეყანაში განხორციელებული ინვესტიციების მოცულობა კიდევ უფრო გაიზრდება. გამდიდრდით თუ არა, დამდიდრდებით თუ არა, რა პროცესში ვართ, ეს იყო ალბათ შედარებით ისეთი კითხვა. პოლიტიკური კითხვების მიღმა ცხადია, რაც ამ პერიოდში, რომელმაც კვლავ მორიგჯერზე შთანთქა ტელეეკონომიკა. მოკლედ საინტერესო ეს კითხვა იყო მაშინ, როცა საქსტატმა ეროვნული გაანგარიშების ფორმულაში ცვალა. რასაც აანონსებდნენ კიდევ რამდენიმე თვის განმავლობაში. 2018 წელს საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი 44 მილიარდ 600 მილიონ ლარამდე გაიზარდა. და 15 ნოემბრიდან საქსტატი განახლებული მეთოდოლოგიით ითვლის მთლიანი შიდა პროდუქტის და ზოგადად სხვა მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს. მაგრამ ეს ნამდვილად არ ნიშნავს სულაც, რომ ქვეყანა გამდიდრდა, უბრალოდ აქამდე როგორ ვიყავით, რისთვის დაგვჭირდა ამ ყველაფრის გაკეთება და საერთოდ აქ როგორ მოვედით, სწორედ ამისთვის ტრადიციულად სამშაბათს მოვიდა ევა ბოჭორიშვილი, გალდენ დაგარდის კვლევების დეპარტამენტის უფროსი და ვესწრებით ევასგან კიდევ დამატებით მოვისმინოთ ახსნა განმარტება 15 ნოემბრიდან მიმდინარე წლის ამ ახალ სტანდარტებზე გადასვლასთან დაკავშირებით. დილომშვიდობის. მოგესალმებით. ფაქტია, რომ ამ ყველაფერში ბევრმა სხვა ქვეყანამაც დაგვასწრო გარშემო და რამდენად საჭიროება იყო, დავაგვიანეთ, დროული იყო, რამ შეცვალა, მოდი ამას დავიწყოთ საუბარი.
ანუ ზოგადად ახლა რაც უფრო გაუმჯობესებული სტატისტიკა გვაქვს, მით კარგი, მით უმეტეს ჩვენნაირი ხალხისთვის, ვინც ანალიტიკას ვაკეთებთ და აი ხა ბოლო წლებში რაც მეტად ვსწავლობთ ამ ტურიზმის სექტორს, ჩვენც ვხედავდით მაგალითად მონაცემების უზუსტებებს, რაც იყო მთლიანში და პროდუქტში, რაც იყო ტურიზმის გამოკვლევაში, ან ტურიზმის შემოსავლებში, ეროვნულ ბანკს სხვა ციფრი აქვს, საქსტატს სხვა ციფრი ჰქონდა და ამ ყველაფრის საჭიროებას ვხედავდით, თან იმის გათვალისწინებით, რომ Airbnb-ის ბაზარი მნიშვნელოვნად გაიზარდა და იყო სხვადასხვა მიმართულებები ტურიზმში, რომელიც მაგალითად darხდებოდა. ეს სხვადასხვა სტატისტიკები მოიხსნა? აი ხა ჩვენ როგორც ვხედავთ, ანუ ერთ-ერთი ფაქტორი, რამაც გამოიწვია მთლიანში და პროდუქტის დონის ამაღლება არის ეს საქსტატი როგორც ეძახის ეგრეთ წოდებული დაუკვირვებადი ეკონომიკის წილის გაზრდა და აქ ყველაზე მეტად მოიმატა ტურიზმმა, რო შევხედეთ 50%-ზე მეტი არის ტურიზმში დაუკვირვებადი ეკონომიკა და ვფიქრობთ, რომ ამ მხრივ გაუმჯობესება გვაქვს. ეხლა თვითონ ეს მეთოდოლოგიის ცვლილებასთან დაკავშირებით, ანუ როგორც აღნიშნეთ, რაც ვიცით დაახლოებით სტატისტიკის სამსახურის ინფორმაციით 80 ქვეყანამდე არის გადასული მსოფლიოში ამ სტანდარტზე, მათ შორის ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან თურქეთი და სომხეთი, ანუ ჩვენთან ესე იგი ამ გადასვლასთან დაკავშირებით ეკონომიკა, რაც აღნიშნა გიორგიმ, რომ 44.6 მილიარდ ლარამდე გაიზარდა, დაახლოებით ესე იგი 8.6%-ით გაიზარდა, რაც ჰქონდა წინაზე დაანგარიშებული, ეს იყო 41.1 მილიარდი ლარი. სხვა ქვეყნებში, აი ეს 8.6%-ს მინდა გაუსვა ხაზი, ანუ სხვა ქვეყნებში, ანუ სხვადასხვა ზომით გაიზარდა, მაგალითად, როდესაც სომხეთი გადავიდა 6.6%-ით გაიზარდა ეკონომიკა, ანუ ახალი დაანგარიშებული წინამაჩვენებელთან და ყველაზე დიდი ზრდა იყო მოლდოვას შემთხვევაში, როგორც სტატისტიკის სამსახურს აქვს მითითებული, სადაც დაახლოებით 19%-ით გაიზარდა მთლიანში და პროდუქტის მოცულობა. ანუ საქსტატის მიხედვით განხორციელდა სამი ძირითადი მიმართულებები, ცვლილებები. ერთი ეს არის დაინერგა გაეროს ახალი სტანდარტი, როგორც ეძახიან 2008 წლის სტანდარტი ეროვნული ანგარიშების, გაანგარიშების და აქამდე ჩვენ ვიყენებდით ისევე გაეროს სტანდარტს 1993 წლის. ამის მიხედვით, ანუ სამ ძირითად დარგს შეეხო ცვლილება, ეს არის ფინანსური შრომავლობა, ეს არის პირობითი რენტა და კვლევების ნაწილი აისახა მთლიანში და პროდუქტში. და როგორც საქსტატი იძახის, ამ ცვლილებით ჩვენი ეკონომიკის დონე გაიზარდა დაახლოებით 8.6%-დან 3% პუნქტი ცვლილება განაპირობა. არის შესული რენტა იგულისხმება. რენტა აქ არის შესული და თვითონ ახლა სტრუქტურასაც რო შევხედოთ, ეს აი და გადავიდა მეორე ცვლილებებს ვიტყვი, ანუ გადავიდა ახალ კლასიფიკატორზე, ანუ დარგების ახალ კლასიფიკატორზე, შეცვალა ეკონომიკის საბაზო წელი და ეს კარგია, რადგან ეკონომიკის სტრუქტურას უფრო კარგად ასახავს, გაზარდა მონაცემთა წყაროები, გააუმჯობესა და კიდე ცვლილებები ეხება იმას, რომ ჩაატარა ახალი კვლევები, როგორც საქსტატი იძახის, მათ შორის ტურიზმის, მათ შორის სოფლის მეურნეობის, მშენებლობის მიმართულების და ამანაც გამოიწვია ეკონომიკის დონის ამაღლება. ახლა რაც არის საინტერესო, ეს ახალი კლასიფიკაციით, რო შევხედოთ ეკონომიკის სტრუქტურას და ძველი კლასიფიკაციით, ანუ მაშინ ჩვენ როცა ვიცოდით მაგალითად ადრე რომ ვაჭრობას და მრეწველობას ჰქონდა დაახლოებით 17% ეკონომიკაში, ამ ორივე წილი შემცირებულია ახალი მეთოდოლოგიით. პირველ ადგილზეა მრეწველობა დაახლოებით 15% აქვს მთლიანში და პროდუქტში წილი და მეორე ადგილზეა ვაჭრობა 14%-იანი წილით. ანუ კიდევ უფრო დივერსიფიცირებულია ამ ახალი მეთოდოლოგიით, რომ ჩავხედოთ თვითონ მთლიანში და პროდუქტის სტრუქტურას და რაც საინტერესოა ყველაზე არის ის, რომ ეს ოპერაციები უძრავი ქონებით, როცა წინა მეთოდოლოგიით ქონდა მას ჩვენ ეკონომიკაში 7%-იანი წილი, ამის წილი არის მნიშვნელოვნად გაზრდილი და მესამე ყველაზე მსხვილი დარგი არის 11.4%-ით და ზოგადად რო შევხედოთ აი ეკონომიკა სამ მსხვილ სექტორად რო დავყოთ, სოფლის მეურნეობა, მრეწველობა და მომსახურების დარგებს, რაც აქამდე ქონდა, კიდევ უფრო მეტი წილი აქვს ჩვენ ეკონომიკაში, შემცირებულია მრეწველობის წილი, ამ ახალი მეთოდოლოგიით და სოფლის მეურნეობის წილი დაახლოებით იგივეა, რაც ადრე იყო, მიუხედავად იმისა, რომ დონე ზოგადად ეკონომიკის არის გაზრდილი. ანუ ცალსახად აი ამ მეთოდოლოგიური ცვლილებით ძირითადი ზრდას ჩვენ ვხედავთ მომსახურების დარგებში და ეს განაპირობებს იმას, რომ ეს დაუკვირვებადი
დაუკვირვებადი ეკონომიკა, რაც გამოაქვეყნა საქსტატმა, იქ გაზრდილია დაუკვირვებადი ეკონომიკის სტილი, მათ შორის ტურიზმი, როგორც აღნიშნე, სოფლის მეურნეობა, განათლება, მშენებლობა და სხვა. ეგ ნაწილი რო შევაჯამოთ, უფრო დაზუსტებულ სტატისტიკას, უფრო ადაპტირებულ მეთოდოლოგიაზე მორგებულს, რომელიც გამორიცხავს შიდა სხვადასხვა მონაცემების არსებობას, იმიტომაც მიყვარს და იმიტომაც ვარ ეტყობა ჯერჯერობით ბიზნეს მედიაში, რომ ყოველთვის არსებობს ტყვილი, მერე დიდი ტყვილი და ბოლოს არსებობს სტატისტიკა. და შესაბამისად მაინტერესებს, რამდენად დავწდებით ამ ყველაფრიდან გამომდინარე, манипулირების საშუალებას დიდად არ ვაძლევთ არავის, მაგრამ მაინც რამდენად დაზუსტდა ევა ჩვენთვის, ვისაც გვიყვარს კვლევები, გვიყვარს რაღაცებში უფრო დეტალებში ჩახედვა. ამ ყველაფრით თუ უბრალოდ მოიმატა ამ მიმართულებით, მოიკლო იმ მიმართულებით და ეს არის. ზოგადად ხა მსოფლიოშიც რო გადავხედოთ, როცა ეკონომიკური ზრდა და ეკონომიკაში დიდი წილი აქვს მომსახურების სექტორს, ანუ უზუსტობების ალბათობა უფრო მეტია. ყველა ქვეყანაში ესე არის ხოლმე, აი მაგალითად, როდესაც ჩინეთის აი რამდენჯერმე არის ხოლმე მედიაში ინფორმაცია, როდესაც ჩინეთში ეკონომიკა იზრდება ანუ ეს ეგრეთ წოდებული მომსახურების სექტორების ხარჯზე, ყოველთვის ანუ ანალიტიკოსების აზრი არის ხოლმე, რომ აქ რაღაც манипуляციები არის, იმიტომ რომ ეს მრეწველობის სტატისტიკა, ანუ რაც მოდის ანუ საქონლის ვაჭრობიდან უფრო ზუსტია ყოველთვის, რაც აღირიცხება საბაჟოზე და ასე შემდეგ. და ის ეკონომიკის ის ნაწილი, რომელიც ეფუძნება სხვადასხვა კვლევებს, ანუ აქ ყოველთვის არის იმის ალბათობა, რომ იყოს სხვადასხვა შეფასებები. ხა თქვენც იცით, რომ აი მაგალითად ტურიზმთან დაკავშირებით ჩვენ სხვა შეფასება გვაქვს, იმიტომ რომ არ არის ეს მონაცემი ზუსტი, ანუ შემოსავლებთან დაკავშირებით ეროვნულ ბანკს სხვა მონაცემები ქონდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ როდესაც არის მომსახურების სტატისტიკის შედგენა, ამის ხაზგასმა მინდა რომ ყოველთვის არის და ეს ეფუძნება კვლევებს და სხვადასხვა შეფასებებს, ანუ აქ იმის ალბათობა, რომ რაღაც არაზუსტი იყოს და ამის ალბათობა ყოველთვის არის ხოლმე და ეს ანუ ამას სხვადასხვა ანალიტიკოსებიც დამჭა მაინც ბევრი კითხვა, რომელიც რომელზეც უნდა გამწეს პასუხი საქსტატის მესვეურებმა. ამას შემოვინახა მათთან საუბრისთვის. მოდი საგარეო ვაჭრობაზე გადავიდეთ იმის ფონზე, რომ წლიურად ექსპორტი გვაქვს 4.5%-ით გაზრდილი. ეს ჩემი დამოკიდებულება ექსპორტთან დაკავშირებით ძალაშია და მისი ზრდა. იმპორტის შემცირება 2.1%-ია და ჩვენ სავაჭრო დეფიციტი წლიურად შემცირებული გვაქვს 5.6%-ით, რაც დოლარში არის გამოხატული 9 მილიარდზე ოდნავ მეტი, 31.9 მილიონი. ცოტა ვიღაცისთვის მეტი, ვიღაცისთვის ნაკლებია, მაგრამ ამ კუთხით რა ვითარება არის ევა იმის ფონზე, რომ ექსპორტის სტრუქტურა კვლავ ისი გვაქვს, რაც ქონდა. ანუ დღეს გამოგვხონდება საგარეო ვაჭრობაში დეტალური სტატისტიკა. დღეს არის უკაცრავად, არ დაემთხვა. ამ ეტაპზე გვაქვს ანუ როგორც აღნიშნეთ ჩვენ წინასწარი მონაცემები, ჯამურად ვიცით ყველაფერი. ანუ წინათვისთან შედარებით ექსპორტის სისტემი დაჩქარებულია. თუ გახსოვთ, ანუ სექტემბერში დაახლოებით 0.5%-ით გაიზარდა და იმასთან შედარებით გვაქვს დაჩქარებული ექსპორტის და რაც შეეხება იმპორტს, იმპორტი არის ძალიან საინტერესო. შარშან ოქტომბერში, ანუ რაც თვიური სტატისტიკა არსებობს ვაჭრობის, ყველაზე მაღალი იმპორტი დაფიქსირდა შარშან ოქტომბერში დაახლოებით 860. შარშან. ანუ ძალიან დიდი ბაზა იყო, ძირითადად ესე ხდება ხოლმე, რომ წლის ბოლოს დეკემბერშია ხოლმე, ანუ სხვა წინასწრებს რო გადავხედოთ და დიდი ბაზა იყო. ხა იმასთან შედარებით ეს 2.1%-ით შემცირება, ანუ პროცენტულად კი ჩანს, მაგრამ ნომინალში, ანუ ეხაც ოქტომბერში ძალიან მაღალი იმპორტი იყო 858 მილიონი დოლარი, იმაზე მეტი მაგალითად ვიდრე შარშან ნოემბერში და დეკემბერში. ანუ მნიშვნელოვანი თანხა დაფიქსირდა და ძალიან საინტერესოა დღეს რო გამოხატება რა კატეგორიების გავლენით შენარჩუნდა ესეთი ბაზა. ესეთი მაღალი იმპორტის დონე. ხა მიუხედავად ამისა, ესე იგი ექსპორტი რო გაიზარდა და იმპორტი შემცირდა, სავაჭრო დეფიციტი გვაქვს გაუმჯობესება, როგორც გიორგი აღნიშნა დაახლოებით 6% და ჯამურად ახლა რო შევხედოთ, ანუ ექსპორტის დისტემპი რა თქმა უნდა შენელებულია წლის დასაწყისთან შედარებით, როდესაც ორნიშნა ზრდა ჰქონდა, მაგრამ ჯამურად ექსპორტი 10 თვეში გაზრდილია 10%-ით და არის 3 მილიარდი დოლარი. იმპორტი
3% არის შემცირებული, ანუ ბოლო თვეებში რადგანაც მოიმატა ან ნაკლები ტემპით ეცემა, ისეთი მკვეთრი შემცირება აღარა გვაქვს, როგორც წლის დასაწყისში იყო, 3% არის შემცირებული და საბოლოო ჯამში იმის გავლენით, რომ ექსპორტი გაიზარდა და იმპორტი შემცირდა, სავაჭრო დეფიციტი დაახლოებით 11% გვაქვს შემცირებული. ეს არის დაახლოებით 4.3 მილიარდი დოლარი, ანუ გაუმჯობესება გვაქვს. ეხლა სხვა კატეგორიებს რო შევხედოთ, საგარეო სექტორის მკვეთრად არის კვლავ გაზრდილი ფულადი გზავნილები, 150 მილიონ დოლარზე მეტია და ბოლო თვეებში დაახლოებით ესე 150 მილიონ დოლარის ფარგლებშია ყოველთვიურად. წინა თვეშიც გაგახსენებთ, რომ სექტემბერში დაახლოებით 14%-იანიც დაიყო, ანუ საკმაოდ სწრაფად იზრდება და ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი, ანუ რაც მოხმარების დონეს ინარჩუნებს წელს, ანუ აქაც ვხედავთ, რომ იმპორტის ტემპი შენელება არ არის მკვეთრი და აი ბოლო თვეებში რო შევხედოთ, ანუ ტელეფონების, ავეჯის და შემდეგ სამოხმარებლო საქონლის იმპორტი მზარდი იყო და ეხლა საინტერესოა რა მოხდება ნოემბერში და ამას რა თქმა უნდა ინარჩუნებს ამ მოხმარების დონეს ან ფულადი გზავნილები და რაც შეეხება მესამე კატეგორია საგარეო სექტორის, რაც გვაქვს უკვე ამ ეტაპზე, ეს არის ტურიზმი და აქაც გვაქვს გაუმჯობესება წინა თვეებთან შედარებით. პირველად იყო ფულად ნაწილში მცირედით მატება და ანუ აქ ესე იგი ოქტომბერში თვითონ ვიზიტორები გაიზარდა დაახლოებით მთლიანად 8.8%-ით და აქედან ტურისტები 7.8%-ით, მაშინ როცა მაგალითად წინა სამთვეში მათ შემდეგ რაც ავიანს აქციები ამოქმედა დაახლოებით 3.9%, ანუ 4%-იანის დაკონა ტურისტებში საშუალოდ წინა სამთვეში და ეხლა გვაქვს 7.8%-იანი ზრდა. ერთდღიანი ვიზიტორებიც იზრდება, მათ შემდეგ რაც თურქეთიდან კლება აღარ გვაქვს და ანუ სხვა მეზობელი ქვეყნებიც, ანუ აზერბაიჯანი, სომხეთი იზრდებიან, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთიდან კვლავ გვაქვს კლება, ერთდღიანი ვიზიტორები დაახლოებით 10%-ით გაიზარდა და ეხლა თვითონ რომ შევხედოთ ქვეყნების მიხედვით სტრუქტურას, ანუ ეს ორი ბაზარი, რუსეთი და ირანი, ეს მცირდება, რუსეთიდან ვიზიტორები დაახლოებით 15%-ით დაეკლო, ირანიდან 25%-ით, მაგრამ იმდენად მაღალი ზრდა არის სხვა ქვეყნებში, რომ მთლიანად არის დაბალანსებული ამ რუსეთიდან და ირანიდან ვიზიტორების კლება. და შესაბამისად, ახლა როგორც აღნიშნეთ, ჩვენ გვაქვს ტურისტულ შემოსავლებშიც და ოქტომბერში გაიზარდა 5.9%-ით და ჯამურად 10 თვეში ქვეყანამ უკვე მიიღო 2.8 მილიარდი დოლარი, ეს არის 0.9%-იანი ზრდა წინა წელთან შედარებით და ჩვენ ველოდებით, რომ დაახლოებით 3.3 მილიარდი დოლარი იქნება წლიური შემოსავალი, ანუ 3.7 3 მილიარდ 300 მილიონი დაახლოებით. დაახლოებით 3 მილიარდ 300 მილიონი და ესე იგი რო შევაჯამოთ ამ საგარეო სექტორის შემოსავლები ოქტომბერში გაუმჯობესებულია, ანუ ეს ექსპორტი, ფულადი გზავნილები და ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები, ანუ წინა სამთვეთან შედარებით გვაქვს გაუმჯობესება, რაც კარგია. კარგია. რაც კარგია. დანარჩენს დავველოდოთ ახლა უკვე სტატისტიკის მონაცემებს, როგორც ჩაშტოს ხო უფრო დეტალურს დღევანდელ დღეს უწევს. ცხადია მერჩივნა რომ ამ ყველაფერზე ეს უკვე გამოქვეყნებული ყოფილიყო და ისე გვესაუბრა ევა ბოჭორიშვილთან, გალდენტაგარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელთან. მადლობა მას მობრძანებისთვის, მაგრამ დარწმუნებული ვარ ამ თემებს კიდევ გავაგრძელებთ. რეკლამის შემდეგ კი კერძო სექტორისთვის კიდევ ერთ ვალდებულებაზე და რეგულაციაზე ვისაუბრებთ. 1 დეკემბრიდან საქართველოს კანონის ნარჩენების მართვის კოდექსის ვალდებულებების შესაბამისად რა ცვლილებები შედის ძალაში, რა გადავადდება, რას გულისხმობს ეს გაფართოებული ვალდებულებები, რომ საქართველოს ბიზნეს ოპერატორები ვალდებულნი იქნებიან უზრუნველყონ მათ მიერ ბაზარზე განთავსებული პროდუქციის წარმოქმნილი ნარჩენების სეპარირებული შეგროვება, ტრანსპორტირება, აღდგენა და გარემოსთან უსაფრთხო განთავსება. რამდენად არის ბიზნესი მზად და დასრულდა თუ არა შესაბამისი მოსამზადებელი სამუშაოების ეტაპი ხელისუფლების მხრიდან. სულ მალე, რამდენიმე წუთში, საქმიანი დილის სტუდიაში ჩვენ რეპორტიორი საომე მეცხვარიშვილი შემოგვიერთდება ამ თემის ანალიტიკით და ჩვენთან ერთად ის უმასპინძლებს ისტრის მოადგილეს ბატონი სოლომონ პავლიაშვილი. რამდენიმე წუთში არ გადაგდოთ, საინტერესო თემაზე გავაგრძელებთ საუბარს.
2019 წლის დეკემბრიდან ბიზნესისათვის ახალი ვალდებულების ამოქმედება უნდა დაიწყოს. სიახლის თანახმად, რომლისთვისაც სამზადისი დიდი ხანია დაწყებულია, კერძო სექტორს მოუწევს საკუთარ სპეციფიკურ ნარჩენზე თავად ეზრუნოს, უზრუნველყოს მათი შეგროვება და გადამუშავება. ნარჩენების მართვის კოდექსი დიდი ხანია უკვე მზად არის. ამჟამად კი გარემოსა და სოფლის მეურნეობის დაცვის სამინისტრო კანონქვემდებარე აქტებზე ბიზნესთან ერთად მუშაობს. გვაქვს თუ არა პროგრესი და რა საკითხების განხილვის ეტაპია ამ დროისათვის, ამაზე უნდა ვისაუბროთ სტუმართან ერთად. სტუდიაში სალმა მეცხვარიშვილი გვერდება, რომელიც ამ თემაზე რამდენჯერმე იყო ჩვენთვის რეპორტაჟი წარმოდგენილი და სწორედ მასთან ერთად გავაახლებთ ინფორმაციას. სალმე, დილა მშვიდობისა, რა ეტაპზე ამ დროისათვის ამ თემაზე მუშაობა და არის თუ არა შეჯერებული პოზიციები მთავრობის წარმომადგენლების მხრიდან, ვინც ამ პროექტზე მუშაობს და ბიზნესის მხრიდან, ვინც რეალურად აღმასრულებელი უნდა იყოს. პირველ რიგში დილა მშვიდობის, ანა მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. რა კანონქვემდებარე აქტებს ველოდებით ახლა ჩვენ უფრო სწორედ ბიზნესი. როგორც ითქვა 2019 წლის დეკემბრიდან საქართველოში წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება შემოდის, რომელიც კერძო სექტორს ავალდებულებს საკუთარ ნარჩენზე თავად იზრუნოს, შეაგროვოს და დაამუშავოს ის. შესაბამისი ცვლილებები ნარჩენების მართვის კოდექსშია შესული, რომელიც წესით 1 დეკემბრიდან უნდა ამოქმედდეს. წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება ამ ეტაპზე სპეციფიკურ ნარჩენებს ეხება, ისეთებს როგორებიცაა შეფუთვის ნარჩენები, მაგალითად პლასტმასი, ქაღალდი, მუყაოხე და ასე შემდეგ, ასევე ნარჩენი ელექტრო და ელექტრონული მოწყობილობები, ხმარებიდან ამოღებული საბურავები, სატრანსპორტო საშუალებები, გამოყენებული ზეთები, ბატარეები და აკუმულატორები. ანუ პრაქტიკულად ყველა ბიზნესს ეხება ეს ახალი რეგულაცია, სანამ კანონი ძალაში შევა, მანამდე გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ კანონქვემდებარე აქტები უნდა დაამტკიცოს, რომელიც ზუსტად განსაზღვრავს, ვინ რას და როგორ აკეთებს. თუმცა ჩვენი ინფორმაციით აქტების მიღებამ შეიძლება დაიგვიანოს, გარემოს დაცვის სამინისტროს კანონქვემდებარე აქტები პრაქტიკულად მომზადებული აქვს, თუმცა მთავრობისთვის ჯერ არ გადაუგზავნია. თუმცა მათ მიღებაც არ ნიშნავს, რომ მეორე დღიდან დაიწყება ნარჩენების შეგროვება, მანამდე კიდევ გარკვეული პროცედურებია გასავლელი. საინტერესო არის ამ პროცედურებთან საუბარს აუცილებლად შევძლებთ ჩვენ სტუმართან, ვინ უნდა შეაგროვოს ეს ნარჩენები სალომე და სახელმწიფო არის პასუხისმგებელი ამ შეგროვებას თუ თავად ბიზნესს უჩნდება ვალდებულება კიდევ ერთხელ რომ განუმარტოთ მაყურებელს. ახლა ეს ერთ-ერთი მთავარი განსახილველი საკითხი იყო მაშინაც, როდესაც ამ კანონზე მუშაობდნენ სპეციფიკური ნარჩენების შეგროვებას დღეს არსებული კანონით სპეციალური ორგანიზაციები, ეგრეთ წოდებული პიაროები უზრუნველყოფენ. ეს იქნება თავად ბიზნესის მიერ შექმნილი ორგანიზაციები, რომლებიც კონკრეტულ სპეციფიკურ ნარჩენს შეაგროვებენ. პიაროები ავტორიზაციას გარემოს დაცვის სამინისტროში მომავალი წლის სექტემბრამდე გაევლიან. ყოველ შემთხვევაში ამ დროისთვის ინფორმაცია ასეთია. თუმცა ამ ვადამაც შეიძლება გადაიწიოს. შესაბამისად, როცა ვამბობთ, რომ მეორე დღიდანვე არ დაიწყება ნარჩენების შეგროვება, სწორედ ამას გულისხმობთ, რომ გარკვეული პროცედურების გავლა ჯერ ისევ რჩება. მოდი ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. აღნიშნული სიუჟეტი ჩვენ რამდენიმე კვირის წინ მოვამზადეთ, როდესაც ერთ-ერთი შეხვედრა გაიმართა წარმოებლის გაფართოებულ ვალდებულებაზე ბიზნესთან. მეორადი საბურავები, ზეთები, ძველი და დაზიანებული ელექტრონული მოწყობილობები, შესაფუთი მასალები. ერთი შეხედვით ეს მხოლოდ ნარჩენებია, რომელთა ადგილიც ნაგავსაყრელზეა. თუმცა ნაგავი ყოველთვის ნაგავი არ არის. აქ ფულის შოვნაც შეიძლება. დიახ, ნარჩენების გადამუშავება დღეს ერთ-ერთი ყველაზე მზარდი ინდუსტრია ამ სოფლიოში და მალე ამ ტრენდს საქართველოც აუწყობს ფეხს. დეკემბერში ქვეყანაში წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება ამოქმედდება. ბიზნესმა მის მიერ წარმოქმნილი სპეციფიკური ნარჩენი უნდა შეაგროვოს და მის გადამუშავებაზეც იზრუნოს. წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება ძალაში შედის 2019 წლის 1 დეკემბრიდან და ეხება ბატარეებს და აკუმულატორებს, ელექტრო და ელექტრონულ მოწყობილობებს, შესაფუთ მასალებს, ზეთებს, საბურავებს. ჩამოთვლილი სპეციფიკური ნარჩენების შეგროვება სპეციალური ორგანიზაციები, ეგრეთ წოდებული პიაროები უზრუნველყოფენ. ეს იქნება თავად ბიზნესის მიერ შექმნილი ორგანიზაციები, რომლებიც კონკრეტულ სპეციფიკურ ნარჩენს შეაგროვებენ, მაგალითად საბურავებს ან შესაფუთ მასალებს. შეგროვილ ნარჩენებს კი ან ადგილზე გადაამუშავებენ, ან ექსპორტზე გაუშვებენ რეციკლირებისთვის. პიაროები ავტორიზაციას გარემოს დაცვის სამინისტროში მომავალი წლის სექტემბრამდე გაივლიან. არის სრულად ახალი მიდგომა გარემოს დაცვის მიმართულებით, ეს ევროპაში უკვე ეს აპრობირებულია და ჩვენ გვაქვს კომუნიკაციები სექტორების მიხედვით, ვხვდებით ბიზნესმენებს, ბიზნესმენთან მათ აქვს თავიანთი მოსაზრებები, მაგრამ ჩვენ გავაკეთებთ ამის შეჯამებას. მოგესალმებით, უნდა მივიღოთ 6 რეგლამენტი, მთავრობის დადგენილება,
ჩვენ არ გვინდა გავიდეთ მთავრობაზე ისე რომ ეს არ იყოს შეთანხმებული ბიზნეს სექტორთან. გაეროს განვითარების პროგრამა და შვედეთის მთავრობა მხარს უჭერენ ქვეყანაში მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების დანერგვას და გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად სექტორალურ შეხვედრებს მართავენ ბიზნესთან, რათა მათ დაგეგმილი ცვლილებების შესახებ სრული ინფორმაცია მიაწოდან. სწორედ ელექტრონული ნარჩენების შეგროვებისა და გადამუშავების თემაზე შეიკრიბნენ მხარეები მორიგ შეხვედრაზე, სადაც ნარჩენების მართვის კოდექსი და ელექტრონული ნარჩენების კანონქვემდებარე აქტის პროექტი განიხილეს. სწორედ კანონქვემდებარე აქტებმა უნდა განსაზღვროს დეტალები, ვინ და როგორ უნდა შეაგროვოს ნარჩენები. როდესაც ვამბობთ, რომ უნდა აიღონ ამ ყველაფერზე ორგანიზების ვალდებულება, ბუნებრივია, რომ ამას იგივე სეპარირებულ შეგროვებას, ტრანსპორტირებას, მათ დამუშავებას სჭირდება ფინანსური რესურსები. გამოცდილებიდან გამომდინარე, პრაქტიკა არის შემდეგი, რომ თითოეულ პროდუქტს გარკვეული ფასნამატი უკეთდება, რომელიც მიდის სწორედ აი ამ ნარჩენების მართვაში. ეს ხარჯები არ უნდა აღემატებოდეს ამ ტიპის ნარჩენების შეგროვებისა და დამუშავების ხარჯებს. ზოგიერთი ნარჩენის შეგროვება, მისი დამუშავება ცოტა უფრო ძვირი ხდება, ზოგიერთი ნარჩენის შეგროვება და დამუშავება ცოტა ნაკლები ხდება. პირიქით, ზოგიერთი შეგროვებული ნარჩენი ღირებული არის, ის შეიძლება გაიყიდოს კიდევაც. ახალი ვალდებულება ფინანსურ ვალდებულებებსაც ქმნის მწარმოებლებისთვის. სწორედ ამიტომ ბიზნეს ომბუდსმენის აპარატი მხარეებს პროცესში ბიზნესის მაქსიმალური ჩართულობისკენ მოუწოდებს. ისეთი მნიშვნელოვანი ცვლილებები, რასაც ეს ტექნიკური რეგლამენტები ითვალისწინებს, აუცილებელია მაქსიმალურად იქნას ბიზნესთან შეთანხმებული, განსაკუთრებით ეს ეხება მცირე და საშუალო ბიზნესს, რათა ახალმა რეგულაციამ დამატებით ისეთი ვალდებულება არ შეუქმნას ბიზნესს, რომ მათი შეჩერება ან საქმიანობის საერთოდ შეფერხება გამოიწვიოს. ყოველწლიურად საქართველოში დაახლოებით 9000 ტონა მუნიციპალური ნარჩენი წარმოიქმნება, რომელიც 1000-მდე სახიფათო და არასახიფათო ნივთიერებას შეიცავს. ამ ნარჩენების მართვისა და სეპარირების სისტემის დანერგვა საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებით აქვს ნაკისრი. ეს რეალობაა დღეს და ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს ჩვენს სტუმართან. სტუდიაში შემოგვიერთდა სოლომონ პავლეაშვილი, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე. მოგესალმებით ბატონო სოლომონ. მოგესალმებით, დილა მშვიდობისა. ხართ ჩვენთან ერთად. მოდით გავაახლოთ ინფორმაცია, რა რეალობაა დღეს. დასრულდა თუ არა კონსულტაცია ბიზნესთან, რა ეტაპზე არის ეს მოლაპარაკებები და რაზე შეჯერდა ამ შემთხვევაში დამრეგულირებელი და დასარეგულირებელი წარმოადგენლობა. ჯერ მარტივად რომ ვთქვათ, თითოეულ წარმოების გაფართოებული ვალდებულება ნიშნავს წარმოების ვალდებულებას აიღოს პასუხისმგებლობა მისი მიერ განთავსებულ პროდუქციაზე, მოახდინოს მისი სეპარირება, შეგროვება, ასევე აღდგენა, გადამუშავება, რეციკლირება და რაც დარჩება სპეციფიკური ნარჩენები, რომელიც აღარ არის სახიფათო, მისი განთავსება ნაგავსაყრელზე, ორგანიზებულ ნაგავსაყრელზე. ამიტომ აქ უნდა გამოვყოთ ძალიან მკაფიოდ, რომ ეს ეხება მხოლოდ სპეციფიკურ ნარჩენებს, რომელი პროდუქციას გარკვეული სპეციფიკური ნარჩენები აქვს, რომელიც არ გადის ჩვეულებრივ საყოფაცხოვრო ნარჩენებში. ამიტომ ეს არის 6 სექტორი. ასე უნდა ვთქვათ და ამ 6 სექტორის წარმოადგენლებს ფაქტურად მოვახერხეთ და ჩვენ შევხვდით. სულ ყველასთან გავიარეთ კონსულტაციები, გარდა მაგისა ეს ნორმატიული აქტები ესე მარტივი არ არის. ეს დადგენილები კი ამ მთავრობას, მაგრამ თითოეული ეს ნორმატიული აქტი ერთ-ერთი კანონ პროექტის თვალსაზრისია. იმდენი სამუშაო ჩადებული ამაში. სანამ გადავართ მაგნაცაზე, ამ 6 სექტორის წარმომადგენელთა შეხვედრის შედეგად, რომლისთვის არის ყველაზე რთული, ვისთან არის საჭირო ყველაზე მეტი მუშაობა, როგორი არის მათგან უკავშირი თქვენთან და რამდენად არის უკვე ამ შეხვედრების შედეგად შეჯერებული პოზიციები. ანუ შედგა მოლაპარაკება, შეიძლება ითქვას, შეთანხმდა ისეთი სტრუქტურა, რომელიც ორივე მხარისთვის იქნება ეფექტური? აქ არის რამდენიმე სექტორი, რომელშიც ფაქტურად უკვე ნარჩენების შეგროვება მიმდინარეობს, ისეთ როგორც არის მაგალითად საბურავებთან მიმართებაში, რომელიც არის გამოყენებული საბურავები, ისეთ როგორც არის შეფუთის ნარჩენები, ეგრეთ წოდებული პლასტიკის ბოთლები, ამის შეგროვებას ასე თუ ისე დისტრიბუციის სამსახურები ახორციელებენ. ამიტომ მე რისი თქმა მინდა, იცი ეს არალეგალურად, ასე ვთქვათ, ეს ბიზნესი, ეს სტრუქტურა ასე თუ ისე მუშაობს. ამიტომ ისინი გაგებით ეკიდებიან ამას. თუმცა რა თქმა უნდა, გარკვეული მოსაზრებები აქვთ, მაგრამ ჩვენ საბოლოოდ გვექნება იმის ილუზია, რომ ჩვენ ყველა თემაზე ყველასთან შევთანხმდებით. რა თქმა უნდა, არა, აქ როგორ არის, იცით, რომ ჯერ ეგეთ საზოგადოებას უნდა პირველ რიგში გაცნობიერება. ეს მარტო ბიზნესის ნაწილი არ არის. ბიზნესს შეიძლება აიღოს ეს პასუხისმგებლობა, მაგრამ საზოგადოებამ უნდა გააცნობიეროს. ეს არის სრულად ახალი ინსტიტუცია, სრულად ახალი ესე იგი გაგება, ახალი პოლიტიკის ნაწილი შეიძლება იყოს. საზოგადოებაზე აისახება ინფორმაციაც, რომ შეიძლება ფასი მოემატოს ამ თუ იმ პროდუქციებს, რომ ბიზნეს დამატებითი ხარჯი დაჭირდება. ეს პირდაპირ კავშირში ამასაკეთ
სეგმენტზე გადავალთ ამაზე ახლა მე როგორც ეკონომისტი არ შემიძლია არ გაგიმარტო და ბატონ გიორგისაც ეს გაუვადვილება ამის ხმა მე თუ მინდა ბაზარზე ჩემი სეგმენტის შევინარჩუნო უნდა ვიყო სოლიდარული საზოგადოებასა შეიძლება მაინც არ დავაწესო ის ფასლამატი რომელიც ჭირდება მის გადამუშავებას და დავაწესო ნაკლები რომ მე არ დავკარგო კონკურენტულ გარემოში ჩემი ადგილი არ დავკარგო ამიტომ ეს თლიანად უნდა ვიტყვით რომ ეს დააწოვა მოსახლეობას და გარდა მაგისა თუ ხა ჩვენ გადავალთ უკვე პირდაპირ თემაზე აქ არის ეგრეთ წოდებული პლასტიკური ბოთლები ეგრეთ წოდებული ალუმინის ბოთლები ეს შეფუძვი არჩენების ნაწილია რომელსაც ჩვენ აქ ორი ფორმა არსებობს ერთი არსებობს ეგრეთ წოდებული ჩაბარება მეორე არსებობს შეგროვება როცა ჩაბარებით ხორციელდება მოიხსენებათ აქ შემოდის დეპოზიტის სისტემა ანუ ამიტომ წარმოებელი ვალდებულია თავის პიარობის მეშვეობით განათავსოს სპეციალური აპარატები სადაც მივიდა მოხმარებას ექნება мотивация და ეს განახორციელოს ის დაებრუნოს ეს თანხა ამიტომ ორი ფორმა არსებობს კი ბატონო შეგაწყვეტინებთ მხოლოდ ეს ფორმა ნარჩენების შეგროვების არ იქნება საკმარისი იმისთვის რომ ბიზნესმა მოახერხოს და შეაგროვოს ის სპეციფიკური ნარჩენები რაზეც საუბრობთ და თქვენ ახსენეთ რომ ეს 6 სფეროს შეეხება თუმცა იმხელა ჩამონათვალი არის აი ამ ბიზნესის ხო თითქმის ყველა კერძო სექტორს და დაფარავს ასე რომ ვთქვათ აქედან გამომდინარე საინტერესოა მხოლოდ ამ ეგრეთ წოდებული ბოთლიკლაპი აპარატებით ვერ გავალთ იოლას აქ იქნებიან საჭირო ის ადამიანი მაგალითად კონკრეტული მაღაზიების წარმომადგენლები იქნებიან ჩართულები და აღნიშნულიდან გამომდინარე რამდენად მარტივი იქნება კანონის აღსრულება რომელზეც პასუხისგებელი თქვენ იქნებით აქ საუბარი არის ჯერ ეგრეთ რეგლამენტების აღსრულებაზეა საუბარი ჩვენ ისეთი ვადებით ჩავდეთ შეგიძლიათ რომ გვინდა რომ ეს ბიზნეს არ დააწვეს და რამე რყევები არ გამოიწვიოს ჩვენ უყურებთ ამას მაკროეკონომიკურადაც უყურებთ და არა ისე სპონტანურად რომ მარტო ეს კოდექსის ნაწილია ეს თვითონ კოდექსიდან გამომდინარე ეს რეგლამენტაციები მისი აღსრულების ვადა ჯერ ეგერთი მინდა გითხრათ პირველ რიგში რომ რეგისტრაციის ვადა თვითონ ამ პიაროების ეს არის არამომგებიანი ორგანიზაციები რომელსაც ქმნიან ჩვეულებრივი კომპანიები მას პიაროების რეგისტრაციის ვადა ჩვენ გადავწიეთ 1 სექტემბრამდე ამიტომ მათ ვადა და ფიქრობთ უფრო მეტადაც გადავწიოთ ანუ ვისაც დაევალება ეს პასუხისგებლობა აქ სხვა ფორმა იქნება თქვენ კარგად განმარტებთ ეს არ არის მარტო ბოთლიკლაპი ეგრეთ წოდებული აპარატებზე ეს სხვა სისტემაა მაგალითად საბურავების შეკრება სხვა სისტემა ჭირდება ზეთების შეგროვება სხვა სისტემა ბატარეების შეგრება სხვა სისტემა მაგრამ ესენი მეტნაკლებად მუშაობს ახლა მე რას ვიზახი ხო მუშაობს სპონტანურად მუშაობს არა ფრაგმენტულია მათი მუშაობა და ეს უნდა მოექცეს ასე ვთქვათ რეგულარულად ეს გარკვეულად სამუშაო ადგილებსაც შექმნის რა თქმა უნდა გარემო გარკვეულად კარგად ჩვენ გვექნება ტარგეტები ექნება განსაზღვრული ყველა სექტორს და ამ ტარგეტებში ჩვენ ვცდილობთ რაც შეიძლება რბილები ვიყოთ ბიზნესთან პირველ ეტაპზე და ჯერ ეს პირველი ტარგეტი გაჟღერდება ესე იგი იქნება პირველი ინფორმაცია და ანგარიშვალდებული იქნება 2021 წელს წარმოადგენს და მაგალითად თუ ავიღებთ ჩვენ იგივე პლასტიკის ბოთლებს იგივე ალუმინის კილებს და ასე შემდეგ იგივე მინას მისი ტარგეტები ძალიან დაწეული ქონდა ის ახლა კიდევ ვაპირებ დავწიოთ სადღაც ის იყოს 35% ანუ იმ ასე ვთქვათ იმ რაოდენობის რომელიც მათ მიერ იქნება შემოტანილი ჯერ მინდა გამმარტო აქ რომ წარმოებაში არ იგულისხმება მხოლოდ წარმოებაში იგულისხმება იმპორტიორი იგულისხმება გამთავსებელი იგულისხმება პირდაპირ გაგებითი წარმოებელი ამიტომ ყველა ვინც ჩართულია ამ სფეროში იმათ უნდა შექმნან ეს პიარობა და მათ შეუგლიან შექმნან ეს გამმარტოებულობა შეუგლიან შექმნან ცალკე თუ კი მინდა შექმნი და თუ კი მინდა შექმნი სხვასთან ერთად აქაც ისე გავაკეთე რომ ქაოსი ვარ გამოიწვიოს ფიქრობთ რომ დაახლოებით ბაზარზე 10% უნდა ეკავოს იმ კომპანიებს ვინც ამის პიაროს შექმნას აპირებს ჯამში თქვენ ახლა რამდენიმე საკითხის გადადება ახსენეთ მათ შორის ვადებთან დაკავშირებით პიაროების დარეგისტრირებასთან დაკავშირებით ტარგეტის თქვათ პროცენტთან დაკავშირებით აი როდის გაქვთ სამიზნე რა დროისთვის არის თქვათ დედლაინი როდესაც ეს საკითხი უნდა იყოს მოგვარებული შერბილებული ვარიანტით ან უკვე საშუალო დონეზე მაინც ზედმეტად ხომ არ იწელება ეს პროცესი მეორეს მხრივ არ იწელება იმიტომ რომ აქ ზეგანათაურში კიდე ცოტა ჩვენ ფართო მასშტაბით უყურებთ ამ ყველაფერს და ეს არ არის მარტო თქვა ბიზნეს ვალდებულება ეს არის როგორც სახელმწიფოს პოლიტიკური ნება ეს არის ბიზნეს ვალდებულება და ეს არის საზოგადოების ვალდებულებაც იმიტომ რომ საზოგადოების გაცნობიერება უნდა მოხდეს ის პიაროები რომლებიც იქ შეიქმნება არა მათ უნდა განათავსოს სპეციალური ეგრეთ წოდებული ურნები უნდა განათავსოს სადაც საზოგადოებას უნდა ქონდეს იმისი უკვე გაცნობიერებული ის ნარჩენი სპეციფიკური ნარჩენზე მაგ მივიდეს და იქ განათავსოს ამაშია საუბარი ამიტომ ყველა ვარიანტში ეს დრო დაგჭირდება და ეს უნდა წავიდეთ პროცესი უნდა გავშალოთ შეგნით ჩვენ კი მივიღებთ ამ რეგლამენტებს მაგრამ შეგით პროცესი უნდა გავშალოთ თან უნდა ახლა დეტალური ინფორმაცია რომ მივაწოდოთ ამ ეტაპზე გვიდევს მაგრამ დღეს ჩვენ უკვე ვგრძელებთ რომ გადავწიოთ 1 დეკემბრამდე პირველი პიაროების რეგისტრაციის ვადა მეორე ის რომ ტარგეტი იქნება 2021 წლის ბოლოსთვის ანუ ტარგეტი მაგალითად ავიღოთ 35% ამ ესე იგი იმ პროდუქციის რომელიც მან განათავსა ან შემოიტანა ან ასე შემდეგ მისი 35% რომელიც არის
არის ფაქტიურად ყველაზე მარტივი შესაძლებლობა. ეს არის ეხება ეგრეთ წოდებულ პლასტიკის პეტის ბოთლებს რო ვეძახით, ეგრეთ წოდებულ ალუმინის კილებს, რომელიც მეტნაკლებად მუშაობს. რაც შეეხება ეს საბურავებს, უფრო საბურავებს პატარა დაბალი თარგეტი გვაქვს. რაც შეეხება ელექტრონულ ნარჩენებს, რომელიც მისი შეგროვება უფრო გართულებულია, ნატურების შეგროვება პირობებთან. იმას ეხება 5%-ია პირველ ეტაპზე. ამიტომ ჩვენ ყველაფერი გავითვალისწინეთ, რეალური მდგომარეობაც გავითვალისწინეთ, საზოგადოების გათვისწინებელობაც გავითვალისწინეთ, მაგრამ ამავდროულად ჩვენ გვინდა რომ ეს საქმე დაიწყოს, ეს სახელმწიფოს განაცხადია, რომ ჩვენ თუ ამის პრეტენზია გვაქვს ახალი ინსტიტუციას ვქნით, ეს არის სრულად ახალი მოვლენა ნარჩენების მართლობები და ნარჩენების მართლობა თუ რას გულისხმობს მოგეხსენებათ, ეს არის პირველი ეტაპი, ეს არის პრევენცია, მეორე შეგროვება, ეს არის გადამუშავება, რეციკლება და რაც თავარია, ეს ხდება საფუძველი ყოველგვარი გაზრდების გარეშე ცირკულარული ეკონომიკის. ბატონ სოლომონი, კითხვა და კითხვასაც დავაზუსტებ, შეიძლება, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული თემა აი ამ მთელ რეგულაციაში, ფასებს დაუბრუნდები ისევ. თქვენ ახსენეთ, რომ ბიზნესმა უნდა შეინარჩუნოს კონკურენტუნარიანი ფასი. არა, მე ვთქვი სოლიდარული იყოს պետք, არ მეთქვი მთლიანად შეინარჩუნოს. სოლიდარულიც და კონკურენტუნარიანი ფასიც ახსენეთ, თუმცა ევროპაში ჩვენ ვიცით, რომ 2-დან 4%-მდე არის ხოლმე აი ამ ნარჩენების მართვის გამო პროდუქტის ფასნამატი, ასე რომ ვთქვათ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ქართულ ბიზნესს ვერ მოვთხოვთ, რომ გამორჩეულები იყვნენ და მარჟა დაწიონ მხოლოდ და ასე შემდეგ. მაინც თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად მოახდენს ეს გავლენას ფასებზე, რამდენად მოახდენს ხარჯის გაზრდას თვითონ ქართული ბიზნესისთვის და არა მხოლოდ ანუ საქართველოში მოქმედი კერძო სექტორის. ძალიან ისეთი კარგი შეკითხვა არის და პირდაპირ პასუხი მაქვს მაგაზე. თუ ავიღებთ ჩვენ პეტის ბოთლებს და არა პირობითად რაც ვეძახით პლასტიკის ბოთლებს, თუ ავიღებთ ამ კილებს, თუ აქ ჩვენ შემოგვაქვს დეპოზიტის სისტემა, აქ ორი წეღან აღვნიშნეთ და მას ხაზი უნდა გავუხსნათ. ერთი არის შეგროვება, მეორე ჩაბარება. შეგროვება მარტივია, ხდება სეპარირება, მივდივარ და ვაწყობ და ვალაგებ. ასეთი მოდელი აქვს ავსტრიაში მაგალითად. და ეს არის პიაროა, რომელსაც არ აქვს ეგრეთ წოდებული სახელი და მონოპოლისტი იყო ახლა 75% უკავია, მაგრამ გერმანიას აქვს, სწორედ ჩაბარება. ჩაბარება შეიძლება мотиваციას. ანუ მე რო ვაბარე მოხმარებელი ვარ, კი აღარ გადავაგდებ, მივალ ჩავაგდებ და ავიღებ 20 წელს. ამიტომ მე მიჩნდება, ამიტომ ის ფული რომელიც მე გადავიხადე ლარი და 20 პირობითად კოკა-კოლაში, მივედი 20 წელი უკან დავიბრუნე. ეს რატო ვაჩერთ და რატო ვაკეთებ ამას, იმიტომ რომ мотиваცია გაჩნდეს, რომ მოსახლეობას ეს თანხა უკან მიიღოს. ჩვენ გვაქვს ხარჯია ბიზნესისთვის. აქ ხარჯებზე საუბრობ, აქედან გამომდინარე მაინტერესებს. დიახ, რა თქმა უნდა, კი, ეს ჩვეულებრივი და გარემო მოითხოვს გარკვეული ხარჯების გაწევას, ეს ჩვეულებრივი ამბავი არის და ამიტომ ჩვენ ამას უნდა შევეგუოთ, აბა როგორ გინდა საერთოდ ეს რეზუმირებისთვის ეს თემა გავაკეთოთ. პიეროები იწევს დროში და ვადაში, კი, რეგისტრაცია პიეროები. რეგისტრაციებთან. ასეც უნდა ყოფილიყო თავიდან. ესევე არის გათვლილი, ანუ ბიზნესთან საუბარმა რა გამოიღო, რა შედეგები, აი ვადებში რო ვთქვა, რა განვაახლოთ ინფორმაცია. რა გადავიდა დროში, რა რჩება ძალაში. ძალიან კარგი კითხვა გიორგი, მინდა რომ ბიზნესთან საუბარმა გამოიღო პირველ რიგში ის, რომ ჩვენ კი შეიძლება დავიწყოთ, მაგრამ საზოგადოება არ გასწორებები ვერ მოხდეს, იმიტომ რომ თვითონ ტექნიკური დახმარების ეს პროექტ პარკლებში ხორციელდება ევროკავშირის ტექნიკური დახმარება და ერთი კომპონენტი პირდაპირ უწერია არა მარტო ინსტიტუციების შექმნა, არამედ მისი იმპლემენტაცია. ჩვენ თუ მარტო დავდეთ ეს დოკუმენტები და არ ახსოვდა რა აზრია. ამიტომ საზოგადოებაც უნდა წამოყვეს ამ საქმეში. იმიტომ წელად ამ პროცესს და ბიზნესს ამას ითხოვდა. იქ ერთი საკითხია, კიდე დეპოზიტის საკითხი, რომელიც შეიძლება ბიზნესი მეტნაკლებად ღიათ არის ეს საკითხი? არა, ღიათ არა, ჩვენ ამას ვთქვათ, დეპოზიტი უნდა იყოს ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ мотиваცია გაჩნდეს საზოგადოებაში. ეს ეხება მხოლოდ პეტის ბოთლებს, აქ ხაზი გაუსვოს, ხვებს არა. საბურავდება. თქვენი გზავნილი რო იყო, ჩვენ მაქსიმალურად რაც სიუჟეტში იყო სალომესი, ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით თავრობაზე გავიტანოთ ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც ბიზნესისთვის იქნება მისაღები. რამდენად მოხერხდა ეს? კი, ეს არის საკითხები, რომელიც გადაწყდა, არის საკითხები, რომელიც ჯერ ვერ შეტანილია. როგორ არის, ახლა ჩვენ ვერ გავაკეთებთ და ამ ბიზნესს და ამ ბევრი კერძო-სამართლიანი და პირია, ასე ვთქვათ, კომპანიაა ჩართული და ამიტომ ჩვენ შეიძლება რაღაც საკითხები დარჩეს, ისეთი რომელიც შეიძლება საბოლოოდ მთლიანი პროცესი ვერ მივიღოთ, მაგრამ პრინციპულ საკითხებზე, პოლიტიკურ ნებაზე, მის იმპლემენტაციაზე ბიზნესი უდაოდ მზად არის. შეიძლება დაგიდასტუროთ. გიორგი, აუცილებლად მინდა აღვნიშნო, რადგანაც აი ამ თემას რამდენჯერმე შევეხე, მინდა ვთქვა ჩვენი ბიზნესის სამწუხაროდ თუ აი არ ვიცი როგორ, რომ ისინი დიდად არ აქტიურობდნენ ამ თემაში მონაწილეობისას. სულ რამდენიმე ბიზნესის წარმომადგენელი მახსენდება შეხვედრებზე, რომელზეც იყო ხოლმე პრეზენტაცია მწარმოებლის გაფართოებულ ვალდებულებასთან დაკავშირებით, როდესაც მუდმივად ერთი და იგივე ადამიანები ესწრებოდნენ აი ამ შეხვედრებს და სამწუხაროა, რომ შეიძლება მათ არ ქონდეთ ყველანაირი ინფორმაცია ახალი ვალდებულების შესახებ, რომელიც მათთვის როგორც ჩანს საკმაოდ ხარჯიანი იქნება.
პიჯეგეთ პირველ ჩვენ სექტორალურ შეხვედრებს არ გულისხმობ, მე გულისხმობ ზოგადად, აი გარდა მაგისა ინფორმაციის თვალსაზრისით აბსოლუტურად ყველას გადაუგზავნეთ ეს რეგლამენტაციები, აბსოლუტურად ყველას, არა მარტო ბიზნესს. რამდენად აქტიურები იყვნენ ბატონო სოლომონ, აქედან გამოვიდეს. არის, ესე იგი, ახლა როგორი ბიზნესია, იცი აქ რომ საუბრობთ ნათურების შეგროვება და ელექტროტექნიკური მოწყობილების შეგროვება, აქ შეიძლება არ იყვნენ აქტიურები და ჩვენც მაინც და მაინც ვთქვათ, რომ ძალიან ისე უყურებთ ამას, მაგრამ უნდა დაეძას ეს საკითხიც. მაგრამ რაც შეეხება შეფუც დარჩენებს, აქ აქტიურები როგორ არ იყო პეპსიკოლა, კოკაკოლა, ზედაზენი, აბსოლუტურად ყველა ჩართული იყო. და რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, შექმნილია უკვე, მაგრამ თუმცა ამას უნდა სხვა ის ჭირდება და მოვლენებს დაასწრეს, ასე ვთქვათ. მე მინდა რომ შემდეგი შენიშნული სალომე ჩვენთან ერთად იყოს უკვე გივი კალანდაძე და სხვები, ვინც ამ ასოციაციის მესვეურები არიან. მან არის შეკრებილი 8 უმსხვილესი კომპანია, რომელსაც აქვს თავისი თავისი მოსაზრებები. სალომე რაზეც საუბრობდა, ბატონ სულიკო საუბარია რაზე, რომ მხოლოდ ამ სექტორმა იაქტიურა კომუნიკაციაში მთავრობასთან. არავინ არ დამობს, თქვენ შეიძლება გაუგზავნეთ მათ საბურავებს იყო ხალხი, მაგრამ მათი პასუხი არ იყო და ამიტომ გვინდა რომ ახლა ჩვენ სექტორ მივყვეთ. ინფორმაციას ეთერით მიიღებს ბატონი სულიკოს და ბიზნესთან ერთად უკვე ამ სტუდიაში მისი თანდასწრებით შევხვდებით. 10 საათია უკვე რეკლამაზე უნდა გავიდეთ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, სალომე, მადლობა ჩართულობისთვის, მადლობა ანას. საქმიანი დილის ეთერში კი სულ რამდენიმე წუთში ბექაპატიკაძესთან ერთად მაყურებლისათვის ეკა ციმაკურიძე იმ დეპუტატების სამუშაო პორტფელს გადახედავს, რომელთა თავშეკავებულობამ თუ არ ყოფითმა პოზიციამ საკონსტიტუციო ცვლილება საარჩევნო სისტემას ცვლილებასთან დაკავშირებით ჩააგდო. რამდენიმე წუთში განახლებული ინფორმაციებით გიბრუნდებით საქმიანი დილის ეთერიდან. ამ 40 დეპუტატიდან უმრავლესობამ როგორი ცხოვრებითაც იცხოვრა, ისეთი გადაწყვეტილება მიიღო ასე აფასებს ბიზნესმენი თემურ ჭყონია ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ ვითარებას და საპროტესტო აქციებს. ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალური მდივანი ფიქრობს, რომ ხელისუფლება ოპოზიციასთან უნდა დაჯდეს და შექმნილ ვითარებაში გამოსავალი მოძებნოს. ჩვენ იმისთვის ვქირავთ ხელისუფლებას, რომ გამოსავალი მოძებნოს, აცხადებს ზვიად ჯუმბორიძე. მიმდინარე წლის იანვარ-სექტემბერში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა 500,000 ტონით გაიზარდა, ტვირთების რაოდენობა 30,6 მილიონი ტონაში ადგინა. დიზელის საწვავის იმპორტი გაიზარდა, საწვავის ყველაზე დიდი მომწოდებელი კი რუსეთია. 2019 წლის იანვარ-ოქტომბრის განმავლობაში საქართველოში ბენზინის და დიზელის საწვავის იმპორტმა ჯამურად 890,900 ტონაში ადგინა, ჯამური იმპორტის 30,8% კი რუსეთზე მოდის 274,600 ტონა. ქვეითის მიერ მოძრაობის წესების დარღვევისთვის პასუხისმგებლობის ზომად გათვალისწინებული ჯარიმა გაორმაგდება და არსებული 10 ლარის ნაცვლად 20 ლარი გახდება. მთავრობა საგზაო მოძრაობის და უსაფრთხოების კუთხით მიდგომების გამკაცრებას ქვეითების მიმართაც გეგმავს. ბინა პლუს რემონტი დეველოპერული კომპანია რედკო თბილისის სტატუსის მომხმარებლებს ახალ შეთავაზებას უკეთებს, როგორც BMG-ის კომპანიიდან ნაცნობი შეთავაზების ფარგლებში ბინის შეძენის შემთხვევაში თბილისის სტატუსის მომხმარებელი 2 ადამიანზე 5 წლიან ულიმიტო აბონემენტს მიიღებს, რომელიც საქართველოში ყველა სამთო სათხილამურო კურორტზე მოქმედებს. კომპანია სენვი 2020 წლიდან დიაბეტური ტორტების და ნამცხრების წარმოებას გეგმავს. კომპანიის მარკეტინგის ხელმძღვანელის ინფორმაციით მსგავსი პროდუქტი საქართველოში ჯერ არ არსებობს. 2 მილიონი ევროს ინვესტიცია აგრონეტი საქართველოში კაკლის გადამამუშავებელ საწარმოს ააშენებს. ილონ მასკის კომპანიამ ლას-ვეგასთან ახლოს მიწისქვეშა გვირაბის მშენებლობა დაიწყო. გვირაბის სიგრძე 1,6 კილომეტრი იქნება და ის 12 მეტრის სიღრმეზე გაშენდება. პროექტი 2021 წლის იანვარში დასრულდება. ახლა კი კახეთში გადავინაცვლოთ. შატოზე განს ნინი ლონგურაშვილი რამდენიმე დღის წინ სტუმრობდა. ექსკლუზიური თემებით დაბრუნებულს კიდევ ერთი სიუჟეტი შემორჩა ჩვენთვის გასაზიარებელი. ამჯერად ნინი შატოზე განის მეორე სიცოცხლეზე მოგვიყვება და იმ სიახლეებზე, რომელსაც მფლობელი დავით ატულაშვილი გეგმავს ზეგანის ტერიტორიაზე. ბიზნესმენი შატოსა და მის მიმდებარე სოფლებს მეორე ლას-ვეგასს ეძახის. ვნახოთ რა ხდება კახურ ლას-ვეგასში. პირდაპირ ხედავთ დიდ თეთრ შენობას, ველისიხის საშუალო სკოლა, რომელშიც სწავლობდი მე და ხშირად გამოპარურად შატალოსეთ ამოსულ ვართ. ზეგანში იყო მშვენიერი ტყე, მაგრამ ტყის გვერდით ღვინის ქარხანა, რომელიც გვიფუჭებდა იმ რომანტიულ განწყობას, რადგანაც იყო ნაგვით სავსე. მე გახლავართ ბესო არბოლიშვილი. ბესიკი ველისიხეში ესე მიცნობენ. ველისიხე გახლავთ ზეგნის გაგრძელებაზე. იმ სოფლიდან ძალიან ხშირად ამოვდიოდი ხოლმე ზეგნის ტყეში
და ხშირად საუბრობდით ახალგაზრდები რაღაც რომანტიკულ თემებზე, რომელსაც გვიფუჭებდა ქარხნის ხედი, იმდროინდელი ქარხნის ხედი. დღეს მოვხდი მე აქ სულ აბსოლუტურად სხვა სამყაროში. დღეს მოვხდი 64-ში. თურმე შეიძლება რომ ადამიანმა სიყვარულით, შრომით და იმ დიდი პატრიოტული გრძნობით სანაგვე აქციო 64-ეთ. 2011 წლიდან რომ დაიწყეთ ჩვენ ამ ობიექტების რესტავრაცია, აი ეს შენობა, რომელსაც ჩვენ მარცხნივ ხედავთ, იყო მიწის ქვეშ. მოგვინდა ამოთხრა, გასუფთავება და სულ მუდამ რესტავრაცია გაკეთება. აქ შეცვლილი არაფერი არ არის. აი როგორც იყო 1800 წელს, ისევ ეგრეთი ობიექტი დავტოვეთ და ჩვენ აქ ახალი არაფერი არ მოგვიმატებია. მე ვარ დავით ატულაშვილი. მეღვინეობაში ვარ ჩართული უკვე 10 წელიწადი რამის. და პირველი რაც გავაკეთეთ, ისტორიული ობიექტი ავაღდგინეთ შატოზე გაანი. ჩვენ გვინდა ახლა შატოზე გაანის გვერდზე ავაშენოთ ბუტიკ ჰოტელი, რომელიც იმ წლიდან დავიწყებთ, უკვე პროექტი მზადდება და იქნება აი შატოზე გაანის წინ აი ამ გვენახებში, სადაც დღეს ხედავთ თქვენ ამ ტერიტორიას. იქნება საშუალო სადღაც 30 ნომერი, მაგრამ მთელი ინფრასტრუქტურით რაც ეხება მევენახება და მეღვინეობას. სხვათა შორის სუკაი ამიდი რომ ხოლმე ღამე განათებულია აქ და ჩვენ კიდევაც ვეძახით ხოლმე ოჯახში რომ ლას-ვეგასია ჩვენი. არა, ძმაო, ეს არის ცოცხალი ორგანიზმი, სულ ყველაფერს მუზეუმს რატომ? განვგრძობთ საქმიანი დილას პარლამენტში, პარლამენტის გარეთ, ქვეყნის შიგნით, მათ შორის ქვეყნის გარეთ თუ ჩავთვლით და უნდა ჩავთვალოთ პრინციპში, საერთაშორისო საზოგადოებას და მედიას ძალიან მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობს. ვისაკისრება პასუხისმგებლობა საკონსტიტუციო ცვლილებების ჩაგდებაზე და დაპირებულ პროპორციულ სისტემაზე უარის თქმაზე. ამ კითხვაზე რამდენიმე პასუხია და არც ერთი არაა მოკლებული არც ლოგიკას და არც სიმართლეს. დემოკრატიის ინდექსი საქართველოსთან ერთად მომდევნო რამდენიმე წუთი იმ დეპუტატებზე უნდა ვისაუბროთ, ვინც მხარი არ დაუჭირა ცვლილებებს და ასე გამეტებით ებრაუჭება მაჟორიტარულ საარჩევნო სისტემას. ერთი საინტერესო მიგნება ქვემ 9 დეპუტატის შემთხვევაში სრულად პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის შესახებ საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტის ინიციირება იყო ერთადერთი საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც მათ 1, 2 ან 3 მოწვევის დეპუტატობის მანძილზე წარადგინეს პარლამენტში და რომელსაც შემდეგ თავადვე არ დაუჭირეს მხარი. ეკა ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელია საქმიანი დილის სტუდიაში. დილომშვიდობის, ეკა, მადლობა. კიდევ ერთხელ გადაცემაში ცხადია მოსვლისთვის და საინტერესო თემების გაზიარებას ველოდებით თქვენგან. პირველ რიგში არის ასეთი კითხვა, რაში სჭირდებათ იმ დეპუტატებს მანდატები, რომლებმაც ეს ცვლილებები ჩააგდეს. არის თუ არა ამ კითხვაზე პასუხი? მოგესალმებით, დილამშვიდობისა, მივესალმები მაყურებელს. ორი გარემოება რომ დავიმახსოვროთ, ასე ვთქვათ, ვიდრე კონკრეტულ დეპუტატებზე დავიწყებდეთ საუბარს, რატომ გჭირდება, რატომ შეიძლება იყოს მისაღები მაჟორიტარული სისტემა. ამ დღეებში ძალიან ბევრი იყო საუბარი იმაზე, რა ნაკლოვანებები ახასიათებს მაჟორიტარულ სისტემას, თუმცა რატომ აქვთ ხოლმე ქვეყნებს ეს სისტემა, არის ორი ძირითადი მიზეზი. ერთი რომ ის მან უნდა უზრუნველყოს უფრო მაღალი პასუხისგებლობით, უფრო მჭიდრო კავშირი მომრჩევლისა არჩეულთან და მეორე რომ თითქოს ამ სისტემამ უნდა უზრუნველყოს რეგიონებიდან პარლამენტში წარმოდგენილი დეპუტატების, ასე ვთქვათ, რეგიონის მოსახლეობის ხმა უკეთ უნდა წარმოადგინოს პარლამენტში. რამდენად ასრულებენ ჩვენი საქართველოს რეალობაში მაჟორიტარი დეპუტატების უმრავლესობა ამ ასე ვთქვათ, ამ ფუნქციას და მანდატს, ეს სურათი, ასე ვთქვათ, ფართო სტატისტიკას რომ შევხედოთ, აჩვენებს, რომ უმეტესობა იმ მაჟორიტარი დეპუტატებისაგან, რომლებმაც მხარი არ დაუჭირეს პროპორციულ სისტემაზე გადასვლას, რომლებიც ასე თავგამოდებით ცდილობენ, რომ შეინარჩუნონ ეს სისტემა, ფაქტიურად არაფერს არ აკეთებენ პარლამენტში დეპუტატის რანგში. ფაქტობრივად 17 დეპუტატის შემთხვევაში საერთოდ ნულის ტოლია მათი აქტიურობა, არავით არ წარმომადგენლობაზე თავიანთი ამომრჩევლის პარლამენტში და მათი ინტერესების რაიმე სახით გატარებაზე აქ საუბარი არ არის. როგორც აღნიშნეთ, აქედან 9 დეპუტატის შემთხვევაში საერთოდ ერთადერთი ინიციატივა იყო ის, რაც პროპორციულ სისტემას ეხებოდა და საბოლოო ჯამში თვითონვე არ დაუჭირეს ამას მხარი, თუმცა დანარჩენების შემთხვევაშიც აქ საუბარი არ არის რამე ისეთ მნიშვნელოვან რაოდენობა აქტიურობაზე. ორი მაგალითად კახაბერ ოქრიაშვილი, რომელიც ყველაზე აქტიურად ეწინააღმდეგებოდა ამ კანონპროექტს, ორი საკანონმდებლო წინადადება აქვს, სულ ის არის 5 მოწვევის პარლამენტის წევრი.
და ერთ-ერთი რაც თქვით არის ეს, რომ თვითონ პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასვლის ინიციატივას მოაწერა მან ხელი და შემდეგ არ დაუჭირა მხარი. მეორე შეეხებოდა მაღალმთიან რეგიონებში შეღავათებთან დაკავშირებულ ცვლილებებს, რომელიც მან წინა საარჩევნო პერიოდში დააყენა ეს ინიციატივა და იყო გაკრიტიკებული იმის გამო, რომ წინა საარჩევნო პერიოდში ბიუჯეტიდან ისეთი ცვლილებები, რომელიც იწვევს ბიუჯეტიდან ხარჯვას, არ არის დაშვებული და მიზანშეწონილია ესეთი ცვლილებების განხორციელება. ანუ ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ ეს ადამიანები არ ხელმძღვანელობენ საკუთარი ამომრჩევლის ინტერესებს. პარლამენტარის ასე ვთქვათ, მათ შორის თუნდაც პროპორციული ან მით უმეტეს მაჟორიტარული სიით გასული პარლამენტარის საქმიანობა ფასდება მისი აქტიურობით, ინიციატივებით, საკანონმდებლო ასე ვთქვათ წინადადებებით, რომელსაც ისაყენებს. ანუ ჩვენ ხშირად გქონია, რომ წლის ბოლოს ჯამდება ხოლმე რამდენი გამოსვლა ქონდათ მიკროფონთან, ზოგი მიკროფონს არ თავს. შეიძლება არ ჩართონ მიკროფონი, მაგრამ ქონდეთ ინიციატივები, რომლებიც წაადგება ასე ვთქვათ იმ რეგიონს, რომელსაც წარმოადგენენ. ანუ ამაზეა საუბარი, რომ ისინი რეალურად პრაქტიკაში არ აკეთებენ ასე ვთქვათ საქმეს, რომელიც მათ დავალებული აქვთ ამომრჩევლიდან პრინციპში ისინი არჩეულები არიან. ორი ძირითადი ფუნქცია აქვს დეპუტატს. ეს არის კანონშემოქმედებითი და ეს არის მთავრობაზე კონტროლის განხორციელება. რომელიმე ამ ფუნქციის განხორციელებაში უნდა აისახოს მათი აქტიურობა. მთავრობაზე კონტროლის ნაწილში რა რიცხვია? მთავრობაზე კონტროლის ნაწილში კიდევ უფრო მძიმე სურათია. ჩვენ ჯერჯერობით ფოკუსს ვაკეთებთ აი ამ 40 დეპუტატზე, ვინც მხარი არ დაუჭირა პროპორციულ სისტემაზე გადასვლას და აქედან 32-ის შემთხვევაში საერთოდ არასოდეს არ მიუმართავთ რაიმე კითხვით მთავრობისთვის ან მთავრობის წევრისთვის ან ნებისმიერი სხვა ანგარიშვალდებული ორგანოსთვის, რომელიც პარლამენტის წინაშე არის ანგარიშვალდებული. ეს არ არის, ასე ვთქვათ, სრული სურათი, 32 არის, რომელსაც ნული აქტიურობა აქვს, მაგრამ დანარჩენებს აქვთ 2-3 წერილი ასეთი გაგზავნილი და მხოლოდ ძალიან მცირე რაოდენობაა, რომლებიც ცოტა უფრო მეტ რაოდენობაზე. ეს არ ეხება ერთ მოწვევას, ხო მარტო ამ ჯამში? ეს კონკრეტული მონაცემი ეხება მიმდინარე მოწვევას. ეს ნიშნავს იმას, რომ არა მხოლოდ კანონშემოქმედების კუთხით, არამედ მთავრობაზე კონტროლის განხორციელების კუთხით, რაც საპარლამენტო რესპუბლიკაში უძირითადესი და უმნიშვნელოვანესი ფუნქციაა პარლამენტის და დეპუტატის, ისინი უბრალოდ არაფერს არ აკეთებენ. საინტერესო იყო ამ დეპუტატების დეკლარაციები, ცხონებრივი დეკლარაციები, სადაც ჩანს მათი ბიზნეს ინტერესები. ამ 40 დეპუტატიდან 25-ს დეკლარირებულად აქვს ამ სხვადასხვა სახის ბიზნეს ინტერესები. აღმოჩნდა, რომ დიმიტრი ხუნდაძეს, რომელიც ასევე ძალიან აქტიური მხარდამჭერი არის მაჟორიტარული სისტემის და ავანგარდში იდგა მთელი ამ პროცესების, მას ჰქონდა 2017 წელს არადეკლარირებული ბიზნესი და ეს ბიზნესი ან შეიძლება ამ მომენტისთვის წილიდან არის გასული, მაგრამ შეიძლება ეხლაც არ აქვს დეკლარირებული. ფაქტია, რომ 2017 წელს მას ჰქონდა ბიზნეს ინტერესი, რომელიც დეკლარირებულიც კი არ ჰქონდა. ერო დაუბრუნდეთ, აი რა შეჭირდებათ მათ დეპუტატის მანდატი? ისე ამ კითხვას უბრუნდებით. ამ კითხვაზე არის ხო პასუხი? დიახ, დეპუტატის მანდატი და ეს ახასიათებს მაჟორიტარულ სისტემას, განსაკუთრებით საქართველოში დაბალი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური კულტურის ქვეყანა ვართ ჯერჯერობით სამწუხაროდ. მაჟორიტარი დეპუტატები ხდებიან ფაქტობრივად 100%-ით ხელისუფლების მართველი პარტიის წარმომადგენლები, ასე ვთქვათ. 73 მაჟორიტარი დეპუტატი ყავს დღეს პარლამენტში, ანუ სულ 73 შეიძლება ყავდეს და 73-ვე ეკუთვნის ქართულ ოცნებას. გარდა ამისა, როგორც წესი მიდრეკილი არის ეს სისტემა, რომ ადგილებზე კანდიდატებად სახელდებიან ცნობილი ადამიანები, ბიზნესმენები, იმიტომ რომ მათ აქვთ ფინანსური რესურსი. ერთი მხრივ შეწირონ პარტიას თანხები, მეორეს მხრივ მოისყიდონ ამომრჩეველი და ჩვენ ახლა შეიძლება ამის ფორმალური სტატისტიკა არ არსებობდეს, იმიტომ რომ გამოძიება ამისი არ ხდება არასოდეს, მაგრამ ყოველთვის ყოველ არჩევნებზე გვესმის, რომ ვიღაცა მოისყიდის ვიღაცას და ეს პრობლემა არის მუდმივად. ამიტომ მაჟორიტარები აშკარაა ცხადია, რომ ინტერესი არის ორმხრივი, ერთის მხრივ ხელისუფლებას აქვს ინტერესი, რომ მიიღოს შემოწირულობები, მიიღოს ხმები მაჟორიტარების მეშვეობით, რომელთაც სხვადასხვა მიზეზებით უჭერენ ხოლმე პერიოდულად მხარს ადამიანები, მაგალითად დიდი ბიზნესების მეპატრონეების შემთხვევაში ეს ადამიანები არიან ძირითადი დამსაქმებლები რეგიონებში, ხომ?
არის თვითონ ბიზნესების ინტერესი, რომ მსხვილი ტენდერებიდან მიიღონ მათმა კომპანიებმა, მათი ახლობლების, ნათესავების, ოჯახის წევრების კომპანიებმა მიიღონ, გაიმარჯვონ ტენდერებში. აი ტენდერებთან დაკავშირებით სახელმწიფო ყველაზე დიდი შემსყიდველია ქვეყანაში. არის თუ არა კონკრეტული, ასე ვთქვათ, დეპუტატებთან მიმართებით მათი ბიზნეს ინტერესებიდან გამომდინარე კონკრეტული რიცხვები, რომელიც თქვენ აი მაგალითად იოსებ მაკრახიძის შემთხვევაში არის ეს საკითხი შესწავლილი და არის ეს ინფორმაცია, რომ ძალიან ზუსტად მას შემდეგ რაც ის დასახელდა გორის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატად და შემდეგ იყო არჩეული პარლამენტში, ამ პერიოდს ემთხვევა, როდესაც მისი ოჯახის წევრების ძმის, მეუღლის რამდენიმე კომპანიამ ძალიან დიდი ოდენობით ტენდერები მოიგო და დიდი ოდენობით შემოსავალი მიიღო. არის სხვა დეპუტატების შემთხვევაშიც არის ესეთი სურათი, მაგრამ პრობლემა იცით რაშია, ეს მხოლოდ არის ნაწილი ინფორმაციის, იმიტომ რომ როგორც ჩვენ ვუყურებთ დეკლარაციებს, როგორც თქვი, ნაწილი ინფორმაციისა საერთოდ დეკლარირებული არ არის და ამ 40 დეპუტატის გარდა სხვა დეპუტატებსაც ქონიათ პრობლემები, როდესაც არ ქონდათ ბიზნეს ინტერესები დეკლარირებული, ან შეუთავსებელ საქმიანობას ეწეოდნენ და ეს არ ქონდათ დეკლარირებული თავიანთ დეკლარაციებში. გარდა ამისა, არ არის ასევე ხელმისაწვდომი ბევრი ინფორმაცია, რომელიც აი ესე სხვადასხვა წყაროებიდან, საჯარო წყაროებიდან, კი, უნდა იყოს ასახული დეკლარაციაში, ან სხვადასხვა წყაროების მეშვეობით შეიძლება იყოს ხელმისაწვდომი, მაგრამ იმიტომ რომ სახელმწიფო არ ახდენს რეაგირებას, მაგალითად არ იწყება გამოძიება კონკრეტულ შემთხვევებთან დაკავშირებით, ეს შემთხვევები უბრალოდ დაუდასტურებელი რჩება. თორემ ადგილობრივ დონეზეც და მედიაში გავრცელებული ინფორმაციის საფუძველზეც ბევრი არის შემთხვევები, როდესაც ეს იმის თქმა მინდა, რომ ეს არ არის სრული სურათი, ეს ჯერ კიდევ ყველაფერი არ არის, რაც აჩვენებს, რომ ამ დეპუტატებს რომლებიც დღეს გვეუბნებიან, რომ მაჟორიტარული სისტემა არის კარგი, ის უნდა შევინარჩუნოთ, იმიტომ რომ ისინი არიან საზოგადოების ხმა პარლამენტში, პირდაპირ ადასტურებს, რომ ისინი ხმას არ იღებენ ამ საზოგადოების სასიკეთო. ხო, იყო განცხადებები მათ შორის, რომ როდესაც მაჟორიტარულ სისტემას გავაუქმებთ, ჩვენ ამ დეცენტრალიზაციის ნაწილში ჩამორჩებით, იმიტომ რომ რეგიონების ხმა აღარ იქნება, არ გავა, ასე ვთქვათ, მათი პრობლემები, ინიციატივებს აღარ დააყენებენ, ანუ რეალურად ეს განცხადებები არის საფუძვლის მოკლებული თუ რიცხობსავალი. რამდენიმე მიზეზის გამო. ერთი რომ დეპუტატი არ არის პირდაპირ რეგიონის წარმომადგენელი პარლამენტში, სახელმწიფოს წარმომადგენელია, მაგრამ გარდა ამისა ასეც რომ თქვათ, რომ სუსტია ადგილობრივი თვითმმართველობა და ამიტომ გჭირდება ჩვენ მძლავრი რეპუტაციის მქონე დეპუტატი პარლამენტში კონკრეტული რეგიონიდან. ესეც არასწორია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წლის განმავლობაში ჩვენ სახელმწიფო მმართველმა ხელისუფლებებმა იცოდნენ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმა გასატარებელი იყო და საზოგადოებას ვერ დავაკისრებთ იმ პასუხისგებლობას, რომ რადგან 10 წლეულების განმავლობაში ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმის განხორციელება ვერ მოხერხდა, ამის გამო ეხლა ჩვენ უსასრულოდ შევინარჩუნოთ მაჟორიტარული სისტემა, რომელიც ხედავთ, რომ არის ძალიან მახინჯი და უბრალოდ უსამართლო და არაეფექტური, როდესაც საქმე ეხება კონკრეტული ადამიანების ბედს. ბიზნეს ინტერესებიდან გამომდინარე 25 დეპუტატი, რომელიც მათ შორის თქვენს განცხადებას იყო რამდენიმე დღით ადრე გაკეთებულში, ვინც მოხვდა ამ ბიზნეს ინტერესებში, შესაძლებელია თუ არა სხვა ამ 40 დეპუტატიდანაც, მათ შორის მაჟორიტარულ სისტემაში გასული დეპუტატებიდანაც ქონდეთ მათ რამდენად რეალისტურია ის, რომ მათ ქონდეთ ბიზნესი, უბრალოდ არ ქონდეთ ასახული დეკლარაციებში და ამ ინფორმაციის მოძიება თუ არ შესაძლებელი, ამაზე თუ მუშაობს თქვენი ორგანიზაცია. სიმართლე გითხრათ, მაგალითად ამ სიაშივე არის ნინო წილოსანი, რომელიც ასევე აქტიურად გამოდიოდა ამ სისტემის წინააღმდეგ. დაჩიბერაიაც. ნინო წილოსანს აქვს ძალიან ბევრი ბიზნეს ინტერესი დეკლარირებული, მაგრამ მხოლოდ ერთი საწარმოდან აქვს მითითებული შემოსავალი უფიქსირდება, ასე ვთქვათ, ანუ ბევრი შეპესეების წილის მფლობელია ისიც მისი მეუღლეც, მაგრამ მხოლოდ ერთიდან აფიქსირებენ შემოსავალს. თუმცა მე რომ გადავიდეთ სხვა გვერდზე, დეკლარაციის იქ არის საჩუქრების ნაწილი, მაგალითად, ყოველ წელს და ეს იყო აღშფოთების საგანი შარშანწინაც, ის იღებს საჩუქარს მშობლებისგან, მაგალითად, დიდი ოდენობით 100,000 ლარი, 50,000 ლარი, რაც აჩენს ეჭვს, რომ ალბათ მისი ოჯახის წევრზე არის გაფორმებული ბიზნესი, საიდანაც ის სინამდვილეში იღებს შემოსავალს, მაგრამ ეს არ არის დეკლარირებული შესაბამისი ფორმით
დეკლარაციაში და ასე ვთქვათ, შეფარულად რაღაცა ფორმით ეს საჩუქრის ფორმა აქვს შერჩეული, რომ მიიღოს ეს თანხა. რაც ერთ-ერთი მაგალითია კიდევ როგორ შეიძლება რომ დაიფაროს დეპუტატების ბიზნეს ინტერესები და შემოსავლები. ესეთი ხარვეზები ბევრია, ასე ვთქვათ, საჯარო დეკლარაციებში, მაგალითად იმის გამო, რომ ოჯახის წევრად შეიძლება მიჩნეულ იქნეს მხოლოდ ის ადამიანი, ვინც ცხოვრობს უშუალოდ და საერთო მეურნეობას ეწევა თანამდებობის პირთან ერთად, ამის გამო ძალიან მარტივია და ასეც ხდება უმეტესობა ამ დეპუტატებს არ ყავთ დეკლარაციებში ასახული მშობლები, ძმები, დები, რომლებსაც თავის მხრივ აქვთ ბიზნეს ინტერესები და ისინი ცალკე შესწავლის საგანი ხდებიან ხოლმე, უბრალოდ ან მეუღლე, ან არასრულწლოვანი შვილები ყავთ ხოლმე ასახული დეკლარაციაში. ამიტომ სურათი არ არის სრული, მაგრამ რაც არის ისიც ძალიან საკმაოა. პრობლემური. მადლობა მეკაცი მაკურიძეს, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელს, რომელიც საქმიანი დილის სტუდიაში იყო. პრინციპში კითხვაზე რა შეჭირდებათ დეპუტატის მანდატი არსებობს პასუხები, რომელიც არც პასუხებია ლოგიკას და სიმართლეს მოკლებული. რეკლამის შემდეგ კი მაია სიდამონიძე თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან გვერდება თია ზაქრაძესთან ერთად, როგორ მიმგზავროთ აეროპორტიდან იაფად, კომფორტულად და უსაფრთხოდ. ყველა დეტალში გავუვარდოთ ჩვენ საქმიან მაყურებელს იმ სიახლეებთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც თბილისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრებს კომპანია Ben ექსკლუზივის ტაქსები მოემსახურებიან. გიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი ოქტომბერში 284,442 მგზავრს მოემსახურა, რაც 15%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. რაც შეეხება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტს, 2019 წლის ოქტომბერში აეროპორტით 47,536 მგზავრმა ისარგებლა, რაც 13%-ით მეტია შარშამდენ ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ამდენად აისახა რუსული ტურისტული ემბარგო მგზავრთა სტატისტიკაზე, რა სიახლეებია დაგეგმილი აეროპორტში ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით და ველოდებით თუ არა ახალი ავიაკომპანიის შემოსვლას ბაზარზე. მაია სიდამონიძე Pro Travel Georgia's მმართველი პარტნიორი უნდა შემოგვიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში აეროპორტის განახლებული ტაქსიდან და მოგვიყვება ასევე თუ რა დაჯდება ტაქსით გადაადგილება აეროპორტამდე. მაია, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა, მე პირდაპირ გიერთდებით ახლა BN ექსკლუზივის ტაქსიდან, რომელსაც სულ ცოტა ხნის წინ ექსკლუზიური უპირატესობა მიანიჭა აეროპორტში ტაქსის მომსახურებაზე. BN ჯგუფის ტაქსები მგზავრისთვის უზრუნველყოფს ძალიან კომფორტულ უსაფრთხო გადაადგილებას სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის გადამზადებული მძღოლები, ეს არის უახლესი მოდელის ჰიბრიდული ელექტრომანქანები და რაც თავარია, საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასები, რომელიც ლავირებს 30-დან 40 ლარამდე. რა თქმა უნდა, BN ექსკლუზივის შემოსვლით ბევრი პრობლემა გადაწყდა სავარაუდოდ ჩვენი როგორც ქართველი მგზავრებისთვის, ასევე საერთაშორისო ვიზიტორებისთვისაც. თუმცა რატო BN ექსკლუზივი ამას უკეთ უკვე მოგვიყვება ტავ ჯორჯიას წარმომადგენელი, რომელიც ცოტა ხანში შემოგვიერთდება ქალბატონი თია ზაქარაძე და რომელიც არის ტავ ჯორჯიას გენერალური მენეჯერის მოადგილე და უკვე გაგვესაუბრება არა მხოლოდ BN ექსკლუზივის, ასე ვთქვათ, შემოსვლაზე საქართველოში, არამედ სხვა საავიაციო ინდუსტრიის ტენდენციებზე, რომელიც დღეს არის საქართველოში და ინფრასტრუქტურულ სიახლეებზე, რაც რეალურად არის. მე მინდა აღვნიშნო სამ მანქანიდან გადავალ, რომ ესეთ მანქანაში და ესეთი მანქანა ზუსტად გვემსახურებოდა, როცა მე ჩავედი, ასე ვთქვათ, ამსტერდამის აეროპორტში და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ ქვეყანას ეს, ასე ვთქვათ, კომფორტი ნამდვილად არ აქვს, რომ იმგზავროს ასეთი, ასე ვთქვათ, კომფორტული მანქანით. ჩვენ ახლა გავესაუბრებით თეას, რომელიც გარეთ დაგხვდება და უფრო დეტალებზე გაგვესაუბრება. მადლობა. გაგაძანდებოდეთ, მადლობა. თეა, გამარჯობა, დილა მშვიდობისა, დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ მიგვიღეთ და ლაივში ჩაგვერთეთ საინტერესო თემებზე. სუსხიანი დილა გვაქვს. სუსხიანი დილა გვაქვს, აქედან გამომდინარე. პირველი კითხვა პრინციპში ვინაიდან ამ შვენიერი და კომფორტული ტაქსით ვიმგზავრე, მინდა დაგისვა, რატომ BN ექსკლუზივი. BN ექსკლუზივი იყო ის კომპანია, რომელმაც დააკმაყოფილა ჩვენი ყველა მოთხოვნა, ყველა ის პირობა, რაც ჩვენ გქონდა და ვფიქრობ, რომ BN ექსკლუზივი იქნება ის კომპანია, რომელიც ახალ სიტყვას იტყვის ამ ბიზნესში და ჩვენ ყველა მგზავრს განსაკუთრებულ კომფორტს შეუქმნის, იმიტომ რომ ალბათ ჩვენ თვითონ ნახე, როგორი კომფორტული მანქანები გვყავს, ეს არის ელექტრომობილები, ჰიბრიდები
და ძალიან გვიხარია, რომ ერთხელ და სამუდამოდ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ბიზნესი მოწესრიგდება და ჩვენი მგზავრები იქნებიან კმაყოფილები. სავარაუდოდ განპირობებული წინაპირობა, ასე ვთქვათ, რაც იყო მგზავრთა ჩივილი, რომელიც არსებობდა ტარიფებთან დაკავშირებით, მომსახურებასთან დაკავშირებით და ბევრ სხვა ასე ვთქვათ, პრობლემებთან დაკავშირებით, რომელიც ინფრასტრუქტურულად უქმნიდა. წყვეტს თუ არა ამ პრობლემებს დღეს? ნამდვილად ყავაზე დაგვატიჟებ. ნამდვილად იყო ძალიან ბევრი პრობლემა ამ თემასთან დაკავშირებით და ძალიან დიდი ხანია ეს სხვადასხვა სახით გამოიხატებოდა, ესე ვთქვათ, ეს პრეტენზიები. და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა ინტერესთა გამოხატვა, მოვიწვიეთ სხვადასხვა კომპანიები და ავარჩიეთ ბენი ექსკლუზივი და ვფიქრობ, რომ ეს კომფორტი, რაც უკვე ერთი თვეა პრინციპში დაიწყეს და ვფიქრობ, რომ ძალიან კმაყოფილები არიან ჩვენი მგზავრები და ყველა ის პრობლემა, რომელიც იყო დაწყებული ტარიფებიდან, დამთავრებული, რა ვიცი, ყველაფრით ავტომობილებით, მძღოლებით, იქნება მოწესრიგებული და ვნახოთ, მოკლედ ეხა იწყებენ და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს. ჯორჯია მგზავრთა უსაფრთხოებაზე და კომფორტულ გარემოზე სხვა ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურული სიახლეებითაც ზრუნავს. ვიცი რომ გაქვთ ეს სიახლეები ბევრი და მოგვიყევით უფრო დეტალურად. ტაქსებით რო დავიწყეთ ეს ყველაფერი კარგია. ხედავთ თეთრი ლამაზი ტაქსები გყავს, ტესლათი მოხვედით და ძალიან დიდი კომფორტია, ვფიქრობ, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ესეთი ავტომობილები გყავს. გზებიც თუ ხელშეგვიწყობს, ძალიან კარგი იქნება. ძალიან ბევრი კეთდება ქალაქში და თუ უფრო მოკლე ვადებში ჩავატევთ ამ პროექტებს და ჩვენი ინფრასტრუქტურას, ქალაქის ინფრასტრუქტურას ხელს შეუწყობს, ბევრად უფრო კომფორტული იქნება გადაადგილება ქალაქში. რაც შეეხება სხვა ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ინფრასტრუქტურული პროექტები გვაქვს 2020 წლისთვისაც გვაქვს ბევრი რამ დაგეგმილი. წელს ყველაზე მნიშვნელოვანი თბილისში რაც შეიძლება რომ თქვა არის ის რომ გავხსენით 6 ახალი სადგომი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, იმიტომ რომ ფაქტიურად 25000 კვადრატზე მოეწყო 6 ახალი სადგომი ბოინგის ტიპის ესე მარტივი რო იყოს უფრო მაყურებლისთვის და Airbus-ის და ბოინგის ტიპის თვითმფრინავებისთვის, საჰაერო ხომალდებისთვის, განახორციელეთ 8 მილიონი ლარის ინვესტიცია, ასევე მიმდინარე პროექტები, რაც ჰქონდა ამ წელში დაგეგმილი შიდა ინფრასტრუქტურული პროექტები ტერმინალის შიგნით, აქ ძალიან საინტერესო თემაა ეს ყოველთვის და აქტუალური სველი წერტილების, ესე ვთქვათ, ტუალეტების რემონტები მიმდინარეობს ასევე სადგომების, არსებული სადგომების რეაბილიტაცია და ეს არის ყოველწლიურად, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. ანუ აქ ახალი მხოლოდ ის იყო, რომ 6 ახალი სადგომი გავხსენით. რაც შეეხება ასევე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე გავაგრძელებ, ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში ძალიან დიდი ხანია ვაანონსებთ ამას და მოკლედ ძალიან მინდა რომ დავიწყოთ ეს პროექტი, იმიტომ რომ ჩვენ ფინანსური მობილიზაცია აბსოლუტურად გაკეთებული გვაქვს. პროექტი უკვე გაკეთებულია, ველოდებით პროექტი ელოდება აი სახელმწიფოს მხრიდან არის რაღაც პატარა დეტალები დარჩენილი და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ 1-2 კვირის ფარგლებში ეს ბიუროკრატიული დეტალები ბიუროკრატიული შეიძლება ბიუროკრატიული დავარქვათ, იმიტომ რომ აი ეხა რეალობა არის რომ 2018 წლის აპრილის მერე ჩვენ გეგმავთ ბათუმის გაფართოებას. პროექტი წარდგენილი იყო 2018 წლის ნოემბერში ეკონომიკის სამინისტროში და ჰქონდა ანუ კონფირმაცია ამ პროექტზე 2019 წლის ნოემბერია. და ძალიან სამწუხაროა რომ რაღაცნაირად ჩვენ მზად ვართ ინვესტიციისთვის. სხვათა შორის ძალიან საინტერესო პროექტი ხორციელდება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში. ეს იქნება არსებული ტერმინალის გაფართოება, როგორც მოფრენის, ასევე გაფრენის სივრცის 3300 კვადრატი, 3300 კვადრატული დაემატება არსებულ ტერმინალს და ბევრად უფრო კომფორტული იქნება მგზავრებისთვის, იმიტომ რომ ბათუმში მიუხედავად იმისა, ახლა გადავალ პირდაპირ ინფრასტრუქტურიდან, მიუხედავად იმისა, რომ იცით თქვენ რუსულმა ემბარგომ როგორ გვარტყა და იცით რომ ქონდა მგზავრთა ნაკადის საკმაო კლება. ბათუმის რომ პირდაპირ ფრენების დაახლოებით რუსეთის მიმართულებით 140 რეისი კვირაში გაუქმდა, რომ მაყურებელმა თბილისიდან და 57 რეისი თუ არ ვცდები შეიძლება 52 ბათუმიდან. და მიუხედავად ამისა, ოქტომბრის თვეში ქონდა 13%-იანი მატება ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში. ეს ძალიან კარგი ციფრია. იმ ფონზე, როცა იკლებს აეროპორტში სამწუხაროდ გვაქვს კლება, ოქტომბრის თვეში ეს იყო 1%.
ძირითადად რუსულმა ემბარგომ იმოქმედა აჭარის რეგიონზე. რატომ არის რომ იქ არის ამიტომაც ძალიან საინტერესოა რომ ოქტომბრის თვეში როცა ფაქტიურად უკვე იკლებს ისედაც საავიაციო ბიზნესში ჩვენს ბიზნესში მგზავრთა ნაკადი ბათუმში გვაქვს 13%-იანი მატება. ეს მიუთითებს იმაზე რომ ჯერ კიდევ ჩვენ რუსული ავიაკომპანიების გარდა გვყავს ბაზარზე არსებული კომპანიები, ორჯერ გაიზარდა ისრაელის მიმართულებით ფრენები, თითქმის ორჯერ გაზარდა არსებული ფრენები ბელავია მინსკის მიმართულებით 97%-ით ისრაელის მგზავრია, ესე ვიტყვი და კონკრეტები გაიზარდა ბათუმის საერთაშორისო აეროპორტიდან. ეს არის ძალიან კარგი ციფრი. ჩვენ შეგვიძლია რომ რუსული ავიაკომპანიების გარეშეც კი მივიღოთ ტურისტები, მოვიდნენ ჩვენთან, მოფრინდნენ ესე ვთქვათ სხვადასხვა ქვეყნებიდან და ამიტომ გჭირდება რომ სასწრაფოდ დავიწყოთ ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი. ეს არ არის ჩვენი რაღაც კაპრიზი და ის რომ რაღაც ეს მგზავრების კომფორტისთვის კეთდება. ინიციატივები რაც გააგაჩნიათ არის განპირობებული მგზავრთა ნაკადის ზრდით, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული ახალი ავიაკომპანიების ოპერირებასთან საქართველოში. აუცილებელია, იმიტომ რომ ის ტერმინალი თუნდაც ახლა ამას წინათ იცით ალბათ ნახა ყველამ მინისტრის ვიზიტი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში იქ იყო რაღაც შენიშვნები სოწერტილებთან და აბსოლუტურად ბუნებრივია, კი, იმიტომ რომ როცა ვიზიტორი ჩამოდის და ტურისტი ჩამოდის და არა მარტო ჩამოდის, არამედ მიემგზავრება, რა თქმა უნდა, ტუალეტი არის სივრცე, რაც აუცილებელია რომ იყოს მოწესრიგებული, მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ 2007 წელს გავხსენით ჩვენ ეს ტერმინალი, ეს იყო 2007 წლის თებერვალი, უკვე 13 წელი გადის და რა თქმა უნდა, უკვე საჭიროებს სერიოზულ, ესე ვთქვათ, სარემონტო სამუშაოებს და ჩვენ ამას ვახორციელებთ და ვაკეთებთ, იმიტომ რომ იმატებს მგზავრთა ნაკადი, იმატებს ახალი ავიაკომპანიების შემოდის მართალია წელს ივლისის მერე რუსეთის ავიარეისები 140 რეისი კვირაში მერწყმუნეთ საკმაოდ დიდი ციფრია. მაგრამ ჩვენ არ დაგვიკარგავს, ანუ ეს პირდაპირ პროპორციულად მგზავრთა რაოდენობაზე არასახულა, იმდენად რამდენადაც არსებული მგზავრი, აი რაც რუსულ ავიაკომპანიებს შემოყავდა, გადანაწილდა სხვადასხვა ავიაკომპანიებზე. ავიაკომპანიებიც, როგორც არის ინდიგო, უპრეცედენტო შემთხვევა არის რაინერის შემოსვლა, იქიდან გამომდინარე, რომ ალბათ საერთაშორისო ბრენდებში ერთ-ერთი გამორჩეული დაბალბიუჯეტური ავიაკომპანია, როგორ ფიქრობთ, თუნდაც რაინერის შემოსვლით როგორ შეიცვლება, ასე ვთქვათ, საავიაციო ბაზარზე? ძალიან მნიშვნელოვანია. მართალია, თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ამ ეტაპზე 8 ლოუკოსტერი, ესე ვთქვათ, დაბალტარიფიანი კომპანია ოპერირებს, მაგრამ ცოტათი განსხვავებულია, როგორც ბრენდი რაინერი, იმიტომ რომ არის ბევრად უფრო დიდი და ისეთი ცნობილი დაბალტარიფიანი კომპანია. დაიწყო მილანის მიმართულებით და კოლნს ამატებს უკვე ზაფხულიდან. და იმედი მაქვს, რომ გაიზრდება ეს მიმართულებები. ძალიან მნიშვნელოვანია რაინერ ჩვენი მოსახლეობისთვის, ყველას ძალიან უხარია. ჩვენ მზად ვართ, რომ მივიღოთ და ეს მოვემსახუროთ კიდევ სხვა ავიაკომპანიებსაც და ასევე, რა თქმა უნდა, რაინერის დამატებითი რეისები თუ იქნება, მოხარულები ვიქნებით. რაც შეეხება ინდიგოს, ინდიგო არის აბსოლუტურად ახალი ბაზარი, აი აბსოლუტურად სხვა მიმართულება, რაც აქამდე არ ყოფილა თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან. აქვე ინდიგომდე ვიტყვი, რომ დეკემბერში იწყებს ტაილანდის ავიახაზები ბანგკოკის მიმართულებით პირდაპირ რეისებს, მართალია ეს იქნება ჩარტერული რეისები, მაგრამ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ის რომ ჩვენ გვაქვს სეულის მიმართულებით რეისები, ის რომ ჩვენ გვაქვს ბანგკოკის იწყება ბანგკოკის მიმართულებით პირდაპირ რეისები, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ახალი ავიაკომპანია. ადრე ვთქვათ ტაილანდში ტურისტებს ზამთარში უწევდათ ვთქვათ რაღაც სხვადასხვა ქალაქების, აი კატარის ავიახაზებს იყენებდნენ და სხვა ავიაკომპანიებს იყენებდნენ. ეხლა შეეძლებათ ჯერ უკვე ჩარტერული რეისების სახით იწყება, მაგრამ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისინი საქართველოშიც დაიწყებენ გაყიდვებს და ჩვეულებრივად ჩვენ შეგვეძლება რომ ვისარგებლოთ ამით. რაც შეეხება ინდიგოს, ინდიგო მარტის თვიდან შემოდის და იწყებს ყოველდღიურ ფრენებს დელის მიმართულებით. იყო საუბარი რომ ეს დაბალბიუჯეტური ერთ-ერთი უმსხვილესი ინდური ავიაკომპანიაა. კი და ძალიან საინტერესო ავიაკომპანიაა და ვფიქრობ, რომ ისიც ახალ თავის მგზავრს ჩამოიყვანს თავის, იმიტომ რომ ინდოეთიდან საკმაოდ დიდი ტრაფიკია და საკმაოდ ბევრი ტურისტი შემოდის. ეს არის რაც შეეხება ახალ ავიაკომპანიებს და შემიძლია არ კითხო, ჩემ ბოლო კითხვა იქიდან გამომდინარე დროში ვიწურებით, თუმცა ამას წინათ გავიგე საერთაშორისო მედიიდან, სხვადასხვა რომ
ასე ვთქვათ, რეგიონში ფართოვდება და ეს კონკრეტული გაფართოება ეხება ყაზახეთს. რას გვეტყვით ამ სიახლეს შესახებ? თავი ფართოვდება, კი, ზოგს უხარია, ზოგს არ უხარია. ჩვენ ნამდვილად გვიხარია თავი ამ ეტაპზე, თავი Airports Holding-ი არის წარმოდგენილი 28 ქვეყანაში, მსოფლიოში და 90 აეროპორტში თავისი სერვისებით, როგორც მთლიანი მართვით, ასევე თავისი სერვისებით. ბოლო პერიოდში საკმაოდ აქტუალური გახდა პოსტსაბჭოურ სივრცეში, პოსტსაბჭოური სივრცის ქვეყნებზე მუშაობს, ესე ვთქვათ, ჰოლდინგი. ყაზახეთის თემა ნამდვილად არსებობს. ჩვენ ვაპირებთ, რომ ვიყიდოთ ალმა-ატის აეროპორტი. მე ვერ ვიტყვი, რომ დასრულებულია მოლაპარაკებები, მაგრამ ამ ეტაპზე მოლაპარაკებები თითქმის ფინალშია გასული და ვფიქრობ 2-3 თვის განმავლობაში ეს მოლაპარაკებები დასრულდება. მე ეხლა ვერ დავაანონსებ, მაგრამ ასევე კიდევ პოსტსაბჭოურ ქვეყანაში, 2 ქვეყანაში გვაქვს მოლაპარაკებები, ასევე 2 ახალ აეროპორტზე. რა თქმა უნდა, გამომდინარე სპეციფიკიდან, იმიტომ რომ ალმა-ატა რაღაცნაირად უფრო ყაზახეთი საქართველოსთან სხვანაირად ახლოსაა, თუნდაც იმიტომ რომ ჩვენ საერთო ესე ვთქვათ, წარსული და ისტორია გვაკავშირებს. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდიც ჩართულია ძალიან საქართველოს, ანუ ტავ-ჯორჯიას გუნდიც ჩართულია ამ პროცესში და ვიმედოვნებთ, რომ არა მარტო ალმა-ატაში, არამედ იმ დანარჩენ ქვეყნებშიც, რომელზეც ახლა მუშაობთ, რომ ეს პროექტები წარმატებით დასრულდება და ასევე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი დამატებითი ინვესტიციებით და იმ წარმატებული ვფიქრობ საქმიანობით, რასაც საქართველოში უკვე 15 წელია ვახორციელებთ, საქართველოშიც მოგვეცემა იმის საშუალება, რომ 2027 წლის მერე გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა, გავახორციელოთ ახალი ინვესტიციები, გავაფართოვოთ და გავაკეთოთ ახალი აეროპორტები, ტერმინალები, აეროდრომის მხარე სულერთია და მოკლედ ვიყოთ აქ. საქართველოში ტურიზმის განვითარებას, რასაც პრინციპში თქვენ აქტიურად აკეთებთ. მე მინდა პირველ რიგში დიდი მადლობა გითხრა საინტერესო საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ საქართველოშიც და ამ რეგიონშიც და ჩემ მაყურებელს უკვე შემდეგ სამშაბათამდე ტურიზმის რუბრიკით ვშვიდობთ. მადლობა მაია სიდამოინძეს, მის სტუმარს თია ზაქარაძეს, წარმატებებს უსურვებთ ცხადია ტავ-ჯორჯიას მის გეგმებთან დაკავშირებით. საქმიანი დილამი დასრულებულია, ჩვენ უკვე ხვალ 7:25 წუთიდან შევხვდებით ერთმანეთს, წინგელი საქმის კურსის გამოშვებები, ჩემთან ერთად დროებით გემშვიდობებით.